საღამოშვიდობის, მოგესალმებით ყველას კახა ბენდუქიძის საუნივერსიტეტო კამპუსში. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თავისუფალი უნივერსიტეტის გამორჩეულ პროფესორს ბატონ გიალ დვალს მორიგი ლექციისთვის. უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ლექცია მორიგია და ძალიან კარგია, რომ ეს ტრადიცია გრძელდება და მომავალშიც ჩვენ გვაქვს ბატონ გიალსგან დაპირება, რომ ცხადია, კიდევ გვექნება მისი ლექციების მოსმენის ფუფუნება. Ну, მეორე მხრივ, მინდა ესე იგი აღნიშნო, არ ვიცი სტატისტიკურად დაფიქსირდება თუ არა, რომ ეს ალბათ არის ყველაზე დიდი რაოდენობა ადამიანების, რომელიც საქართველოში ერთდროულად დასწრებიან ფიზიკის ლექციას. Ну, ერთადერთი რაც შეიძლება აქამდე ისტორიაში ყოფილიყო, ალბათ ნილს ბორი რო ჩამოვიდა საქართველოში, შეიძლება მაშინ იყო თესეულში ამდენი ადამიანი, მაგრამ ისტორიას ეს არ შემოუნახავს რაოდენობრივად, ასე რომ ჩვენ ვართ ესე იგი ბატონ გიასთან ერთად ესეთი განსაკუთრებული მოვლენის მომსწრეები რაოდენობრივად, მაგრამ მე ვფიქრობ ამაზე უფრო მნიშვნელოვანი, მე მგონია, ის ხარისხია აზროვნების, მეცნიერების, რომლის მომსწრეები დღეს ჩვენ გავხდებით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ბატონ გიას გადავცემ მიკროფონს. ძალიან დიდი მადლობა. ჩემთვის კარგად გესმით, თუ ცოტა ჩავწერ. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია და დიდი სიხარული, რომ ესეთი აჯეგეთ რომ მომეცა საშუალება, რომ ეს კიდევ ერთხელ წავიკითხო ლექცია აქ. და ის რომ ესეთი ინტერესია ფუნდამენტური მეცნიერების მიმართ, ფიზიკის მიმართ და მოგლეთ ვიბირო საინტერესო იყოს ეს ლექცია და მოგლეთ მე ვილაპარაკებ რაღაც გარკვეული დრო, შემდეგ დიდი სიამოვნებით უპასუხებ თქვენს კითხვებს. ახლა დღეს მე მინდა ვილაპარაკო ერთ-ერთ უბრალოდ რამოდენიმე მიღწევაზე, ფიზიკის და ფუნდამენტური მეცნიერების რამოდენიმე მიღწევაზე, რომელიც სკოლის სახელმძღვანელოებში არ ვის შეტანილია უკვე თუ არა, მაგრამ აუცილებლად უნდა იყოს უახლოეს ხანში, იმიტომ რომ ეს არის კაცობრიობის მონაპოვარი. და ეს, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იქნება დაფუძნებული მეცნიერულ მეთოდზე. ესე იგი, ჩვენ ვიკვლევთ ფუნდამენტური მეცნიერების წარმომადგენლები, კერძოდ ფიზიკოსები, ჩვენ ვიკვლევთ ბუნებას სხვადასხვა მასშტაბებზე. ანუ გვაინტერესებს ბუნების ყველაზე ძირითადი კანონები და გვაინტერესებს ის, როგორ მოქმედებდნენ ეს კანონები ადრეულ სამყაროში, ძალიან დიდი ხნის წინ, რა იყო მანამდე, როგორ მოქმედებენ ისინი დღეს და რა მომავალს გვიქმნიან ეს კანონები მომავალში. ეს საერთოდ მეცნიერული აზროვნება, მეცნიერული აზრი დაფუძნებულია ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან კონცეფციაზე. ანუ რა არის მეცნიერული აზრის კონცეფცია? ჩვენ თვლით, რომ არსებობს ჭეშმარიტება, ჯერ ეს ერთი, ესე იგი, არსებობს ეგრეთ წოდებული ობიექტური ჭეშმარიტება და რომ ამ ობიექტური ჭეშმარიტების დადგენა და მისი ახსნა ადრე თუ გვიან ადამიანის გონებას ძალუძს. Ну, нахот, გამოჩდება სადამდე, მაგრამ ანუ ეს არის ჩვენი კონცეფცია, ჩვენი დაშვება. და მეთოდი, რომელიც აი ამ ობიექტური ჭეშმარიტების დასადგენად კაცობრიობამ შექმნა, ამას ქვია მეცნიერული მეთოდი. ესე იგი, მეცნიერული მეთოდი ითვლება და ესეც არის, რომ ეს არის ობიექტური ჭეშმარიტების მიღწევის ერთადერთი გზა. ანუ იმ ჭეშმარიტების, რომელზეც ჩვენ შეგვიძლია შევთანხმდეთ, მიუხედავად იმისა, თუ ჩვენ რა შეხედულებები გვაქვს სხვა რაღაცეებზე. ჩვენი რელიგიური წარსულის მიუხედავად, ჩვენი რაღაც გემოვნების მიუხედავად და ასე შემდეგ. ანუ ეს არის რაღაცა, რაშიც ყველა თანხმდებით, ხო? ანუ ის აღმოჩენები, რაზეც მე დღეს ვილაპარაკებ, რა თქმა უნდა, დაფუძნებული იქნება აი ამ მეცნიერული აზრის, მეცნიერული მეთოდზე იქნება დაფუძნებული.
ესე იგი თემა დღევანდელი მოხსენების ეს არის სამყაროში ბნელი მატერია და ბნელი ენერგია. უაღრესად საინტერესო თემა. ბოლომდე პასუხები მან არ გვაქვს, მაგრამ ის უკვე რაც ვიცი ძალიან საინტერესოა და კითხვები რაც სადაც ეს აჩენს, არის კიდევ უფრო საინტერესო. ძალიან აქტიური დარგია კვლევის ორივე და ნუ ამ ხრივაც ძალიან ესეთია, ცოცხალი. ახლა რა არის ბნელი მატერია, რა არის ახლა მის არის ეს აღხსნა ეს კონცეფციები. რაღაცა გარკვეული პატარა შესავალი უნდა გავაკეთო დღევანდელი სამყაროს კოსმოლოგიურ სურათში. კოსმოლოგია ეს არის მეცნიერება სამყაროს ისტორიაზე და ნუ მის შესაბამის მის მომავალზე, წარსულზე, აწყოზე და მომავალზე. კოსმოლოგია, ვინაიდან კოსმოლოგია სამყაროს შესახებ მეცნიერება, შესაბამისად კოსმოლოგია ძალიან საინტერესოა თვალსაზრისით, რომ ის უამრავ მეთოდს ეფუძნება. იმიტომ რომ თქვენ თუ გენად გაიგოთ სამყაროში როგორ ვითარდებოდა სამყარო, ხო? ამას თქვენ ვერ გაიგებთ თუ არ იცით სამყაროს ის კანონები, რასაც შემორჩილება. ხო? ანუ უნდა იცოდეთ ყველაფერი. უნდა იცოდეთ ფიზიკის კანონები, დიდ სხვადასხვა მანძილებზე, უნდა იცოდეთ ქიმიის კანონები, როგორ შეიქმნა ბირთვული ფიზიკა, როგორ შეიქმნა ელემენტები და ასე შემდეგ. შესაბამისად ძალიან კომპლექსური დარგია, უზარმაზარი დარგია, ძალიან კომპლექსური, ძალიან საინტერესო. ახლა ძირითადი მამოძრავებელი ძალა, ანუ კოსმოლოგია ეს არის სამყარო, ეს არის მეცნიერება სამყაროზე. და ნუ თუ ჩვენ დავყობთ ამ შემთხვევაში მე ვილაპარაკებ სამყაროს დიდ მასშტაბიან სტრუქტურაზე შედარებით. და დიდ მასშტაბიან სტრუქტურაზე რა ვიცით სამყაროს შესახებ? სამყაროს შესახებ დიდ მასშტაბიან სტრუქტურაზე ჩვენ ვიცით ის, რომ სამყარო ფართოვდება დღესდღეობით. და ესე იგი რაც იმას ნიშნავს, რომ მანძილები იზრდება. აი მანძილების გაზდა სამყაროში აღიწერება ეგრეთ წოდებული სკალარული ფაქტორით, რომელსაც ქვია სკალარული ფაქტორი, რომელსაც ტრადიციულად პატარა 10 აღნიშნავენ და ეს სკალარული ფაქტორი არის დროის ფუნქცია და ეს დრო არის კოსმოლოგიური დრო. ანუ სკალარული ფაქტორი თქვენ გეუბნებათ თუ როგორ იწელება მანძილები სხვადასხვა ობიექტებს შორის. Ну, რა თქმა უნდა, ახლა არ უნდა გაიგოთ ესე, რომ ჩვენ შორის მანძილი ამ ოთახში იზრდება. ჩვენ შორის მანძილი ამ ოთახში არ იზრდება, იმიტომ რომ ჩვენ შორის არსებობს მიზიდულობის ძალები, რომლებიც გაცილებით უფრო ძლიერია ვიდრე კოსმოლოგიური ეს კოსმოლოგიური ნაკადი, რომელიც ამ სამყაროს აფართოვებს და შესაბამისად ეს აქ ლაპარაკი არის დიდ მასშტაბიან სტრუქტურაზე, ამ მანძილები გალაქტიკებს შორის და ასე შემდეგ, ხო? ახლა ეს სკალარული ფაქტორი, ესე იგი, გვეუბნება თუ რამდენ როგორ იზრდება მანძილები, ხო? როგორც დროის ფუნქცია. ახლა სამყაროში არსებობს ჰორიზონტის ცნება. რას ნიშნავს ჰორიზონტი? ჰორიზონტი ნიშნავს შემდეგს, ნუ იქ არის რაღაც გარკვეული განსხვავებები, თქვათ, ნაწილაკურ ჰორიზონტს და ხტომილებათა ჰორიზონტს შორის და ასე შემდეგ, მაგ დეტალებში არ შევალე ხა. მაგრამ იდეა არის შემდეგი, რომ თუ თქვენ აქვთ სამყარო, რომელიც ერთგვაროვნად ფართოვდება და გაქვთ რაღაც ყავთ დამკვირვებელი, მაგალითად ჩვენ, ხო? ჩვენ ვართ სადღაც აქ სამყაროს ცენტრში, სადღაც, ხო? დავხატოთ ესე. დამკვირვებელს ამ დამკვირვებელს დავარქოთ ალისა. ოკეი. და მოკლედ ეს ალისა დედამიწაზე დგას. და აგურდება სამყაროს, ხო? ეხლა ალისასთან მოდის, ანუ ჩვენთან მოდის სხივები ყველა მიმართულებიდან. მოდის სხივები რაღაცა უბნებიდან. Ну, кажется, лаборатория акцентлис схивებზე. მაგრამ თუ ესე წარმოვიდგენთ, რომ ეს სამყაროს სივრცე, ბოჭკო, ერთგვაროვნად იწელება, ისე რომ ყველა ორ წერტილს შორის მანძილი იცვლება რაღაცა გარკვეული კანონის მიხედვით, ანუ იწელება რაღაცა სკალარული ფაქტორი, მაშინ აუცილებლად რაღაცა გარკვეული მანძილის იქით მიადგებით მანძილს, საიდანაც სინათლე
ჩვენამდე ჯერ არ მოსულა. ანუ მიადგენთ კოსმოლოგიურ ჰორიზონტს. ესე იგი არის უბანი სამყაროში, სადაც შეიძლება იყოს ასეთივე დამკვირვებელი იქით, ну, ალისონი ვთქვა და ორქოთ მაგას არ აღნიშნავა მეორე დამკვირვებელი. და ეს ორი დამკვირვებელი ერთმანეთთან არ არის მიზეს შედეგობრივ კავშირში. ეხლა თუ სამყარო ყოველთვის ესე ფართოვდებოდა ესეთი რეჟიმით, როგორც დღეს, ანუ უსასრულოდ რო გადავახვიოთ უკან ეს დროითი როგორც ფილმი, მაშინ ეს ორი დამკვირვებელი არასდროს არ არის ერთმანეთთან მიზეს შედეგობრივ კავშირში. ყოველთვის იყვნენ ერთმანეთისგან განცალებული. ეს უბანი, რასაც ჩვენ უყურებთ, ეს არის კოსმოლოგიური ჰორიზონტი. ეხლა კოსმოლოგიური ჰორიზონტი სხვადასხვანაირი, ეს კოსმოლოგიური ჰორიზონტს რაღაც ევოლუცია გააჩნია. ანუ თუ სამყაროს გაფართოება შენელებულია, ესე იგი თუ სამყარო ფართოვდება, მაგრამ სულ უფრო და უფრო ნელა, და ამის საზომი არის ეგრეთ წოდებული ჰაბლის პარამეტრი, მაშინ კოსმოლოგიური ჰორიზონტი იზრდება. და შესაბამისად, სულ უფრო და უფრო შორი უბნებიდან დავინახავთ სინათლეს მომავალში. ანუ ეს გასაგებია რატომ, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, თუ სამყარო საერთოდ ფართოვდებოდეს, ხო? საერთოდ რო არ ფართოვდებოდეს სამყარო, გასაგებია რომ არ იარსებებს უბანი, საიდანაც ჩვენთან ადრე თუ გვიან სინათლე არ მოაღწევს. ყოველთვის იქნება რაღაც უბანი, ყოველთვის ნებისმიერი უბანი და ბოლო-ბოლო მოვა ჩვენამდე სინათლე. ესე იგი არანაირი ჰორიზონტი არ იარსებებს. ანუ სამყაროში, რომელიც არ ფართოვდება, სტატიკურ სამყაროში, ჰორიზონტი არ არსებობს. ანუ შორიდან ყოველთვის მოვა რაღაცა, რაც უბრალოდ უნდა ელოდოთ. დიდხანს დაველოდებით, მერე მოაღწევს სინათლე. ეხლა ლაპარაკი არის იმაზე, თუ როგორ მთელი ამბავი კოსმოლოგიაში არის, რა მოსდიოდა ამ სკალარულ ფაქტორს. ანუ როგორ ფართოვდებოდა სამყაროს, როგორი რა რეჟიმები გაიარა სამყარომ თავისი ევოლუციის განმავლობაში. და შესაბამისად, რა მოსდიოდა ამ კოსმოლოგიურ ჰორიზონტს. ეხლა ის თუ რა მოსდიოდა ამ კოსმოლოგიურ ჰორიზონტს, განისაზღვრება ბუნების კანონებით და კერძოდ განისაზღვრება გრავიტაციის კანონებით. ანუ განისაზღვრება ეგრეთ წოდებული აინშტაინის განტოლებებით, მაგრამ როდესაც ეს აინშტაინის განტოლებები მისადაგებულია სამყაროზე, როგორც სამყაროს განვიხილავთ, ხო? ეხლა ერთ ბევრ ფორმულებს აქ მე არ დავწერ, არ შეგაცხენ თავს, მაგრამ ну ერთ-ერთი ფორმულა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, მას ქვია ფრიდმანის განტოლება. ფრიდმანის განტოლება, ეს შეგვიძლია აღნიშნოთ როგორც ხაბლის მუდმივა. დაწერილი ეგრეთ წოდებული ბრტყელი სამყაროსთვის გვეუბნება, რომ ეს წერტილი თავზე ნიშნავს დროით წარმოებულს, არო ის თუ როგორ იცვლება სკალარული ფაქტორი დროში, გაყოფილ ანუ ფარდობითი ცვლილება სკალარული ფაქტორის განისაზღვრება სამყაროს ენერგეტიკული ბიუჯეტით. ანუ ენერგიის სიმკვრივით სამყაროში. Ну, ამ ენერგიის სიმკვრივეს დაარქმევ როს. წინ კოეფიციენტი აქვს ამას, რომელსაც ერთიანად ჩავწერ, იმიტომ რომ ეს ნუ ნიუტონის კონსტანტა დგას და კიდე რაღაცა 8π გაყოფილი 3-ზე და შემდეგ. მოკლედ ეს განტოლება გეუბნებათ, რომ სამყაროში არსებობს ენერგია, ეს ენერგია ქმნის გრავიტაციას. ეს გრავიტაცია მე გეუბნებათ, როგორ ევოლუციურებს სამყარო. საწყისი ეტაპიდან დღემდე და მომავალში. ესე იგი, ის თუ რა მოუვა აი ამ სკალარულ ფაქტორს, დამოკიდებულია როგორია ენერგეტიკული ბიუჯეტი, აი ეს რო სამყაროში გადანაწილებული. ვინ არიან ესენი? ანუ რა ენერგიით არის სავსე სამყარო? ასე რომ წარმოიდგინოთ, ეს ჰორიზონტი, ეს წინა ჰორიზონტი, რომ წარმოიდგინოთ როგორც ჭურჭელი, ხო? Ну, საკითხია, ესე იგი, ეს ალისა უყურებს ამ სამყაროს ევოლუციას და საკითხია, რაღაც დგაცუნი მინდის. საკითხი არის, რა ავსებს ამ ბიუჯეტს? შიგნით. ანუ რა ენერგიის წყაროებია? უამრავი ენერგიის წყაროა, ხო, გასაგებია, არის პლანეტები, ნუ ეს ახლა ალისა ხედავს, რომ არის პლანეტები, რაღაც გალაქტიკები, ვარსკვლავები, ხო?
რაღაც ვასკულები უამრავი მტვერი გაბნეული კოსმოსში გამოსხივება რადიაცია და ასე შემდეგ ხო ესე იგი საკითხია როგორ არის განაწილებული ეს ენერგეტიკული ბიუჯეტი ამ სხვადასხვა კომპონენტებს შორის დღესდღეობით ჩვენ ვიცით შემდეგი და ეს არის კაცობრიობის მონოპოლი უდიდესი ჩვენ ვიცით რომ ეს ბიუჯეტი ენერგეტიკული ბიუჯეტი სამყაროში განაწილებული არის შემდეგნაირად სამყაროში არსებობს ესე იგი ჯერ ერთი მოდით კლასიფიკაცია გავუკეთოთ ენერგეტიკულ წყაროებს ახლა როგორი ტიპის ენერგიები გვაქვს ჩვენ ანუ როდესაც ენერგიაზე ვილაპარაკო ეს ენერგია თქვენ როგორ შეიძლება შეინახოთ რაში შეიძლება შეინახოთ რა სახით ნუ თქვენ ისით რომ არსებობს ენერგიის მუდმივობის კანონი ხო ანუ ენერგია უცვლელია მაგრამ ენერგია ეს ერთი ფორმა გადადის მეორეში ხო მეში მაგალითად შემიძლია კონდეს წყალი ეს ავადუღო გადავა ორთქში შემიძლია მქონდეს მაგალითად ენერგია შენახული ამ ბოთლის სახით და ანტიბოთლის სახით ამათი ანიგილაცია გავაკეთო და ეს ენერგია გადავა ფოტონებში და ასე შემდეგ ესე იგი კოსმოლოგიური თვალსაზრისით ხო სამი ტიპის ენერგიას განვასხვავებთ ახლა მოცემულ შემთხვევაში და კლასიფიკაცია ძალიან მარტივია რა არის კლასიფიკაცია ერთი ენერგიის წყარო არის რომელსაც ჩვენ უწოდებთ ტვერს ანუ მატერიას რაც უსება გამ ენერგიის წყაროს ეს არის ენერგიის წყარო ესე რომ წარმოიდგინოთ აი წარმოიდგინეთ უბრალოდ ახლენ დავხატო წარმოიდგინეთ რომ მაქს რაღაცა 5 ანუ ჰორიზონტი ხონდა ამ 5-ში მაქ ტვერი ანუ წარმოიდგინეთ რომ მაქ რაღაცა რაოდენობა მტვრის ნაწილაკები ეს ნაწილაკები ძალიან ნელა მოძრაობენ ანუ ძირითადი ენერგია ამ ნაწილაკების არ მდგომარეობს მათ არ არის მათ კინეტიკურ ენერგიაში არამედ ძირითადი ენერგია არის თვითონ მათ მასაში მათ უძრაობის ენერგიაში თუ მტვრის ნაწილაკების რაოდენობა ინახება ან მიახლოებით ინახება რა მოხდება მე თუ გავაფართოვებ ამ ყუთს ხო ნუ ენერგიის სიმკვრივე იმიტომ ნაწილაკების რაოდენობა იგივეა ოხშოება მოხდება, ხო? ანუ ენერგიის სიმკვრივე დაეცემა. როგორ დაეცემა ენერგიის სიმკვრივე? დაეცემა როგორც შებრუნებული ეს მე ვაკეთებ ამას. აა, ანუ რა გავაკეთოთ? შე, მოდი ნახოთ ეს თუ გამოვარ. არა, ხოცეს ნახოთ. მოკლედ. ესე იგი მოძრის გაუხშოება აი ამ მტრის ნაწილაკებს. შესაბამისად, როგორ დაეცემა ენერგიის სიმკვრივე? ნუ მარტივია, როგორ უკუპროპორციული იქნება მოცულობის, ხო? თუ მოცულობა იზრდება, ენერგიის სიმკვრივე დაეცემა, უკუპროპორციული. ანუ მოცულობა კიდე ეს არის სიგრძე კუბში, ესე იგი ენერგიის სიმკვრივე ბატერიის დაეცემა როგორც სკალარული ფაქტორის შებრუნებული კუბი. ხო? მარტივია. ეს არის ანუ ნებისმიერი რაღაცა, რაც ესე იქცევა კოსმოლოგიური თვალსაზრისით ჩვენ ვეძახით მატერიას. მაგალითად, ეს უაც არ არის აუცილებელი, რომ მან ნამდვილი მტვერი იყოს. თითოეული მტვრის ნაწილაკი შეიძლება გალაქტიკას წარმოადგენდეს, ხო? ანუ მაგალითად, ნებისმიერი რაღაცა, რაც არის რისი ძირითადი ენერგიაც მოდის მისი უძრაობის ენერგიიდან, ესე ტიპის კანონს ექვემდებარება. ანუ ჩვენ ყველანი, მაგალითად დედამიწა ჩვენ კონტრიბუციას ვაკეთებთ მატერიის ტიპის ენერგიაში. ეს არის ერთი კლასი ენერგიის, ხო? ეხლა მეორე ტიპი ენერგიის, ეს არის რადიაცია. ხა რადიაციაში რა არის განსხვავება? ეს განსხვავება ის არის, რომ რადიაცია ეს არის ტალღა, ხო? ეხლა ანუ ჩვენ როდესაც ყუთი რო ავიღოთ მე და იქ ბევრი ესე იგი რადიაციით გავავსო ეს ყუთი, ნიშნავს რომ ამ ყუთს მე ვავსებ ნაწილაკებით, ფოტონებით. მაგრამ თითოეული ნაწილაკი ამავე დროს ტალღა არის. შესაბამისად ამ ყუთს მე თუ ვაფართოვებ, რა მოსდის? რა თქმა უნდა ნაწილაკების რიცხვი ეცემა, მაგრამ ამავე დროს მათი ტალღები იჭიმება, ხო? გასაგებია რა ეს ყუთი თუ გავაფართოვ ახლა მე, მაშინ ამოუვა იმ ტალღა გაიჭიმება. და შესაბამისად დამატებითი დაცემა ხდება ენერგიის. ესე იგი, იმიტომ რომ გავუხშოვდნენ
და კიდე იმიტომ რომ თითოული სტალკა გაიჭიმა. ანუ ამას ქვია, ну, წითელი წანაცვლება. ანუ წითელი წანაცვლება მოზდის სპექტრს ის ფერიდან წითელისკენ გადაიხრება, იმიტომ რომ დაბალი სიხშირე ხდება უფრო. და შესაბამისად რადიაციის სიმკვრივე ეცემა როგორც სკალარული ფაქტორი მეოთხე ხარისხში. ანუ უფრო სწრაფად. ესე იგი რას ნიშნავს, რომ თქვენ თუ გაქვთ სამყარო, რომელიც სავსე არის რადიაციით და მატერიით, მატერიის თავიდან უმნიშვნელოც რო იყოს, ბოლო-ბოლო დომინირებას დაიწყებს. იმიტომ რომ რადიაციის ენერგია უფრო სწრაფად ეცემა და მატერიის ენერგია უფრო ნელა ეცემა და მოხდება დომინირება. ჩვენმა სამყარომ ეს ეტაპი გაიარა. ანუ დღეს ჩვენ ოკეიო დღეს აღარ, მაგრამ ადრე გაიარა ეს ეტაპი, როდესაც მოხდა გადასვლა რადიაციის დომინირებიდან მატერიის დომინირებაში. Ну, ძალიან კარგი, არის ეს ორი ტიპი და არსებობს მესამე ტიპი ენერგიის, რომელიც ამ ლექციაში გამოვიყენებთ ჩვენ. ეს არის ну, მას ქვია ბნელი ენერგია. რა თვისება გამბნელ ენერგიას? მას აქვს შემდეგი თვისება, რომ მას გაუხშოება არ მოდის. არ ეცემა საერთოდ. ან მისი სიმკვრივე მუდმივია. კონსტანტა. არო გაუხშოება არ ხდება. ეს არის ძალიან უცნაური სახე ენერგიის, რომელსაც ჩვენ დაუბრუნდებით. მაგრამ ეხლა განვიხილოთ ჯერ მატერიის ტიპი. ჯერ განვიხილოთ ბალანსი დღევანდელ სამყაროში, რა არის ბალანსი აი სხვადასხვა კომპონენტის. ბალანსი არის შემდეგი, რომ აი ეს ხატავ ხოლმე, მაგრამ არ ვიცი პროცენტები სწორედ, ყოველთვის მეშლება. მოგლედ დღევანდელი სამყაროს ბიუჯეტის დაახლოებით 68% არის ბნელი ენერგია. 68% ესე იგი რა არის? ეს არის ესე იგი და ესე ეს 75 იქნება, ну 72 სადღაც ექნება, აი ესე იქნება ალბათ, არა? რაღაც, ხო? Ну, დავაწერ რო ისა დაახლოებით 72%. Ну, დაახლოებით. შემდეგ რა არის? ესე ეს არის ბნელი ენერგია. შემდეგ არის ბნელი, შემდეგ არის მატერია. ესე იგი, თითქმის ყველაფერი დანარჩენი არის მატერიის ტიპი, მატერიის სახის ენერგია. რადიაცია ძალიან პატარა წვლილი აქვს. ფაქტიურად შეგვიძლია მისი უგულებელყოფა. დღესდღეობით, დღევანდელ სამყაროში, ადრეულ სამყაროში ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ დღევანდელ სამყაროში მისი წვლილი ძალიან პატარაა. ეხლა რა არის შავი მატერია, ბნელი მატერია? ბნელი მატერია არის კომპონენტი ამ მატერიის. ესე გაღმოჩნდა შემდეგი, რომ მატერია, რომელსაც ჩვენ ნორმალურად ვიტყოდით, რომ არის მატერია, ანათებს, როგორც წესი, ხო? ეს რეებია ესენი. ესენი ვარსკვლავების სახით არის, ну, მათ გარშემო რაღაც პლანეტები მოძრაობს. როგორც წესი, ეს არის ტიპი მატერიის, როგორც ჩვენ, რომლის განათებაც შეიძლება. ან თვითონ ანათებს, ან ირეკლავს სინათლეს და ასე შემდეგ, ხო? ესე იგი, ეს მატერიის ეს ტიპი, ეს არის ხილული მატერია. ყველაფერი ეს, რასაც ჩვენ ტელესკოპით უყურებთ, თვალით, მაგალითად, რასაც აღვიქოთ და ასე შემდეგ, ან რასაც უყურებთ ელექტრომაგნიტური გამოსხივების საშუალებით, ფოტონების საშუალებით, ეს ყველაფერი არ განეკუთვნება ხილულ მატერიას. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ხილული მატერია სამყაროს მატერიის უმნიშვნელო პორციაა. ანუ სამყაროს დაახლოებით არის 5% შეადგენს დაახლოებით და დანარჩენ 28% შეადგენს ეგრეთ წოდებული ბნელი მატერია. მოკლედ, არ ვიცი ახლა აქ მართლა ეხა დიდი რისკია, არ ვიცი, დავარქოთ ამას 5% დაახლოებით. და ნუ ამას დანარჩენი 28 თუ რაღაც ეგეთი, ხო? Ну, რა თქმა უნდა, აქ გარკვეული ცდომილებები არის იმის მიხედვით, თუ ისა რა ქვია, სადროგორ, ну, რაღაცა ცდომილებები არის ამ გაზომების და ფიტების მიხედვით, მაგრამ ну, სურათი დაახლოებით ესეთია. ეხლა
Ну, радиация где-то сатрас умнишнелоа, их сатрас, да? Арвец, смеет. Эха, сагит хирари. Рари, здесь бнели материя. Винария, не гени. А ну, эс наци лакеби. Ту сайрто драари. Ратипия. Джер, Давид Хотикидан. Сайдан вицитро, эс бнели материя арсебопс. Хо? Сам гарош. Бнели материи са арсебоба, როგორც ეს მიეწერება მეცნიერ ცვიკის, რომელიც იყო ცვიკის, რომელიც მოღვაწეობდა შვეიცარიელი იყო წარმოშობით, მოღვაწეობდა ამერიკაში. Და საიდან ვიცით, რომ არსებობს ეს ბნელი მატერია? ვიცით იქიდან, რომ გალაქტიკები, ესე გალაქტიკა რა არის? გალაქტიკა შედგება ბევრი ვარსკვლავებიდან და ვარსკვლავებისგან, ხო? ესე ვარსკვლავების დიდი გროვა არის, უხეშად რომ წარმოვიდგინოთ, ხო? ეხლა ეს გალაქტიკა, მას აქვს გარკვეული გრავიტაციული დინამიკა, ხო? Ну, არსებობს სხვადასხვა ტიპის გალაქტიკები, სპირალური და ასე შემდეგ. ესე გალაქტიკას აქვს ეგრეთ წოდებული ბრუნვის გლუვები, ანუ რაღაცნაირად მოძრაობს და ესე იგი ეს ქმნის სურათს თუ როგორ ორბიტებზე მოძრაობენ ეს გალაქტიკის შემადგენელი ნაწილები, ხო? ეხლა რა ხდება? თქვენ იცით, როგორ მოძრაობენ ისინი. ვინაიდან ხილულ მატერიას ხედავთ. ესე იგი, ხილულ ვარსკვლავებს ხედავთ, ისინი მოძრაობენ რაღაცნაირად და შემდეგ ეს უნდა აღადგინოთ გრავიტაციული კანონით, ხო? როგორ მოძრაობენ ისინი. მაგრამ, როდესაც ეცდებით, რომ ეს აღადგინოთ გრავიტაციული კანონით, გამოდის, რომ ის მასა, რაც ვარსკვლავებით იქნებოდა, არ არის საკმარისი იმისთვის, რომ გალაქტიკამ ესეთი დინამიკა ჰქონდეს გალაქტიკას. ანუ გალაქტიკის უდიდესი მასა არის რაღაცაში, რაც არ ჩანს, რომელიც არ ასხივებს და არ ურთიერთქმედებს ელექტრომაგნიტურ გამოსხივებასთან. ანუ მას ვერ გაანათებთ და ნუ არ ანათებს. ესე იგი, ეს არის ბნელი მატერია. ეხლა საკითხი არის, რა არის ეს, რისგან შედგება ეს ბნელი მატერია? ხო? რა არის ის? ესე იგი, რა ძალიან მნიშვნელოვანია, რატო არის ეს მნიშვნელოვანი ეს აღმოჩენა, რომ არსებობს ბნელი მატერია, იმიტომ რომ ესე იგი, ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენ მარტო სამყაროში არა ვართ. ესე იგი, არის გაცილებით უფრო დიდი წყარო ენერგიის, მატერიის ტიპის, რომელიც დაახლოებით ჩვენნაირად იქცევა, მაგრამ უხილავია ჩვენთვის. ანუ ეგრეთ წოდებული ბნელი სექტორიდან არის, ანუ ბნელ სექტორს მიეკუთვნება. Ну, ბნელს, იმიტომ რომ ელექტრომაგნიტურად არ ურთიერთქმედებს. ესე იგი, ეხლა რა არის ეს თვითონ ეს მატერია, რისგან შედგება? საერთოდ ეს დარგი არის ფანტასტიკური, ძალიან ძალიან საყვარელი დარგი თეორიული ფიზიკოსების. იმიტომ რომ რამდენი თეორიული ფიზიკოსიც არის, დაახლოებით იმდენი თეორია არსებობს ბნელი მატერიის, ხო? უამრავი ადამიანია და რო გააჩეროთ ნებისმიერი თეორიული ფიზიკოსი, როგორც ესი რაღაცა თავისი, ყოველ შემთხვევაში თავის თეორია თუ არა აქვს, რაღაცა თავისი რაღაც კანდიდატი თეორია, რომელიც იმას ყველაზე მეტად მოსწონს. ეხლა რა ტიპად, რამდენ ტიპად იყოფა ეს თეორიები, ხო? ესე იგი, რათვის ეს აღმაყობილებს ეს მატერია? ესე იგი, ეს უნდა იყოს რაღაცა, რაც სტაბილურია, ანუ არ იშლება და ადრეული სამყაროდან ჩვენამდე მოაღწია. ეს შეიძლება იყოს. ეხლა კითხვა შეგვიძლია ესე დასვათ. შეიძლება ეს ბნელი მატერია შედგებოდეს არსებული ნაწილაკებისგან, თუ უნდა იყოს რაღაცა სრულიად ახალი ტიპი ნაწილაკების, ხო? დღესდღეობით არსებობს პრაქტიკულად ერთი კანდიდატი არსებული ტიპის ნაწილაკებისგან, რომ შედგებოდეს ეს მატერია. ეს ვარიანტი არის, რომ ის იყოს შავი ხვრელების სახით წარმოდგენილი. ანუ ეს შეიძლება იყოს შავი ხვრელები, რომლებიც ადრეული სამყაროდან შემორჩა. ესე იგი, ჩვეულებრივი მატერია დაკოლაფსირდა შავ ხვრელებად და შემდეგ ეს შავ ხვრელები რაღაც ეგეთი გაზის სახით შემორჩა ადრეული სამყაროდან.
ახლა შაოხრელებს აქ ისთვისება რომ ისინი ორთქლდებიან ეგრეთ წოდებული ჰოკინგის გამოსხივების გამო ორთქლებიან მაგრამ თუ შაოხრელი საკმაოდ დიდია მაშინ ის ვერ ასწრებს რომ აორთქლეს სამყაროს არსებობის დროის განმავლობაში მისი შექმნიდან და შეიძლება დღემდე მოაღწიოს ანუ შეიძლება რომ შავი მადერის ერთ-ერთი კანდიდატი რომ თუ არ გვინდა რომ რაღაც დამატებითი ნაწილაკები არსებობდნენ ეს ჰიპოთეზა გავიზიაროთ მაშინ ესენი შედგებიან არსებული იმიდან აკვია შაოხრელებიდან მაშინ შაოხრელების უნდა იყოს რაღაც გაზივით სხვა ახსნები როგორც წესი ну, ეხლა თუ არ რაღაც პატარა ვარიაციებს თუ არ ჩავთვლით, რომელზეც ეხლა თუ კითხები იქნება უპასუხებ, მაგრამ სხვა ახსნები როგორც წესი ეფუძნება რაღაც ახალი ნაწილაკების არსებობას. ახალი ტიპის ნაწილაკები უნდა იყოს. ეხლა მე რამდენიმე კანდიდატს დავასახელებ უბრალოდ, მაგრამ რამდენიმე საინტერესო კანდიდატი, ასე ვთქვათ, საყოველთაოდ მიღებული საინტერესო კანდიდატები არსებობენ. ერთი არის ეგრეთ წოდებული ვიმპები. ვიმპი ნიშნავს სუსტად ურთიერთქმედ მასიურ ნაწილაკს. Weakly interacting massive particle. ესე რამეს ნიშნავს. ანუ თუ რატო დაიმსახურა ვიმპა ყურადღება? კი მოაგეთებ ამა? ა ესმე ვა. ხო. თუ ესე არ ვიცი გავაკეთოს. ესე იგი ვიმპა რატო დაიმსახურა ყურადღება? Ну, იმიტომ დაიმსახურა, რომ მისი აღმოჩენის შანსი გვაქვს LHC-ზე, CERN-ში. ეს ერთი мотиваციაა. ესე იგი, არის თეორიები, რომლებიც ელემენტარული ნაწილაკების თეორიები, რომლებიც სხვა მოსაზრების გამო წინასწარმეტყველებენ, რომ არსებობენ ნაწილაკები, რომელთა მასა არის დაახლოებით 1000 პროტონის მასის ხელა, ესე იგი, ტერაელექტრონვოლტის ფარგლებში და ისინი ურთიერთქმედებენ სუსტად, ანუ დაახლოებით ისევე როგორც რადიაქტიული დაშლებში მონაწილე ნაწილაკები. ამ შემთხვევაში აღმოჩნდა, რომ კონცენტრაცია ამ ნაწილაკების ადრეული სამყაროდან თუ გამოითვლით თქვენ ამ კონცენტრაციას, დაახლოებით ისეთია, რაც შავ მატერიას გააჩნია დღეს, რაც ბნელ მატერიას გააჩნია დღეს. და ამან ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია, იმიტომ რომ ეს ფაქტიურად წინასწარმეტყველება გამოვიდა იმ თეორიების, რომ ესეთი ბნელი მატერია უნდა არსებობდეს. და ამავე დროს საინტერესო ის არის, რომ ესეთი ტიპის ბნელი მატერიის ნაწილაკები ჩვენ შეგვიძლია მაშინ დავუბადოთ ამაშკარებელზე, CERN-ში. და ესე იგი ერთ-ერთი დიდი ყურადღება ამ მიმართულებით არის, რომ CERN-ის კვლევები უყურებენ იმას, რომ აი ეს დაიბადოს ეს ბნელი მატერიის ნაწილაკი. Ну, ის კერძოდ უძახიან მაგას გარკვეულ კლასის თეორიებში უძახიან ნეიტრალინოს და ასე შემდეგ. არის ერთი კანდიდატი, რომელიც არის საკმაოდ პოპულარული კანდიდატი ამ ბნელი მატერიის. მეორე კანდიდატი არის ეგრეთ წოდებული აქსიონური ველი. ეხლა აქსიონი არის ძალიან საინტერესო ნაწილი ფიზიკის თავისთავად. საერთოდ თუ არ გაინტერესებს ბნელი მატერია, ის ძალიან საინტერესოა, უაღრესად საინტერესოა. იმიტომ რომ აქსიონი პასუხს სცემს ერთ-ერთ ისეთ ფუნდამენტურ კითხვას, თუ რატო ვერ ხედავთ ძლიერი ურთიერთქმედები, რატომ არ არღვევენ ეგრეთ წოდებულ CP-სიმეტრიას. CP-სიმეტრია არის, ეხლა თქვენ იცით რომ კიდე ეს ორიცის. მოკლედ. CP-სიმეტრია რა არის? თქვენ იცით რომ სიმეტრიები ფიზიკაში თამაშობენ ძალიან დიდ როლს, ხო? CP-სიმეტრია არის ესეთი ტიპის სიმეტრია. წარმოიდგინეთ, რომ თქვენ დაიძინეთ ღამე და ვიღაცა მოვიდა კი არა, შეიძლება არც მოსულა, ისე ყველა ნაწილაკი შეცვალა ანტინაწილაკით და პარალელურად სარკულა დაგურეკლა. ანუ მარცხენა ბურღი გადააკეთა მარჯვენა ბურღად, მარცხენა მარჯვენაში. დილით რომ გავიღვიძებთ ჩვენ, ხო? ამისი გარჩევა ბირთვული ურთიერთქმედების ხარჯზე შეუძლებელია. ანუ ბირთვული ურთიერთქმედება ამ სიმეტრიას არ არღვევს. ანუ სიმეტრიული ასეთი ცვლილების მიმართ. და თუ რატო არის ეს სიმეტრიული? რატო არ ერღვევა ბირთვულ ურთიერთქმედებაში ეს სიმეტრია? აი ამაზე პასუხს სცემს ეს ნაწილაკი აქსიონი. ანუ ეს აქსიონი ჰიპოთეტურად ძალიან მოტივირებულია. ანუ ძალიან ბევრ ადამიანს მაგალითად მეც მჯერა რომ რაღაც აქსიონის ტიპის ობიექტი არსებობს, იმიტომ რომ სხვანაირად იმ კითხვაზე პასუხის გაცემა არ ვიცით როგორ არის. ამიტომ ეს აქსიონი როგორც ბონუსი თეორიიდან არსებობს. და აღმოჩნდა რომ აქსიონი ამავე დროს შეიძლება იყოს შავი მატერია. რატო? იმიტომ რომ აქსიონი ეს არის ძალიან მსუბუქი ნაწილაკი,
ის არის სკალარული ნაწილაკი, ნუ უბრალოდ ფსევდოსკალარული ნაწილაკი, რაც იმას ნიშნავს, რომ მას არ გააჩნია სპინი, ანუ გამორჩეული მიმართულება არ გააჩნია თავის საკუთარ ბრუნვის მომენტი და ეს აქციონული ველი არსებობს მთელ სამყაროში. ეხლა ეს აქციონული ველი თითოეულ წერტილში, ვინაიდან ძალიან მსუბუქია და ძალიან ესეთი ბტყელი პოტენციალი აქვს, დაახლოებით შეგვიძლია წარმოიდგინოთ, რომ სივრცის თითოეულ წერტილში არსებობს ესეთი მათემატიკური ქანქარა, რომელიც ძალიან ნელა მოძრაობს. ანუ სივრცის ყოველ წერტილში ერთდროულად აქციონური ველის მნიშვნელობა ოსცილირებს და ოსცილირებს ძალიან ნელა. ანუ რაღაც ესეთი რო წარმოიდგინოთ, და ესეთი ტიპის პოტენციალი, სადაც ეს ბურთულა არის, ეს აქციონი იყოს და ეს ბურთულა დაგორდება და აგორდება. ანუ ამაზე გორავს. და გორავს ძალიან ნელა. იმიტომ რომ ნუ სუვის ძალიან ბრტყელია ეს პოტენციალი. მაშინ აი ესეთი ტიპის ენერგია იქცევა როგორც მატერია. ანუ ეს არის ფაქტორად აქციონური კონდენსატი. ძალიან ბევრი ბევრი აქციონები ერთად თავმოყრილი სივრცის ყოველ წერტილში და მაშინ ეს შეიძლება იყოს ბნელი მატერიის წყარო. ეხლა არსებობს კიდევ ბნელი მატერიის უფრო ეგზოტიკური მაგრამ კიდევ უფრო საინტერესო კანდიდატები. ანუ მაგრამ ისინი უფრო ეგზოტიკურია, მაგრამ ყურადღება მიიპყრო იმიტომ რომ თავისთავად ძალიან საინტერესოა, რომ ბნელი მატერია შეიძლება იყოს ნაწილაკები, რომლებიც ცხოვრობენ დამატებით განზომილებაში. ანუ ეს არის სექტორი, რომელიც შეიძლება ჩვენნაირი იყოს, ჩვენ გვყავს, მაგრამ პარალელური მსოფლიოდან არის. ანუ დამატებით განზომილებაში წანაცვლებული მსოფლიოდან. ანუ დაახლოებით ესე რომ წარმოიდგინოთ. ესე იგი, იმ თეორიებში როგორ ხდება? არის ხარ თითქოს ეს. მოკლედ, სურათი ესეთია. წარმოიდგინეთ, რომ ჩვენი, ნუ ეს ხაზს დავხატავ ესე რა. ეს არის ჩვენი კოორდინატი, ჩვენი განზომილება. მოკლედ, ეს x-ი, ჩვენი სამი განზომილება, აქეთ არის. და ეს არის დამატებითი განზომილება. ну, маш сурат შეიძლება ესე იყოს, რომ ამ დამატებითი განზომილების თეორიების თანახმად, ჩვენ ლოკალიზირებული ვართ რაღაცა გარკვეულ ადგილას ამ დამატებით განზომილებაში. ну, ამ ადგილს ჩვენ ხანდახან ბრანას უძახით. ესეთი ზედაპირია, ოღონდ სამგანზომილებიანი. ну, ამ ბრანაზე ვართ ლოკალიზირებულები. ну, ოღონდ ეს ბრანა ორგანზომილებიანი არ არის, membrana არ არის, არამედ არის სამბრანა, ანუ ჩვენი სივრცე, სამგანზომილებიანი სივრცე. ვისაც წაკითხული გაქვთ აბოტის მოთხრობა ბტყელი სამყარო ძალიან საინტერესოა თავისთავად. იქ არსებობს ესეთი ტიპის მოთხრობა ზუსტად, რომ ესე იგი გეომეტრიული ფიგურები, არსებობს ორგანზომილებიანი სამყარო, სადაც ხოვრობენ გეომეტრიული ფიგურები, სამკუთხედები, ოთხკუთხედები და ასე შემდეგ და ვინაიდან ისინი არიან ორგანზომილებიანი, მათ ვერ წარმოუდგენიათ, რომ არსებობს მესამე განზომილება. და მე ამ მესამე განზომილებიდან სტუმარი მოვა, სფერო. და ეს სფერო ცდილობს, რომ გაუზიაროს ამათ, რომ ეს მესამე განზომილება არსებობს. მაგრამ ნუ ვერაფერს ვერ გააგებინა. ნუ იქ მე ეს სიუჟეტი საინტერესოდ ვითარდება. ნუ ბოლო-ბოლო წამოიყვანს ამ და ზემოდან დაახედებს და ასე შემდეგ და ნუ ეს გაიგებს, რომ ეს თურმე სამყარო მარტო ის სიფტყე არ არის, სადაც ცხოვრობდა. ზუსტად ესეთ მდგომარეობაში შეიძლება ჩვენ ვიყოთ. შეიძლება კი არა, ალბათ ვართ. ძალიან დიდი არგუმენტები არსებობს მაგის, რომ ასეთ მდგომარეობაში ვართ ზუსტად და ეს სამგანზომილებიანი სივრცე, რასაც ჩვენ ვხედავთ, ეს არ არის სამყაროს საბოლოო ვარიანტი, არსებობს დამატებითი განზომილებები. და ამ დამატებით განზომილებებში ასევე არიან დამატებითი სოფლიოები, ესე ჩალაგებული. ნუ ციგნის ფურცლები რო წარმოიდგინოთ, აი წარმოიდგინეთ, ციგნია, ფურცლებია, თითოეული ფურცელი ეს სოფლიოა რა. მაგრამ ამათ საერთო რა აქვთ? რატო არ არის მეტაფიზიკა? ეხლა ყველა შეიძლება ეთქვა, რომ კი ბატონო, ეხლა მეც მოვიგონებ ეგეთ რაღაცას, რომ აჰა, არის აგერ სამყარო და მეკითხენ არის რაღაც ფერიების სამყარო და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ მეტაფიზიკა იმიტომ არ არის, რომ მათი არსებობა ჩვენ არ გამოგვეპარება გრავიტაციულად. გრავიტაციულად ჩვენ მათ დავინახავთ. იმიტომ რომ გრავიტაცია არის ყველასთვის საერთო. ეს არის ძალიან დიდი საჩუქარი საერთოდ ბუნებისგან, რომ არსებობს გრავიტაციული ურთიერთქმედება. იმიტომ რომ გრავიტაციული ურთიერთქმედება ვერავინ ვერ გაექცევა. ესე იგი, არ არსებობს ფორმა
მატერიის ან რაიმესი, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია ვთქვა, რომ ის არსებობს, მაგრამ არ გრავიტირებს. ესეთ რამე არ არსებობს. ანუ მაგალითად, აი, თქვა ხო შეგვიძლია თქვა დავიღოთ ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედება, ხო? ეხლა ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედება ზოგიერთ ნაწილაკთან ურთიერთქმედებს, ზოგიერთთან არა. მაგალითად, თქვენ შეიძლება გქონდეთ ელექტროლად ნეიტრალური ნაწილაკები და ისინი არ ურთიერთქმედებენ ელექტრომაგნიტურად. ხო? მაგალითად, შეიძლება გქონდეთ წყარო, რომელიც არ ანათებს, მაგრამ არ შეიძლება არსებობდეს წყარო, რომელიც არ გრავიტირებს. ანუ რაც არსებობს, ის აუცილებლად გრავიტირებს. ეს ძალიან მაგარი რაღაცაა, იმიტომ რომ ეს გვეუბნება, რომ ჩვენ შეგვიძლია ფიქსიროთ მეცნიერულად. ერთმანეთისგან გავყოთ ფანტაზიები და მეცნიერული მიდგომა. ესე იგი მეცნიერული მიდგომა გვეუბნება, რომ ესეთი პარალელური სამყაროები თუ არსებობს, ესეთი პარალელური მსოფლიოები ბოდიში, გრავიტაციულად მათ თავითი თავი უნდა გამოავლინონ. ხო და ერთ-ერთი ეგზოტიკური თეორია აი ამ ბნელი მატერიის ის არის, რომ წარმოიდგინეთ, რა ქვართ ჩვენ, ხო? აქ არის ჩვენი პლანეტები, ჩვენი დედა, თქვა გალაქტიკები, ვარსკვლავები და ასე შემდეგ, ხო? Ну, აქ ცხოვრობს ალისა. Да. არის პარალელური ბრანა, განცალებული დამატებით განზომილება. კიდე რაღაც. ანუ ვინმე საკრამე ამონახსნი ამისთვის? რა გაუკეთო ამ? ბატონო? გვებზიან, მაგრამ რა ქვა უღოთ. უნდა გამომდეს. თორე კაი, ძალიან ნაზად ვილაპარაკებ, არ ვიცი როგორ გავაგზავნოს ხანერად. ანდა არა, ესე იგი, ყველაზე საინტერესო ადგილას ხდება ხოლმე ესეთ რაღაცები. ეხლა აი როგორ ციგნის ფურცლები, ერთ ფურცელზე ცხოვრობ ჩვენ, ცხოვრობ ის, ხო? ისთან გაიწე. ვინმე გუშინ რა მეწურა? ცანთ ერთი ცან. ოკეი. შევცვალოთ რა, თორე ოკეი. ხო, გავაგზავნოთ ერთი. ესე იგი, აქეთ ვართ ჩვენ, ნუ ალისას სახით, ალისა ჩვენ წარმოადგენელია და მეორე მხარეს გვაქვს, ეხლა ყველა საინტერესო ადგილს ესენი მოვიდა. არგი. აი. მოგლეთ ვერ მივახციეთ აქეთ ამხარეს და აქ არის ასევე რაღაც მატერია რომელიც ცხოვრობს აქეთ აბრანაზე. ეს მატერია როგორ დავინახავთ ჩვენ? ზუსტად ისე დავინახავთ. დავინახავთ როგორც ბნელ მატერიას. ანუ ის ბნელი მატერია, რომელიცაც ჩვენ ხედავ და ის მართლა რო რეალურად არსებობს და ვზომავთ, ეს ბნელი მატერია შეიძლება იყოს უბრალოდ მატერია, რომელიც ცხოვრობს მეორე მხარეს, დამატებითი განზომილების, ბრანის მეორე ბრანაზე. Ну, ეს ძალიან საინტერესოა, ხო? ესეთი რაღაცა, ანუ ფაქტიურად არის დაფარული სექტორი ჩვენგან, რომელიც ჩვენთან მარტო გრავიტაციულ კომუნიკაციაშია. კიდევ უფრო საინტერესო ვარიანტია ასეთი სიტუაციის, რომ შემდეგი რაღაცა შეიძლება იყოს, რომ სინამდვილეში ეს მეორე მხარეს არსებული ბრანა დამოუკიდებელი ბრანა კი არ არის, არამედ ჩვენივე ბრანის გადაღუნვის შედეგია. ანუ წარმოიდგინეთ, რომ ეს ბრანა უბრალოდ გადაიღუნა, ესეთი ტიპის არის, ხო, როგორც ფურცელი რო ავიღო, ეხლა მე წარმოიდგინე, ეს ფურცელი რო ავიღო და გადაუღუნო, ხო? ამ ფურცელს აქვს ორი მხარე, პარალელური მხარე. ეხლა წარმოიდგინეთ, რა საინტერესო ვარიანტი ჩდება. ესე იგი, ვარიანტი რა არის, რომ აქ არის ალისა.
და აქ სადღაც არის რაღაც შორეული ვარსკვლავი. ეს ალისა ხედავს, რომ სინათლე მოდის ძალიან შორიდან. რატომ? იმიტომ, რომ სინათლემ უნდა მთელი ეს ბრანა გაიაროს, გამოუყვეს და მივიდეს ალისასთან. მაგრამ იმავე მომენტში ეს ვარსკვლავი არის ალისას გვერდზე. Ну, გვერდზე როგორ? იგივე გალაქტიკაში. ხო? გაცილებით ახლოს არის, უბრალოდ დამატებითი განზომილება აშორებს. ანუ ის რაც ჩვენი გვერდზეა დამატებით განზომილებაში, ჩვენ შეიძლება ელექტრომაგნიტურად იმას ვხედავდეთ, როგორც ძალიან დაშორებულ ობიექტს. ეს მართლა ძალიან საინტერესო ვარიანტია, ძალიან საინტერესო შესაძლებლობაა და მეცნიერულად შემოწმებადია. ეხლა, მაგალითად, ჩვენ ვიცით, რომ ესეთი გადაღუნვის წერტილი, თუ ეს მართლაც ესეა, ხო? ესეთი გადაღუნვის წერტილი ძალიან შორს უნდა იყოს. ანუ ჩვენი ჰორიზონტის შიგნით ვერ იქნება, იმიტომ რომ ჩვენი ჰორიზონტის შიგნით რო ყოფილიყო, მაშინ დავინახავდით რაღაცა ეფექტებს. რო დავინახავდით, რომ რაღაცა ხდება, იმიტომ რომ ის იმოძრავებს და ჩვენი მართულები და ასე შემდეგ. ანუ ვიცით, რომ ესეთი გადაღუნვის ნაწილი ჩვენი ჰორიზონტის ცოტა მოშორებით უნდა იყოს. მაგრამ სხვა მხრივ ეს აბსოლუტურად რეალური შესაძლებლობაა. ანუ შეიძლება, რომ უბრალოდ დამატებითი ეს ბნელი მატერია არის ისეთივე ტიპის მატერია, როგორც ჩვენი, უბრალოდ ცხოვრობს იქით ბრანაზე, გარკვეული მიზეზების გამო. Ну, მათ ვერ მოასწრეს galaktikebat და მასკულებად ისე ეფექტურად წარმოშობა როგორც ჩვენ და ну არიან და ჩვენ ვთქვათ როგორც ბნელ მატერიას. ესეთი ამას ფოლდებს ვეძახთ ჩვენ. ესეთი ფოლდების რაოდენობა შეიძლება საკმაოდ ბევრი იყოს. ანუ ну ესე ზევითქვევით ადიოდეს და ჩადიოდეს ეს ბრანა და ყოველი გადაღუნვის შემდეგ უბრალოდ იქნება პარალელური მსოფლიო. და ეს ნაწილაკები ერთმანეთთან კომუნიკაციაში ვერ არიან. გრავიტაციულ კომუნიკაციაში არიან. ეხლა ესეთი კითხვა რომ დავსვათ, მაგალითად, შეიძლება თუ არა რომ პლანეტა, იქით ამ ხარეს არსებული პლანეტა, ზუსტად ემთხოვდეს დედამიწას. ეს არ შეიძლება. იმიტომ რომ თქვათ, იქით ამ ხარეს, ჯეგეთ იქით ამ ხარეს ძალიან ნაკლები რაოდენობა უნდა იყოს პლანეტების და ვარსკვლავების, სხვანაირად ისინი ბრენლი მატერიის კანდიდატები ვერ იქნებიან. ამას თუ მოგვიანებით ვულაპარაკებ, ან თუ კითხვები იქნება. მაგრამ თქვათ, ცალკეული პლანეტა იქ შეიძლება არსებობდეს იქით ამ ხარეს, ხო? ახლა შეიძლება თუ არა ეს პლანეტა იყოს, მაგალითად, დედამიწასთან ემთხოვოდეს დედამიწას. ანუ დამატებით განზომილებაში იყოს დანაცვლებული, მაგრამ ჩვენ განზომილებებში მათი კოორდინატები ემთხოვოდეს, ხო? ანუ მაგალითად, დედამიწა თუ აქ არის, ხო, ალისა თუ აქ არის, ის პლანეტა თქვათ აქ იყოს. ანუ ემთხოვოდეს, ხო, კოორდინატები ჩვენი. არ შეიძლება, იმიტომ რომ ესეთი რამე რო იყოს, მას დავინახავდით გრავიტაციულად. ესე იგი, პლანეტა ჩვენ თავზე ვერ იქნება. მაგრამ ცალკეული ნაწილაკი რა თქმა უნდა შეიძლება იყოს. ანუ ამ ოთახში ახლა მაგალითად შეიძლება არსებობს შეიძლება კი არა გარკვეული ალბათობით აუცილებლად გადის ხანდახან ეს ბნელი მატერიის ნაწილაკები და ეს ზუსტად შეიძლება იყოს ეს ნაწილაკები რომლებიც მეორე ბრანაზე ცხოვრობენ. ეხლა რა პერსპექტივები არსებობს ამ ბნელი მატერიის დაფიქსირების, ხო? Ну, თელი წება არის ექსპერიმენტული კვლევების ამ მიმართულებით. Ну, უაღრესად საინტერესო დარგია. ბევრი ექსპერიმენტია სხვადასხვა მიმართულებით. Ну, რამდენიმე მიმართულებით ხდება კვლევა. Ну, რა თქმა უნდა, ეხლა კვლევა ჯერგეთი ხდება ასტრონომიულად, ხო? ასტროფიზიკულად, ასტრონომიულად. ანუ უფრო ზუსტად გამოკვლევა ამ ბნელი მატერიის განაწილების სამყაროში. ასევე რა არის ეს ბნელი მატერიის ნაწილაკები? ძალიან პატარა ალბათობით, მაგრამ ხანდახან მათ შეუძლიათ გამოასხიონ ჩვეულებრივი ნაწილაკები, ხო? ანუ ბნელი მატერიის ნაწილაკი, მაგალითად, ორი ბნელი მატერიის ნაწილაკი შეიძლება ანიგილირდეს ჩვეულებრივ ნაწილაკში და ეს დაფიქსირებული იქნას ექსპერიმენტულად. მაგალითად, ასეთი ტიპის მოდელში, ხო? ეს შეიძლება ესეთი პროცესად გამოიყურებოდეს, რომ რაღაც ალბათობით ეს ნაწილაკს გააჩნია კვანტური ტუნელირების ალბათობა, რომ ტუნელირება განიცადოს საკეთ ამ ხარეს, ჩვენ ხარეს და მე რეკ დაიშალოს რაღაც არსებულ ნაწილაკებში და ასე შემდეგ, ხო? ეხლა არის ექსპერიმენტები, რომელსაც ამას უყურებენ და სხვა შორის არის ექსპერიმენტები, რომლებმაც განაცხადეს, რომ ისინი ხედავენ ეფექტს. და ეს ძალიან ისეთი ძალიან აქტიური ეს არის კვლევის დარგი, იმიტომ რომ სხვა ექსპერიმენტები ცდილობენ რომ ეს გადაამოწმონ, ჯერჯერობით რაღაცა ვერ ხერხდება და ასე შემდეგ. ანუ ისი თქვა მინდა რომ ესე იგი, ეს არის კიდე დემონსტრაცია მეცნიერული მეთოდის სიძლიერის, რომ მეცნიერული მეთოდი ყოველთვის თავისთავად ამოწმებს. თქვენ შეიძლება ერთმა ექსპერიმენტმა მოგცეთ შედეგი, თქვა რაღაცა დაინახოს ამ ექსპერიმენტმა, მაგრამ ჩვენ ამ მახასიათებელს ვეძახით კონფიდენს ლეველ, ანუ დარწმუნებულობის ხარისხი.
ისეთი არ იყოს, ანუ იქ რაღაცა ცნობილება გააჩნია ექსპერიმენტს, ანუ ესე იგი ეფექტი არის, მაგრამ იმდენად დამარწმუნებელი არ არის. აი ამ შემთხვევაში სხვა ექსპერიმენტებია საჭირო, რომ მათ გადაამოწმონ. Да, რა თქმა უნდა, უკეთესი იქნება თუ ეს ექსპერიმენტები იგივე ფენომენს აკვირდებიან, მაგრამ სხვა კუთხით. Да, ესეთი кросс-ჩეკი მიდის გამუდმებით. Ანუ ამ მიმართულებით ძალიან გამახვილებულია სამეცნიერო საზოგადოების ყურადღება. ეს ერთ-ერთი ცენტრი არის, აი ცენტრალური მიმართულებაა დღევანდელ ფუნდამენტურ ფიზიკაში, აი ბნელი მატერიის იდენტობის გამოვლენა. ეხლა მე გადავალ ბნელ ენერგიაზე და მე დავამთავრებ და კითხვები დამისვით. ეხლა შეეხება ბნელ ენერგიას. Ну, როგორც თქვი, მე ხა ბნელ მატერიაზე შემიძლია დაუსრულებლად გავაგრძელო საუბარი, მაგრამ ნუ ლექციის განმავლობაში ამ დროს ასრულია და კითხვებისაც უნდა უპასუხოთ. ასე რომ, ეხლა რაც შეეხება ბნელ ენერგიას. ბნელ ენერგია ეს განეკუთვნება სულ ახლახან ძალიან ახალ აღმოჩენას. ეს არის, ნუ 90-იანი წლების ბოლოდან დაიწყო ამაზე სერიოზულად დაფიქრება და ლაპარაკი. პირველი მინიშნება ბნელი ენერგიის აი და მოი. ჯეგეთი ბნელ ენერგიას რათვისება გააჩნია. მოკლედ მე თქვი, რომ ეს არის ენერგიის ტიპი, წყარ ისეთი, რომ ესე იგი მას არ მოძლის გაუხშოება. ესე იგი, რო გავაფართო მოცულობა, იგივე სიმკვრივე აქვს უბრალოდ. ესე იგი ფუნდამენტურად გამოდის, რომ ეს ენერგია რაღაცნაირად სივრცესთან ერთად იბადება. ანუ გაწელეთ სივრცე, ისიც გაიზარდა. მისი რაოდენობაც გაიზარდა, ხო? ესე იგი, რაღაცნაირად სივრცისთვისებაა, სივრცე დროისთვისებაა. ესე იგი, ასეთ შემთხვევაში ამ ენერგიას უნდა კონდეს თვითშეთანხმებულობის გამო, რომელზეც ლაპარაკის დრო არ ამაქვს ახლა მე, მაგრამ ეინშტეინის თეორიიდან თვითშეთანხმებულობის გამო, ასეთი ტიპის ენერგიას აუცილებლად უნდა, თუ ენერგია გაუხშოებადია, მას უნდა კონდეს ეგრეთ წოდებული უარყოფითი წნევა. ანუ დანარჩენი ტიპის ობიექტებს აქ დადებითი წნევა და ამას აქ უარყოფითი. ანუ ეს რა სიწევს? ეს სიწევს იმას, რომ ესეთი ტიპის ენერგია არის ერთადერთი ცნობილი წყარო ანტიგრავიტაციის. გასაკეთებს. იმის მაგერად, რომ სამყარო, იმის მაგერად, რომ მოიზიდოს, განიზიდავს. შესაბამისად, სამყაროს ეს ბნელი ენერგია, რომელიც დღევანდელ სამყაროში არის, პირიქით უკეთებს აწვება გარეთ და კიდევ უფრო აფართოებს. ანუ უბიძგებს, რომ სამყარო გაფართოვდეს აჩქარებულად. ეხლა ეს ძალიან უნიშნულოვანეს ფენომენია. საიდან დაეჭვდნენ თავიდან, რომ ესე იყო? პირველი ჰინტი ამ მიმართულებით მოგცა მისა ექსპერიმენტატორებს, დამკვირვებლებს, ეგრეთ წოდებულმა სუპერნოვებმა. ახლა სუპერნოვები, ეს არის თავისთავად კიდე ფანტასტიკური თემა ლექციისთვის. Супернова ეს არის ვარსკვლავის ერთ-ერთი სიტუაცია, ესე იგი ერთ-ერთი ციკლი ვარსკვლავის ერთ-ერთი ტიპის საბოლოო ეტაპი, როდესაც ვარსკვლავი ფეთქდება. ეგრეთ წოდებული ზეახალი ვარსკვლავი. ვარსკვლავი როდესაც ფეთქდება, რატო არის საინტერესო? იმიტომ რომ ერთი ვარსკვლავი აფეთქებული ზეახალის სიკაშკაშე გალაქტიკის სიკაშკაშეზე მეტია. ანუ იმდენად მანათობელია ეს ვარსკვლავი. ამ სუპერნოვის აფეთქება გამუდმებით ხდება სამყაროში. სულ ვარსკვლავი გადის რაღაცა ეტაპს ევოლუციის, მე ერთხელაც და ერთ-ერთი ვარსკვლავი, ერთ-ერთი ტიპის ვარსკვლავი ფეთქდება, ხო? ეხლა ვინაიდან ისინი ძალიან კაშკაშა არიან და სამყაროში ეს სულ ხდება ეს პროცესი. ამიტომ მათი ესენი არიან ძალიან კარგი ობიექტი, რომელზე დაკვირვებითაც ჩვენ შეგვიძლია შევისწავლოთ სამყაროს შორეული ევოლუცია. მათ უძახიან სტანდარტულ სანთლებს, სტანდარტ კანდელს უძახიან. ანუ ესე იგი, ითვლება, რომ ჩვენ მათი ევოლუცია კარგად ვიცი, კარგად გვესმის, ანუ ვიცით როგორ უნდა იქცეოდნენ, როგორ ანათებს და შესაბამისად თქვენ თუ დააგვირდებით ხა ამ სუპერნოვას, ხო? შესაბამისად შეგიძლიათ დაადგინოთ რამ სიშორეზეა. ანუ ეს იგივეა, რომ ნატურა, აი მე რომ მოგწეს ხა, ჩვენ რომ შევთანხმდეთ, რომ გვაქვს სტანდარტული ნატურა, ხო? ხა თუ იცით თქვენ ეს ნატურა როგორ ანათებს, მე რომ წავიდე სადღაც შორს, თქვენ დააკვირდეთ რამ ხელა მანათობლობა მოდის თქვენამდე, რა თქმა უნდა თქვენ შეგიძლიათ მანძილი გამოითვალოთ, ხო? იმიტომ რომ იცით ის როგორ უნდა ანათებდეს, იცით რა ინტენსივობა მოახცია თქვენამდე, აღადგენთ მანძილს. ზუსტად ასევე სუპერნოვები, ანუ სუპერნოვას დაკვირვებით ხდება, ესე იგი, დისტანციური ლუმინოსიტი, ანუ მანძილის და სიკაშკაშის დაფიქსირება როგორც ფუნქცია. და აღმოჩნდა,
რომ გარკვეული ტიპის სუპერ აღმოჩნდა რომ ეს სუპერნოვები, რომლებიც ძალიან შორს არის, შორეული სუპერნოვები, გაცილებით უფრო მქალია, ანუ არანათებენ, ვიდრე მოველოდით. ვიდრე მოველოდით იმ ევოლუციიდან გამომდინარე, რომ სამყარო ჩვეულებრივად ფართოვდება, მაგრამ ნელდება. ესე იგი, დასკვნა რა იყო? Ну, თავიდან რა თქმა უნდა, მოხდა ამის გადამოწმება, გადმომოწმება, რა თქმა უნდა, ამან დიდი ინტერესი გამოიწვია, რომ ну, გამორიცხეს შეცდომა და გამორიცხეს სხვადასხვა ფაქტორები, მტვერი, მაგალითად შეიძლება მტვერი იყოს ჩვენ შორის, ის თან თქავდეს და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი გამორიცხა. Ну, დაგვშა ფაქტი, მეცნიერული ფაქტი, რომ სუპერნოვები, რომელიც გვესმის თითქოს როგორ იქცევიან, როგორ ანათებენ, გონი არ უნდა იყოს სადღაც იქ და არის გაცილებით შორს. აქედან დადგინდა, რომ სამყაროში არის წყარო, რომელიც მას აჩქარებულად აფართოებს. ეხლა ჩვენ შევდივარ ეგრეთ წოდებული აჩქარებული აფართოების ეპოქაში. ესე იგი, სრული რეჟიმი დამყარდება ამისი, როდესაც ბნელი ენერგია მთლიანად დაიწყებს დომინირებას. დღეს არის, როგორც თქვი, 68%. ანუ 68% ნიშნავს, რომ არსებულ მატერია სამყაროში უხეშადროდღე კიდე ეკაჩება უკან. მაგრამ ბნელი მატერია ჯობნის. ანუ დანარჩენი ყველა ტიპის მატერიას მოზდის გაუხშოება, ბნელ მატერიას არ მოზდის გაუხშოება. ანუ ეს პროცესი გაგრძელდება მანამ სანამ მთლიანად არ გაუხშოვდება სამყაროს ხილული ჰორიზონტი დანარჩენი გალაქტიკების კლასტერებისგან, დაურჩებით მარტო ჩვენ უახლოეს მეზობლებთან ერთად და ბნელიცა და ბნელი ენერგიის დომინირება. თუ ესე გაგრძელდა. ეხლა გაგრძელდება თუ არა ესე? ეს დამოკიდებული იმაზე, ვინ არის ბნელი ენერგია, საიდან მოდის. ნუ ბნელი ენერგიის ორი კანდიდატი არსებობს პრინციპში განსხვავებული. ეს არის ერთი, ეგრეთ წოდებული ვაკუუმის ენერგია, ეს საწყის ეტაპზე შემოტანილი იყო ეინშტაინის მიერ. ეინშტაინმა შემოიტანა ეს ეგრეთ წოდებული ვაკუუმის ენერგიის თეორი, ეგრეთ წოდებული კოსმოლოგიური მუდმივა ქვია მას. ტრადიციულად ლამდათი აღნიშნავენ. ესე იგი, ეს არის ყველაზე რეალური კანდიდატი ამისი. ყველაზე მარტივი ახსნა და ყველაზე რეალური ეს არის. არის აქედან პატარა ვარიაცია, ქვია ეგრეთ წოდებული კვინტესენცია, ანუ რომელიც ფაქტორად ისევე დაიყვანება აი ამ ეფექტურად, აი ამ ვაკუუმის ენერგიაზე, უბრალოდ შეიძლება ეს ნელა იცვლებოდეს. ანუ შეიძლება ეს ვაკუუმური ენერგია თლათმუდმივი არ იყოს და ნელა იცვლებოდეს. და ნუ არის ალტერნატიული იდეა, რომ შორ მანძილებზე მოზდის გრავიტაციის მოდიფიკაცია და ეს იმის შედეგია. ეხლა მაგას თუ გამოურიცხავთ მაგ ვარიანტს, რომ ეინშტაინის გრავიტაციის მოდიფიკაცია მოზდის, სხვა შორის ასეთივე იდეა არსებობს შავი მატერიის შემთხვევაში, მაგრამ არ მუშაობს. ვერავინ ვერ მოახერხა რაღაცა თვითშეთახმებული თეორიის დაწერა, რომელიც ეს რაღაცას გააკეთებდა. ბნელი მატერიის ბნელი ენერგიის შემთხვევაში არსებობს მოდელები, რომელიც თითქოს ამას აღწევს. ნუ შეიძლება ესეთი ის ჰიპოთეზაც განვიხილოთ, მაგრამ თუ ამას გვერდზე გადავდებთ, მაშინ ну фактура შეიძლება ერთადერთი ახსნა რომ ეს არის ვაკუუმის ენერგიის ტიპის ენერგია. საიდან მოვიდა? რატო არის ესე პატარა? ძალიან პატარა მისი სიმკვრივე. დაახლოებით არის 10^-29 გრამი სანტიმეტრ კუბზე. ანუ მაგალითად ნებისმიერი სხვა სიმკვრივე ენერგიის ამ ოთახში და ასე შემდეგ გაცილებით დიდია. მაგრამ მისი სიძლიერე იმაში მდგომარეობს რომ ის ერთგვაროვნად ავსებს თელ სამყაროს. და ამიტომ დომინირებს, დომინანტური ენერგია არის. ეხლა აქედან გამომდინარე არის უამრავი ძალიან საინტერესო კითხვა. შეიძლება ზოგიერთი თქვენგანი ბოლო-ბოლო ამ კითხვებს პასუხს გასცემს. ეს არის რა მოელის ჩვენ ცივილიზაციას? არ ჩვენ ცივილიზაციაზე არ ელაპარაკი, ნუ ჰიპოთეტურ ცივილიზაციაზე ვლაპარაკობ. ჩვენმა ცივილიზაციამ შეიძლება თავისთავად გაანადგუროს გაცილებით მალე, მაგრამ რამოელის საერთოდ სამყაროს ამ უბანს შორმო, ნუ მე იმედი მაქვს ეგ არ მოხდება, მაგრამ სიტყვაზე ვიზახ. რამოელის ჩვენ სამყაროს ასეთ სიტუაციაში. იმიტომ რომ მომავალი თუ ეს არის, თუ ბნელი მატერია ეს არის, ეს კოსმოლოგიური მუდმივა, ანუ თუ მუდმივია, ჩვენი მომავალი არის შემდეგი, რომ ესე იგი დავრჩებით ჩვენ და უახლოეს მეზობლები, ანუ ჩვენი გალაქტიკის რაღაც ჩვენი გალაქტიკა შეიძლება რაღაცა უახლოესი ეს რა ქვია ბმული კლასტერი და ბნელიცა, იმიტომ რომ ყველა დანარჩენი გაიგუება ჰორიზონტიდან. დავრჩებით მარტო ესეთ ჰორიზონტის შიგნით. და ნუ მე საკითხი არის, ვინაიდან ამ ჰორიზონტის შიგნით არის ჩვენ გვჭირდება ენერგია, რომ ვიარსებოთ. შეიძლება თუ არა ასეთ პირობებში რაიმე ცივილიზაციამ იარსებოს უსასრულო დროის განმავლობაში. იმიტომ რომ ცივილიზაციამ რო იარსებოს უსასრულო დროის განმავლობაში,
ცივილიზაციის გამარტება რა არის? ცივილიზაციის გამარტება არის, რომ ვიღაცა ვინც ფიქრობს, ხო? Ну, ეხა თუ ფიქრი შევწყვიტეთ, ეგ ერთი გამოსავალია და ну, მაგ შემთხვევაში არ ვიცი, მაგრამ თუ ცივილიზაცია აგზელებს ფიქრს, მაშინ ფიქრს ენერგია ჭირდება. ენერგიის გარეშე ვერ ვიფიქრებთ. და ამიტომ არის, რომ ცივილიზაცია შეიძლება თუ არა იარსებოს ამ დროის განმავლობაში. Ну, ძალიან საინტერესო რაღაცა მოსაზრებებია, სხვა სხვა ძალიან საინტერესო ხალხს, ამასთან დაკავშირებით მოსაზრებები ქონდა, თუ აი როგორ შეიძლება პრინციპში ცივილიზაცია მიარსებოს და ასე შემდეგ. Ну, თუ კითხვები იქნება, შეგვიძლია მაგას დაუბრუნდეთ და ვილაპარაკოთ. Поглед, რო დავაჯამო, ეს ცოტა დროს ცოტა გადავაჭარბეთ გონი თუ რაღაც. Რო დავაჯამო, ესე იგი Поглед, ეს რა არის აქედან ძალიან მნიშვნელოვანი მესეჯი. Უმნიშვნელოვანესი გზავნილი ამ ლექციიდანაც სახში წაი შეგიძლიათ წაიღოთ. ის არის რომ ჩვენ სამყაროში მარტოები არა ვართ. ეხლა ზოგადად ჩვენ რას ვიძახდით ყოველთვის, რომ ჩვენ მარტოები არა ვართ, იმიტომ რომ არსებობს სხვა პლანეტები, არსებობს სხვა სხვანაირი ტიპის სხვა ვარსკვლავები, იქ მზის სისტემები არსებობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ეხლა ვიცით რომ ესეც არ არის საბოლოო საზღვარი. ანუ ჩვენ ხილული მატერიის გარდა, რომელიც არის შეიძლება იყოს ვარსკვლავი ძალიან შორს და ასე შემდეგ, არის სექტორი, რომელიც ლეგიტიმურად არსებობს ჩვენთან ერთად, კოჰაბიტაცია გვაქვს ამ სექტორთან და ეს სექტორი არის არ ვიცით რისგან შედგება. რაღაცა ფორმა მატერიის, რომელიც, ну, აი ძალიან საინტერესოდ ავსებს იგივე galaktikas, რასაც ჩვენ და სხვა galaktikებს. და პლუს არსებობს კიდე ერთი ფორმა ენერგიის. რასაც ჩვენ ბნელ ენერგიას უწოდებთ, ვინაიდან არც ის არ ანათებს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისიც ვაკუუმი ფუნქცია, რომელიც ასევე ავსებს თელ სამყაროს. ანუ მარტონი არა ვართ სამყაროში. აი ეს არის ამის დამნიშნავანი მესეჯი. და ესე იგი, როგორ შეგვიძლია ესე გავაკეთოთ? თითქოს აი ну, კოპერნიკის იდეას კიდე უფრო აფართოებს. ანუ კოპერნიკულ მიდგომას, რომ ჩვენ არა ვართ სამყაროს ცენტრი, ხო? და დედამიწა არ არის გამორჩეული ადგილი და ჩვენ არა ვართ სამყაროს ცენტრი. Ну, კოპერნიკის გასაგებია, რომ მზის სისტემაშიც კი არა ვართ ცენტრში, არამედ ერთ-ერთი მორიგი პლანეტა ვართ, ასე შემდეგ, მით უმეტეს galaktikis ცენტრი ასე შემდეგ. ეხლა თვითონ სამყაროს მატერიის ცენტრიც არა ვართ. ანუ გაცილებით უფრო დომინანტური კომპონენტები არსებობენ და ნუ მათი გამოკვლევა არის, რა თქმა უნდა, მომავლის საკითხი და ძალიან საინტერესო საკითხი. ამიტომ მე აქ დავამთავრებ და თუ კითხვები იქნება, გიპასუხებთ. მოგესალმებით. დღეს ამ კითხვა-პასუხის რეჟიმის წარმართვაში დავეხმარებით ბატონ გიას თავისუფალი უნივერსიტეტის ფიზიკის სკოლის სტუდენტები, ლიკა მელაძე, ქეთი დანელია და თიკო ბარათაშვილი. პირველ რიგში გთხოვთ, რომ კუთხეებში მიკროფონებთან ადგილი გაათავისუფლოთ და შემდეგ გთხოვთ და გამოხოლთ და დასვათ კითხვებს. და ასევე მიკროფონის გარეშე გთხოვთ, რომ კითხვის დასმა არ დაიწყოთ, იმიტომ რომ ვერ გავიგებთ და დრო დაგვეკარგება. და ისა, ვინც ვერ გამოვა, შეგვიძლია გადავაწოდოთ მიკროფონი? თუ არა, თუ გამოვიდნენ ჯობია. კითხვის დასმის სურვილებს გთხოვთ, რომ ხელისაწვით გვანიშნოთ და აი თქვენ მობრძანდეთ. ჯერ თქვენ დასვით კითხვა, შემდეგ თქვენ. მოგესალმებით, დიმიტრი დეკანოზიშვილი. მიკროფონი გაჩვილე მაგონი. ისმის? კი, ხარ. დიმიტრი დეკანოზიშვილი, თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტი. და თქვენ ახსენეთ, რომ გრავიტაცია არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცა და ზოგადად, ანუ ყოველთვის და ნებისმიერ სხეულს, რომელიც არსებობს ჩვენს სამყაროში, ანუ მასზე მოქმედებს გრავიტაცია. რამდენად მოქმედებს გრავიტაცია თვითონ სხივებზე და სინათლეზე? ზუსტად ისევე. ანუ ესე იგი, გრავიტაცია მაგიტო არის მნიშვნელოვანი, ძალიან კარგი თქვა, რომ გრავიტაცია იმით არის მნიშვნელოვანი, ის მოქმედებს ნებისმიერ რაღაცაზე, რაც არსებობს. ანუ რას ნიშნავს? რაც არსებობს. საერთოდ ფიზიკის თვალსაზრისით რას ნიშნავს არსებობა, ხო? Ну, ფიზიკის თვალსაზრისით ხა არსებობა შეიძლება რამდენიმე ნაირად განმარტოთ, მაგრამ ერთ-ერთი განმარტება არსებობის არის, რომ ის რაც არსებობს გაზომვადია, ანუ დეტექტირებადია. ანუ ის რაც არსებობს ატარებს ინფორმაციას. ინფორმაციის მატარებელია. ნებისმიერი რამე, რაც ინფორმაციას ატარებს, მას გააჩნია ენერგია და იმპულსი.
შესაბამისად ის გრავიტირებს, იმიტომ რომ ეს ენერგია არის გრავიტაციის წყარო. Gravitacija თავის წყაროს ღებულობს ენერგიისგან. შესაბამისად ნებისმიერი რამე და სინათლის ხივის ჩათვლით გრავიტაციულ ურთიერთქმედებას ეგონდებარება. სხვა შორის ტრიუმფი როგორ ესე იგი თავიდან იყო რაღაცა კონკურენტი თეორიები გრავიტაციის, ხო? მაგალითად იყო ესეთი თეორია სკალარული გრავიტაციის თეორია იყო. Da ის ეინშტაინის თეორიის ერთ-ერთი ტრიუმფად ითვლება ზუსტად იმის გაზომვა, რომ სინათლის ხივების გადახრა ხდება გრავიტაციული ველის გამო, ვარსკვლავის გრავიტაციული ველის გამო, ნუ კერძოდ მზის შემთხვევაში, ნუ მზის დაბლენების დროს ჩაატარეს ხო ეს ექსპერიმენტი. Ასე რომ ხივებსაც ზუსტად ისევე მოქმედებს გრავიტაცია, როგორც ნებისმიერ სხვა ობიექტზე. გრავიტაცია არის უნივერსალური ურთიერთქმედება. აგენა вас შეიძლება ერთი კითხვა? Что ара кითხე? Исмис? Микрофонში исмис. იგი არა პრობლემა. ასეთი კითხვა. ეს არა. კითხვა? ეს იგი თქვენ ბნელი ენერგიის თაობაზე ორი ბნელი ენერგიის ორი შესაძლო ვარიანტი ახსენეთ, ერთი აინშტაინისეული კოსმოლოგიური ეგრეთ წოდებული ვაკუუმური ენერგია, მეორე რა ითქვა. ეს ერთი კითხვა მეორე. ბნელი მატერია და ბნელი ენერგია, ეს ორი მცნება პირდაპირ კავშირში ერთმანეთს თუ ისინი დამოუკიდებლად არსებადი? ხო, ძალიან კაი კითხვა. Ну, ჯერ ესერდი, ესე იგი, პირველ კითხვაზე რო გიპასუხოთ, მე თქვი რომ არის მუდმივა კოსმოლოგიური კონსტანტა, ეს ერთი წყაროა. ერთი კანდიდატია ამ ბნელი ენერგიის, პრინციპში ყველაზე მიღებული კანდიდატი და მეორე არის პატარა ვარიაცია. ანუ ეს არის კოსმოლოგიური კონსტანტასავით, მაგრამ თვათ კონსტანტა არ არის, წარმოიდგინეთ რა. ანუ წარმოიდგინეთ, არის თითქმის უცვლელი ენერგია, მაგრამ ძალიან ნელა იცვლება. ანუ ეს არის რაღაცა ჰიბრიდია, ესე იგი ბნელ მატერიას და ბნელ ენერგიას შორის, რაღაც ესეთი. ხო, აი მაგ შემთხვევაში რაღაცა ჰიბრიდივით იქნება, რომელიც ობიექტია, რომელსაც ბნელი ენერგიის კომპონენტის გააჩნია და რაღაც ბნელი მატერიის ტიპის კომპონენტის გააჩნია, მაგრამ როგორც ასეთი კონცეფციები უსრულად დამოუკიდებლად ითვლება. ანუ ითვლება, რომ აპრიორი კავშირი ბნელ ენერგიას და ბნელ მატერიას შორის არ არის. ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი თეორიის ნაწილი, მაგრამ ეს თვითონ არიან დამოუკიდებელი კომპონენტები. ზორი სხვა რაღაცაა. უკაცრავად რიგი დავისვათ და ხალბატონმა მოგესალმებით გივი ჩიქოვანი თქვენ უკაცრავად რიგი დავისვათ და ხალბატონს გადაიცა მიკროფონი. შეგიძლიათ გითხრათ მა კვანტურ ფიზიკასთან დაკავშირებით რატო ხდება რომ ნანო სამყაროში სხვა ნაბორია კანონის და ისა რა ქვია მაკრო სამყაროში სხვა? იმ თქვენ ხო ნაწილაკებს ახსენეთ. კი, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი სხვაობაა ძალიან, იმიტომ რომ ნიუტონის ფიზიკა იქ აღარ მოქმედებს, როცა უკვე მიდის ნანო სამყაროში გამოკლევები. ხო, კითხვა არის შემდეგი. და მატერიას რა ბუნება აქვს, ტალღის და ნაწილაკის? კითხვა არის შემდეგი. რატო მოქმედებს ნანო სამყაროში, ანუ მიკრო სამყაროში კვანტური მექანიკის კანონები, როდესაც, ნუ, ჩვენ მაკრო სამყაროში თითქოს კვანტური მექანიკის კანონები უფრო უმნიშვნელოა. პასუხი მაგ კითხვაზე არის შემდეგი, რომ კვანტური მექანიკის კანონები მოქმედებს ყველგან. კვანტური მექანიკის კანონები გაცილებით ფუნდამენტურია, ვიდრე ის კანონები, რომლებსაც ჩვენ ხედავთ დიდ მანძილებზე. უბრალოდ რა არის? როდესაც ობიექტი პატარაა, მისთვის კვანტური მექანიკის კანონები უფრო მნიშვნელოვანი ხდება. და როდესაც ობიექტი დიდია, მაკროსკოპული, ანუ ბევრი კომპონენტი გააჩნია, მაშინ თვისობრივად ხდება ახალი ტიპის კოლექტიური ეფექტი და შესაბამისად ეს მიკროსამყაროს კანონების გასაშვალოება ხდება და ვღებულობთ ეგრეთ წოდებულ კლასიკური ფიზიკის კანონებს. აი დაახლოებით წარმოიდგინეთ, დაუშვათ. ეხლა, როდესაც ლაპარაკი არის მაგალითად ადამიანების ჯგუფის ну, თქვა ყოფაქცევაზე, ხო? იქ თითოული კონკრეტული ადამიანის ყოფაქცევის გასაშვალოება ხდება, ხო? ანუ მაგალითად ადამიანების დარბაზი შეიძლება რაღაცა საერთოდ იქცეოდეს, მაგრამ თითოეული ადამიანს რაღაც განსხვავებული საქციელი აქვს, ხო? ასევეა მიკროსამყაროშიც. მიკროსამყაროში რა არის? მაგალითად ჩვენ შევდგებით პატარა ნაწილაკებისგან. თითოეული ნაწილაკი ფლუქტუირებს. ანუ კვანტურ მექანიკურად ფლუქტუირებს. მაგრამ ეს ფლუქტუაციები იმის გამო რომ ჩვენ შევიცავთ ბევრ ნაწილაკებს, მათი გასაშვალოება ხდება.
და შესაბამისად ინდივიდუალურ ფლუქტუაციებს უკვე დიდი მნიშვნელობა აღარა აქვს მაკროსკოპული სხეულისთვის. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მაკროსამყაროში თქვენ არ აგაქვთ კვანტური მექანიკის კანონები. მაგალითად, თქვენ გაგიგიათ შრედინგერის კატის შესახებ, ხო? კი ბატონო, არაფერი პრობლემა, მაგალითად, შრედინგერის კატა შეგიძლიათ ექსპერიმენტულად მოამზადოთ. შეგიძლიათ მოამზადოთ მაკროსკოპული ობიექტი, რომელიც არის სუპერპოზიციაში, ორი რაღაცის. მაგალითად, შეიძლება აქ და იქ, ან ნუ არის ცოცხალი და ასე შემდეგ. გასაგებია. უკაცრავად ძალიან გთხოვთ, რომ იქნებ კითხვის და პასუხის დრო სიჩუმე შეინარჩუნოთ და თქვენ თუ შეიძლება დასვით კითხვა. მიზე მადლობა, გივი ჩიქოვანი. მაინტერესებს თქვენ შემოგთავაზეთ არსებობის განსაზღვრების თქვენეული ვარიანტი და თქვენეული ხედვა. მაინტერესებს აი თქვენ როგორ შეგიძლიათ ახსნათ, არის თუ არა ამ განზომილებაში ეს კონკრეტული ფაქტორი, რომელიც მე მინდა ახლა გითხრათ, ანუ ადამიანში აზრის არსებობას როგორ განმარტავთ? ანუ რეალურად აზრი, რომელიც ადამიანს აქვს, აქ არსებობს ამ განზომილებაში თუ თქვენეური ხედვა როგორ არის? ეგ ძალიან საინტერესო კითხვაა. საერთოდ არსებობს თუ არა ის რაღაც აზრი? ეგ არის უაღრესად საინტერესო კითხვა. ეს ერთი და მეორე შეკითხვა მექნებოდა თუ არის შესაძლებლობა ამის დასმის. თქვენეული, ესე ვთქვათ, როგორც ვითარდება ფიზიკა, ეს აღმოჩენები ემთხვევა თუ არა რომელიმე ეზოთერულ დისციპლინას? მესმის რომ თქვენი ინტერესის სფერო შეიძლება ნაკლებად იყოს, მაგრამ ეს რომელიმე ეზოთერულ დისციპლინას, მაგალითად ასტრალურ პროექციებას, კაბალას, არ ვიცი, ნებისმიერ აიმეს, რომელსაც შეიძლება თუ არა ემთხვეოდეს, ემთხვევა თუ არა ემთხვევა? გასაგებია. მოკლედ, პირველი კითხვა არის ძალიან საინტერესო კითხვა არის, ანუ ესეთნაირად გადავთარგმნიდი ამ კითხვას. Ну, რას წარმოადგენს ადამიანის აზრი ფიზიკოსის თვალსაზრისით? ხო? აი, რას ნიშნავს, რომ ესა ჩვენ ფიქრობთ რა პროცესია? ეხლა რა თქმა უნდა, გასაგებია, რომ ეს არ არის მარტო ფიზიკის სფერო, იმიტომ რომ არსებობს სპეციალური დისციპლინები, რომელიც მთლიანად მიძღვნილია იქითკენ, რომ გაიაზროს, როგორ ხდება ადამიანის ტვინის ფუნქციონირება. ამ დისციპლინების გარეშე ჩვენ ამ კითხვას პასუხი ვერ გაეცემა, მაგრამ ფიზიკის მხრიდან ძალიან მნიშვნელოვანი ინფუტი შეიძლება გაგეთეს სამი მართულებით. რატო? იმიტომ რომ ფიქრი ეს არის რაღაცნაირად, ყოველთვის ჩვენ ესე გონია, რომ ფიქრი ეს არის რაღაცნაირად ინფორმაციის პროცესირება. ანუ როდესაც ჩვენ ფიქრობთ, ჩვენ რაღაცა ინფორმაციას პროცესირებას უკეთებთ. იმიტომ რომ ჩვენ ფიქრს აქვს საწყისი და საბოლოო, ხო? აი მაგალითად ფიქრი, მაგალითად თუ მინდა ფიქრით რაღაცა მოვიფიქრო, რაღაცა ინფუტი მაქვს, მაქვს საწყისი მონაცემი, საწყისი ინფორმაცია, რა გამოსავალზე რაღაცა ინფორმაცია აქვს, მე რაღაცა მოქმედებას ვაკეთებ, ხო? თქვათ. Ну, ერთი ვარიანტი ფიქრის. არა, რა თქმა უნდა, ფიქრი მოითხოვს ენერგიას, ეგ თქვი, ეს არის ფიზიკოსის თვალსაზრისით ფიქრი, ეს არის რაღაცა გარკვეული ფიზიკური პროცესი, ხო? ესე იგი, ფიზიკური პროცესი, რომელიც რაღაცნაირად ინფორმაციის გადამუშავებასთან არის კავშირში, ინფორმაციის შენახვასთან და გადამუშავებასთან. ეხლა, თუ კონკრეტულად როგორ ხდება ეგ ადამიანის ტვინში მაგ ინფორმაციის შენახვა? ეს რა თქმა უნდა, უკვე ეს ფიზიკასთან ერთ ფიზიკა შეიძლება ძალიან გამოადგეს. რა თქმა უნდა, ფიზიოლოგიას და ასე შემდეგ და ნეირო მეცნიერებას, რა ქვია, ნეიროსაინს რაც არის, ხო? ასე შემდეგ. ეხლა ამიტომ არის ესეთი რაღაცები, ინტერდისციპლინარული რაღაცები დღესდღეობით არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ ფიზიკა თქვენ გაძლევთ საშუალებას ძირითადი პრინციპები გაიაზროთ, როგორ მოქმედებენ სისტემები, ხო? მაგალითად, როგორ ხდება კომპიუტერში პროცესირება ინფორმაციის. კვანტური კომპიუტერი როგორ აკეთებს ამას, ან კლასიკური კომპიუტერი როგორ აკეთებს ამას? და აქედან გამომდინარე შეგიძლიათ მე ეკითხები დასვათ, იმიტომ რომ მაგალითად ტვინი, ადამიანის ტვინი, რა ტიპის კომპიუტერია? ანუ რაღაცა გასაგებია, რომ რაღაც ძალიან განსაკუთრებული კომპიუტერია. არ არის ჩვეულებრივი კომპიუტერის ალგორითმების მიხედვით, თითქოს რაღაცები არის, რა ჩვეულებრივი კომპიუტერის ალგორითმების მიხედვით ხდება ჩვენ ტვინში, მაგრამ რაღაცები არის ძალიან განსხვავებულად. ეს ძალიან საინტერესო კითხვებია და ფუნდამენტური კითხვა, მაგრამ მთელი მოგამ ეს არის, რომ მაგაზე პასუხების გაცემა ხდება. ანუ ეგ არ არის ისეთი რამე, რაც წარმოუდგენელია, რომ ბოდი როდისღაც უპასუხოთ. ძალიან საინტერესო რაღაცების გამოვლენა ხდება აი ამ გადაჯაჭვაში ნეიროსაინსის და იმისი, რა ქვია, კომპიუტერული საინტერესო ფიზიკის და ასე შემდეგ, ხო? ეხლა როგორც ვთქვი, საბოლოო პასუხი არ არსებობს, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ხდება რეალურ ფიზიკურ სამყაროში, ეს რა შეიძლება სხვადასხვა დისციპლინებთან კავშირს თქვენ რა ჩამოთვალეთ? ეხლა მაგ პრობლემა ის არის, რომ სხვა დისციპლინები თუ ჩვენ ლაპარაკობთ შემდეგზე, მაგალითად ფიზიკას შეიძლება ქონდეს კავშირი ხელოვნებასთან, მე ვთვლი რომ ძალიან დიდი კავშირი აქვს. მაგალითად ფიზიკას და ფუნდამენტურ ფიზიკას და ხელოვნება ძალიან ერთმანეთზე გადაკვეთა აქვს შემოქმედებაზე. ორივე შემოქმედებითი დისციპლინაა, ხო? რაღაცა შემოქმედებითი პროცესია. შესაბამისად, ეხლა მუსიკაში და მხატვრობაში და ასე შემდეგ ეს გადაკვეთა ხდება ფიზიკასთან. მაგრამ
თუ ამხრივ ლაპარაკობ, სხვა დისციპლინებს შეიძლება კონდეს გადაკვეთა, მაგრამ აქ ლაპარაკი არის შემდეგზე, რომ თუ ლაპარაკი ობიექტური ჭეშმარიტების ძიებაზე, ხო? ფიზიკა არის ეფუძნება მეცნიერულ მეთოდს. დანარჩენი დისციპლინები მეცნიერულ მეთოდს არ ეფუძნება. შესაბამისად, პრობლემა ის არის, რომ სხვა დისციპლინამ შეიძლება გააკეთოს რაღაცა განცხადება ობიექტურ ჭეშმარიტებაზე, ხო? მაგრამ პრობლემა ის არის, ის განცხადება არ არის მეცნიერულად მოტივირებული. ანუ მე შეიძლება ვერ დავიჯერე, თქვა შეიძლება დავიჯერო, შეიძლება არა, შეიძლება მართალია, შეიძლება ტყუილია, მაგრამ არა, ხანდახან შეიძლება ემთხოვოდეს, ეხლა ხანდახან შეიძლება ადამიანს უფრო მოარტყას, ხო? Ну, მაგალითად, დისციპლინაც არ გინდა, შეიძლება ეხლა მოარტყას ადამიანმა და ну, მაგალითად, იყო, თქვა, გენიალური იდეები, რომელიც ეხლა ჩვენ დღეს ხვდებით, რომ ის მეცნიერულ მეთოდზე ბოლომდე არ იყო დაფუძნებული, რაღაც ნაწილებს შეიცავდა, მაგალითად, იგივე არისტახუსის ის რომ ვასკულების შორსარი და დედამიწა მზის გარშემო მოძრაობს, ეს კოპერნიკ გაცი ეს იყო რა ქვია, ძველი საბერძნეთის დროს, ხო? ეხლა ეს სწორია, თვითონ მტკიცებულება იმან მოარტყა, მაგრამ პრობლემა ის იყო, რომ ეს არ იყო ბოლომდე მეცნიერული მეთოდი გამოყვანილი. ეს არ იყო ისეთივე მტკიცებულებებზე დაფუძნებული, როგორც კოპერნიკის და ნიუტონის და ასე, ხო? ამაში არის საქმე, გალილეოს. ამაში არის საქმე. ეს ანუ ესეთი მტკიცებულებებს თქვენ ვერ აიღებთ, როგორც ჭეშმარიტების წყაროთ, სანამ ისინი მეცნიერული მეთოდით არ არის შემოწმებული. და მეცნიერული მეთოდით როგორც კი მოწმდება, ის ხდება მეცნიერება. მორჩა ის ესე გადმოხვედით ფიზიკის მხარეს. ეს არის აქ ძალიან მნიშვნელოვანი გასააზრებელი. თქვენ გაქვთ შეკითხვა და ისა. ისა. დია. ძალიან მეური კითხვა, მაგრამ 20-ზე რომელიც მე ძალიან მეური კითხვა. კავშირში არის მგონი ერთმანეთთან. ანუ მაქვს მოსმენილი მოსაზრება, რომ სამყარო როგორც ყველა ფორმა იბადება, ვითარდება, რთულდება თავისი სტრუქტურით და შემდეგ უბრუნდება, ისე მცირდება და უბრუნდება თავის პირვანდელ ფორმას, როგორც მაგალითად ადამიანის სიცოცხლე, ხო? და თქვენი მოსაზრება მაინტერესებს ამასთან, რომ ვილაპარაკით, რომ დიდდება სამყარო რაღაც ამ მოსაზრების მიხედვით რაღაც დონეს აღწევს და მე რეიწებს შემცირებას და შეკუმშვას. ეგ შეიძლება მოხდეს. ანუ ეგ დამოკიდებულია შემდეგ რაღაცაზე. საერთოდ სამყაროს მომავალი არის განიხილავენ სამ სხვადასხვა სცენარს. ეს სცენარები არის შემდეგი. ესე იგი, აგრო დავხატო მე დრო და აქი და დავხატო რაღაცა სკალარული ფაქტორი, ხო? ესე იგი, შეიძლება სამყარო მოიქცეს ესე, უფრო სწორად, ნუ კოლაფსირება და შეიძლება არასდროს არ კოლაფსირდეს. ესე იგი, ერთ შემთხვევაში ეს ქვედა სცენარი არის, რაც თქვენ თქვით, ხო? ესე იგი, შეიძლება რაღაცა ზომა მივახციოთ, გავფართოვოთ და მერე უკან კოლაფსი დაიწყოთ. და ნუ ამას იმას უძახიან, big crunch, ანუ ესე რა ქვია. ეხლა ეს მოხდება თუ არა, არავინ არ იცის. მოხდება ეს, დღესდღეობით გაზომვები გვეუბნება, რომ 1/1000-ის სიზუსტით სცენარი არის ეს, ბრტყელი სამყარო. 1/1000-ის სიზუსტით. ეხლა გაზომვების სიზუსტე სასრულია, ამიტომ თავისთავად ძალიან საინტერესოა, რომ ეს ემთხვევა ზუსტად აი ამ გამყოფ ხაზს ჩვენი მომავალი. თუ ეს იქნება, მაშინ არასდროს არადაირი რეკოლაფსი არ მოხდება არასდროს. ასე რომ, მაგ კითხვაზეც ექსპერიმენტულად დაკვირვებამ უნდა გასცეს პასუხი. მადლობა. და ერთი კითხვაც მაქვს, რომ ადამიანებს როგორც ვთქვით, ენერგია გამოწრავებს ყველა ადამიანს, ხო? და როდესაც ადამიანის ფორმა, ანუ სხეული კვდება, ასე ვთქვათ, ეს ენერგია რჩება, ხო? და ეს ენერგია, ანუ გარდაიქმნება სხვა ენერგია თუ სხვა ფორმებში. აი მაგ თქვენი ენერგია რა თქმა უნდა რჩება, რჩება, იმიტომ რომ ენერგიის არსებობს ენერგიის მუდმივობის კანონი. ენერგია ერთი ფორმიდან გადადის მეორეში. ეს ენერგია რჩება. მაგაზე 200 არსებობს ახლა. სხეულის ენერგია რჩება, მერე სხეული იხსნება, გადადის ქიმიურ ენერგიაში, ასე შემდეგ სხვა ტიპის ენერგიაში. ეს ენერგია რჩება. თქვენ შეიძლება სხვა კითხვა გაქვს სხვა რაღაცაზე, მაგალითად ინფორმაცია ჩაწერილი ადამიანის ტვინში რჩება თუ არა და რასახით და რაღაცა, ეგ ძალიან საინტერესო კითხვაა, მაგრამ მაგაზე ეგ იგივე ფიზიკის კვლევის საგანი შეიძლება იყოს. და ენერგია რა თქმა უნდა რჩება, იმიტომ რომ მუდმივობის კანონი არსებობს. არა, სულიერი ადამიანების პასუხი ვიცოდი ამ კითხოს და თქვენის მაინტერესებდა უფრო მეცნიერული. არა, მეცნიერული პასუხი არის, რომ ენერგია არ იკარგება. არსებობს ენერგიის მუდმივობის კანონი. ენერგია არ იკარგება, მაგაზე 200-ზე არსებობს. თუ გამა უკას რა მადლობა. როგორც იქნება უმეცესა საშუალება. ბატონო გია, პროფესორი ვატო ვარნაძიშვილი. მე მაინტერესებდა თუ არის საერთოდ ამ სამი ენერგიით ერთი მეორეში გადადის ხოლმე. ელექტრომაგნიტური ენერგია შეიძლება გადავიდეს. ნაწილაკად, ნაწილაკი იქცეს ელექტრომაგნიტურად. აი ბნელი მატერია თუ შეიძლება გადაიქცეს ხილულად და ხილული ნერვად.
იმიტომ რომ დავასრულებარ თქვენ ახსენეთ კონსტანტა და თუ ეს ესეთი მუდმივია, მაინც შეიძლება გახდეს ხილული. გეტყვით მაგას, დიახ. მოკლედ, კითხვა ძალიან საინტერესო კითხვა არის, ანუ შეიძლება თუ არა ეს სამი სხვადასხვა ტიპი, ანუ ბნელი მატერია გადავიდეს ჩვეულებრივ მატერიაში და ბნელი ენერგიას გადავიდეს თქვა ჩვეულებრივ მატერიაში. მე როგორც ვახსენე, ექსპერიმენტების მთელი წყება ზუსტად მაგაზია დაფუძნებული. ანუ ექსპერიმენტების წყება, რომელიც უყურებს ბნელი მატერიის დეტექტირებას, როგორ უყურებს? ძალიან პატარა ალბათობით, გარკვეული ტიპის თეორიებში, მაგრამ საკმარისი ალბათობით იმისთვის, რომ ამ ექსპერიმენტებმა დაინახონ, ბნელი მატერიას შეუძლია ანიგილაცია განიცადოს ჩვეულებრივ მატერიაში, მაგალითად ფოტონებში. მაგალითად გადავიდეს ბნელი მატერიის ორი ნაწილაკი, ანტინაწილაკი გადავიდეს ორ ფოტონში. შემდეგ ეს ჩვენ დავინახოთ. ანუ პასუხი არის, რომ გადასვლა შეიძლება, რაღაც ალბათობით გადასვლა ყოველთვის შეიძლება, იმიტომ რომ ხიდი ჩვენ შორის ყოველთვის არსებობს გრავიტაციის სახით. აი ყველა დანარჩენი ურთიერთქმედება რომ გამოვთიშოთ, არა? არა, ეგ დამოკიდებულია იმაზე, თუ კონკრეტულად რა თეორიაში ხართ და რა ჰიპოთეზაა ამ ბნელ მატერიასთან დაკავშირებით. მაგრამ გადასვლა ყოველთვის შეიძლება, იმიტომ რომ გრავიტაციულად ჩვენ ყოველთვის დაკავშირებულები ვართ. ამიტომ ყველა სხვა პროცესი რომ გამოვთიშოთ, ის პროცესი მაინც იარსებებს, რომ ბნელი მატერიის ორი ნაწილაკი ანიგილირდეს ორ გრავიტონში და თქვათ და შემდეგ ჩვენ გრავიტონის დეტექტირება გავაკეთოთ, მაგალითად ის გრავიტონები ისევ გადავიდნენ ჩვეულებრივ ნაწილაკებში. ასე რომ ეს გადასვლა შეიძლება. ბნელი ენერგიასთან დაკავშირებით გაცილებით უფრო რთულადაა საქმე. იმიტომ რომ ბნელი ენერგია, თუ ბნელი ენერგია კონსტანტაა, ანუ კოსმოლოგიური კონსტანტაა, მაშინ განმარტების თანახმად მას ვინაიდან განმარტების თანახმად მას არანაირი ტიპის ხომ, მაშინ მუდმივია, მაგრამ სხვადასხვაშორის ეგ თავისთავად იწვევს ძალიან საინტერესო კითხვებს. და ნუ ახლა მაგალითად ეს კვლევის საგანია, დავუშვათ ჩვენი ჯგუფის მუშაოს მაგაზე. აი დავუშვათ თვითონ თავისთავად შეიძლება თუ არა თვით შეთანხმებულად თქვას ადამიანმა, რომ რაიმე ენერგიის ფორმა იყოს აბსოლუტურად მუდმივი. და პასუხი მაგ კითხვაზე ბოლომდე ცნობილი არ არის და ჩემას თუ მკითხავთ, მე მგონი პასუხი უარყოფითია. ანუ ზუსტად მუდმივი, კოსმოლოგიური მუდმივა ალბათ არ არსებობს. რაღაცნა დოზით უნდა მას კვანტური ფლუქტუაციები უნდა ქონდეს, მაგრამ ეს ჰიპოთეზებია ჯერჯერობით. ანუ ეს არ არის საყოველთაოდ მიღებული რაღაც ის, მაგრამ კითხვები არის, კი. არის იგივე კითხვის ის არის. ანუ რაღაცა არსებობს ფიზიკაში, ნიშნავს მას გრავიტაცია ავლენს. რა თქმა უნდა. მე მაინტერესებს ანტიგრავიტაციას რა კანონები აქვს იგივე რაც გრავიტაციის საპირისპირო? ანტიგრავიტაცია, ესე იგი როგორ არის? ის ანტიგრავიტაცია ერთადერთი წყარო თვითშეთანხმებული, ანუ უნდა იყოს თვითშეთანხმებული თეორია, ხო? ესე იგი მეცნიერული მეთოდის მთელი სიძლიერე რა არის? რომ ის დაფუძნებული ექსპერიმენტზე, მაგრამ დაფუძნებულია ლოგიკაზე, ხო? თვითშეთანხმებულობაზე. ანუ თვითშეთანხმებული გრავიტაციული თეორია რო არსებობდეს, ამისათვის ანტიგრავიტაციის არსებობა შეუძლებელია. ანუ ერთადერთი ტიპის ანტიგრავიტაცია, რომელიც შეიძლება არსებობდეს, ეს არის კოსმოლოგიური მუდმივა. ანუ ანტიგრავიტირებადი ობიექტი, აი რომელიც თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ, მაგალითად სკამი, ხო? შეგიძლიათ დავსვათ ესე კითხვა, რომ შეიძლება მე გავაკეთო სკამი, ტიპის ობიექტი რაღაცა ლოკალიზირებული, რომელიც ანტიგრავიტირებს. აი ფანტასტიკური მოთხრობაც კი აქვს, გერბერტ უელსს აქვს ესეთი, კეივორი თქვია იმ მასალას, ნუ რომელიღაცა მეცნიერის შექმნის რაღაცა მასალას, რომელიც ეკრანირებას უკეთებს გრავიტაციას და მე გაფრინდება მთვარეზე და ასე შემდეგ. ასე ფარდები აქვს და გადაწევს, გადმოწევს და ნუ იმით დაფრინავს. ეგ შეუძლებელია. ანუ ვიცით რომ ეს რაღაცას ვერ გავაკეთებთ. იმიტომ რომ ესეთი ტიპის ანტიგრავიტაციისთვის აუცილებელი იქნება ენერგიის წყარო, რომელიც არის უარყოფითი და უარყოფითი ენერგიები სხვა იმდენი პრობლემას გამოიწვევდნენ, რომ ვიცით რომ არ არსებობს. სამწუხაროდ, ანუ სამწუხაროდ ანტიგრავიტაცია ეგეთი სახით არ არსებობს. რაღაცა სხვა სახით შეიძლება არსებობდეს, რაღაცა ეგზოტიკური ურთიერთქმედების სახით. უკაცრავად სანამ შემდეგ კითხოს დასვენ, ძალიან გთხოვთ, რომ ერთმა ადამიანმა ბევრჯერ კითხვა არ შეაბრუნოთ, რომ ბევრმა მოასწროს კითხვის დასმა და კიდევ გთხოვთ, რომ ვისაც კითხვის დასვის სურვილი გაქვთ, მიკროფონთან გადმოხვიდეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მსურველია და ვერ ნაწილდება და აქეთ მიკროფონთან დიდი ხანი ადგანან და დაიწყეთ კითხვის დასვა და თუ შეიძლება მოკლედ ჩამოაყალიბეთ. მოკლედ კონკრეტულად. არ არის მიკროფონი? ლევან ჭონია. ანუ ტესერაქტზე მაქვს კითხვა. რაზე? ტესერაქტი. აა, ტესერაქტი ფილმიდან. ფილმიდან? კუბი კუბში. მაგრამ აა, გასაგებია. ესე იგი, ანუ
არის მოსაზრება, რომ კუბი არის კუბში, რომლის წერობები არის ერთმანეთთან დაკავშირებული. მაგრამ ამბობენ, რომ შეიძლება ეს იყოს კუბი კუბის გარეთ. და ანუ კუბი კუბის ტოლი არის, ამბობენ კიდევაც. და ანუ მეოთხე გამზომილებაა ეს. კარგი. აი, მოგლეთ, ვესტები თუ სწორად გავიგე კითხვა. თქვენ ლაპარაკობთ აი, კალსაგანს რო აქვს, მაგალითად ესეთი რობერტ ჰაინლაინსაც აქვს. ხო, ესეთი ცდილობა რო ახსნას როგორ იქნებოდა პროექცია მაღალგანზომილებიან კუბის, მაგას ლაპარაკობ? დიახ. ხო, კი ბატონო, ესე იგი მაღალგანზომილებიან კუბის პროექციაზეა ლაპარაკი სამ განზომილებაში. როგორ უნდა გამოიყურებოდეს ეს მაღალგანზომილებიანი კუბი? ხო, ნუ რაღაც ეხლა ზუსტად ეხლა თვალწინ არ მაქვს წარმოდგენილი, მაგრამ თუ გნებავთ ლექსის მერე ერთად დავხატოთ. კარგი. დიდი სამონებით. მე ლაშა ბაშარული მე-11 კლასის მოსწავლე. ესე იგი მე მაქვს კითხვა, თქვენ ახსენეთ რომ არის ანუ საკმაოდ დიდი შანსია იმისა რომ არსებობდეს სხვა განზომილებები. მე მაქვს კითხვა, არის თუ არა იმის შანსი რომ შავი ხვრელი იყოს ერთგვარი ხიდი ამ განზომილებებს შორის და თუ აქვს რაიმე კითხვა? თუ აქვს რაიმე წარმოდგენა დღევანდელ ფიზიკას ამ ფაქტთან დაკავშირებით, ნუ ეგ მაინტერესებს. კი, ძალიან კარგი კითხვა, რა თქმა უნდა. მოკლედ, კითხვა არის შემდეგი, რომ თუ არსებობსო დამატებითი განზომილებებიო, შეიძლება თუ არა რომ შავი ხვრელი იყოს ხიდი ამ განზომილებებს შორის. პასუხი არის, რომ შეიძლება კი რა აუცილებლად იქნება. თუ თქვენ შავი ხვრელი, საკმაოდ დიდი შავი ხვრელი გააკეთეთ, ეს შავი ხვრელი აუცილებლად დააკავშირებს ამ პარალელურ ბრანებს. რატო? იმიტომ რომ შავი ხვრელის თუ მასა დიდი აქვს, იმაზე ესე იგი თუ შავი ხვრელი იმდენად ძიმეა, რომ მისი ზომა ფარავს დამატებითი განზომილებას მათ შორის, ხო? რა თქმა უნდა, მაშინ ის ორივე ბრანას ჩაითრევს. და მაშინ ძალიან საინტერესო კონფიგურაცია ექნება ამ იმას. ესეთი კონფიგურაცია ექნება, რომ ესე იგი შავი ხვრელი რაღაცნაირად ესე რომ ვთქვა რა. Ну, ეხლა ცოტა ისე დავხატე რა. და ну, არა, ანდა ესე დავხატა. Ну, а ესე наверное, წარმოიდგინეთ რაღაც. აი, ზაბრივით იქნება. რაღაც გარკვეული, რაღაც ვორმჰოლივით იქნება, მოკლედ. და უკაცრავად, კვაზარებისა და კვაზარების შემთხვევაში რა მოძდის ამ მატერიას? რატო ვერ ახდეს ბოლომდე ჩაყლაპოს ამ მატერიის? ბატონო? შავი ხვრელი. კვაზარების შემთხვევაში რატო ვერ ახდეს შავი ხვრელი ბოლომდე ჩაყლაპოს ამ მატერიის? და რო გამოდევნის რა როგორც ახველებს ერთგვარად ამ მატერიას? კითხვა ვერ გავიგე, ანუ ანუ კვაზარების შემთხვევაში შავი ხვრელი რატომ ვერ ახდეს მატერიის ბოლომდე ჩაყლაპოს და რო გამოდევნის? არა, შავი ხვრელმა შეიძლება მატერიის ჩაყლაპა ბოლომდე მოახდინოს და ვერ მოახდინოს. ანუ შავი ხვრელს აქვს ესეთი პროცესი. შავი ხვრელს აქვს ეგრეთ წოდებული აკრეციის პროცესი. ხო? ანუ შავი ხვრელის გრავიტაცია, საერთოდ შავი ხვრელი არის ობიექტი, რომლის გრავიტაცია იმდენად ძლიერია, რომ პირველ მიახლოებაში თუ კვანტურ ეფექტებს არ გავითვალისწინებთ, იქიდან ვერაფერი ვერ ახსენებს. ძალიან საინტერესო ობიექტია, უაღრესად საინტერესო ობიექტია, ხო? და ესთვისება ახასიათებს. ახლა შავი ხვრელის რას აკეთებს? ესე იგი, თუ მაგალითად ჩვენ გალაქტიკის ცენტრში, არ ვიცი საით არის, იქით არის თუ იქით არის, ახლა ვერ გავიგე. სადღაც მოკლედ. გრავიტაციის არ გვა ერთი ძალიან დიდი შავი ხვრელი გვაქვს ჩვენ გალაქტიკის ცენტრში და საერთოდ ითვლება, რომ ბევრი გალაქტიკა, საერთოდ თითქმის ყველა გალაქტიკის ცენტრში მასიური შავი ხვრელი არსებობს. ახლა ეს შავი ხვრელი არის ეგრე დაახლოებით ესე როგორც ისა ტერსასრუტივით არის მოწყობილი. ახლომდებარე გრავი ახლომდებარე მატერია შთანთქავს და აკრეციას აკეთებს. მაგრამ ნუ შავმა ხვრელმა შეიძლება ვერ შთანთქოს ყველა. შეიძლება მაგალითად თქვენ შეიძლება კონდეს დაუშვათ პრინციპში ობიექტები, რომლებიც ორბიტირებენ შავი ხვრელის გარშემო და პრობლემა არ აქვს. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში შეუძლიათ ორბიტირებდნენ. ნუ მაგალითად ფილმის კი იყო, რა ქვია. ფილმს რა ეხლა ხანს იყო. ხო, ინტერსტელარი. აი ინტერსტელარში ხო არის, ნუ პლანეტა ორბიტირებს იმის გარშემო. თქვენ კონდოთ შეკითხვა და შემდეგ თქვენ დასრულოთ შეკითხვა. მე მაინტერესებს დიდი აფეთქების შემდეგ ბნელმა მატერიამ თუ გაიარა ისეთივე ევოლუციური გარდაქმნები როგორც ხილულმა მატერიამ და რა ტიპის იყო ეს? შესანიშნავი კითხვაა, ხო? ბნელმა მატერიამ გაიარა ალბათ რაღაც გარდაქმნები, მაგრამ ის თუ რა გარდაქმნები გაიარა, ეს დამოკიდებულია კონკრეტულად ბნელი მატერიის სახეზე, ხო? დი. მაგალითად დაუშვათ თუ ბნელი მატერია არის ეს მატერია პარალელურ ბრანაზე, ნუ იმას ერთი ევოლუციის ტიპი ექნებოდა. თუ სხვანაირი, მაგრამ ერთი რამე ბნელ მატერიაზე ძალიან მნიშვნელოვანია. ბნელი მატერია
გაცილებით უფრო განფენილია, ვიდრე ხილული მატერია. Ანუ ხილული მატერია როგორ არის, ხო? ხილული მატერია დაკლასტერებულია ვასკულების სახით. Ანუ ჩვენი მატერია, ჩვენ რისგან შევდგებით, ხო? ჩვენი ორგანიზმის შემადგენელი ნაწილი ერთხელ ვასკულებში იყო უკვე გამოვლილი. Ანუ ჩვენ რისგან შევდგებით, ეს არის ვასკულების შიგთავში გამოვლილი მატერია ერთხელ უკვე. Recycling-ი გააკეთა. ბნელი მატერიას გაცილებით უფრო განფენილია. Ანუ სტრუქტურები ბნელ მატერიას ჯერ არ შეუქმნია იმდენი. Აი მაგალითად ვასკულოები, ხო შეიძლება ვთქვა, რომ აი არსებობს ბნელი მატერიის სამყაროში არსებობს ვასკულოების ტიპის ობიექტები და გაცილებით ნაკლები. შეიძლება არსებობდეს რაღაც გარკვეული რაოდენობა, რა თქმა უნდა, მაგრამ გაცილებით ნაკლები. იმიტომ რომ ბნელი მატერია გაცილებით სუსტად ურთიერთქმედებს ერთმანეთთან, ეს ვიცით ჩვენ. Ანუ ასე შესაბამისად არ კლასტერირდება. Ანუ გაცილებით ნაკლებად არის დაკლასტერებული ვიდრე ჩვეულებრივი მატერია. ეს ვიცით დანამდვილებით. ეს გაზომები გვეუბნება. მადლობთ. Თუ შეიძლება მიკროფონი გადააწოდეთ უკან. მოგესალმებით, მაინტერესებს, რომ დიდი აფეთქების დროს, ანუ მთელი სამყაროს შეექმნა ერთი პატარა ნაწილაკისგან. ეს პატარა ნაწილაკი, ატომზე პატარა ნაწილაკი, რა დანამშრომლა, როდის შეექმნა, ეს ერთი შეკითხვა და მეორე შეკითხვა უფრო კონკრეტული, სულ ახლა ხანს, რამდენიმე კვირის წინ მარსი აღმოაჩინეს წყალი თხევადი მდგომარეობით, რაც გვაძლევს ეს რისკის საშუალებას და არ ვიცი რა შეიძლება მარსსა და ადამიანს შანსი აქვს მომავალში მასზე. მადლობთ. კარგი. კარგი, ძალიან საინტერესო კითხვა არის. კითხვა ეხება უკაცრავ თუ შეიძლება სიჩუმე შეინარჩუნოთ. შეიძლება დაგვარაც შეინარჩუნოთ. კითხვა ეხება აი ამ მომენტს. აი ამ მომენტს ხანდახან ჩვენ უძახით დიდი აფეთქების მომენტს. ანუ დიდი აფეთქება ეს არის ის დროისთვის ის უბანი, რომლის შემდეგაც ჩვენ თვლით, რომ ჩვენ გვესმის სამყაროს ევოლუცია. ეს იმას არ ნიშნავს, რომ იქამდე არაფერი არ იყო. ეს უბრალოდ ნიშნავს, რომ იმის იქით, როგორი იყო სამყაროს ევოლუცია, ჩვენ არ გვესმის, ან გვესმის და უბრალოდ გაზომვადი ის არ გზავნილი არა გვაქვს, ან საერთოდ არ გვესმის. ეხლა საერთოდ არსებობს ესეთი თეორემები სინგულარობაზე. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს შემდეგს, რომ თქვენ მაგალითად თუ აიღებთ ეინშტაინის გრავიტაციას როგორც აპარატს და სამყაროს გადაახვევთ უკან, აუცილებლად ადრე თუ გვიან მიადგებით წერტილს, ანუ მომენტს, რომლის იქითაც ეინშტაინის გრავიტაცია აზრს კარგავს. ანუ აღარ არის ეს თეორია იმდენად ძლიერი, რომ ის იქით რა ხდებოდა ახსნას. იმისი კი თქვენ გჭირდებათ кванტური გრავიტაციული ეფექტები. ძალიან ძლიერი кванტური გრავიტაციული ეფექტები ხდება და შეიძლება გვინდა უფრო სრულყოფილი თეორია. ეხლა ცალსახად ესეთი სრულყოფილი თეორია არ არსებობს დღესდღეობით, რომ გავიგოთ რა ხდებოდა, მაგრამ ნუ პრინციპში ესეთი საკმაოდ ესეთი წონადი არგუმენტია, რომ სამყაროს ჰქონდა დასაწყისი და შეიძლება წარმოიშვა არაფრისგან. ანუ შეიძლება სამყარო იყო ეტერნული, ანუ მუდმივი, სულ არსებობდა და ესეთ რაღაცნაირად ყოველი წერტილი ესეთ იყო ბიგბენგის, ახალი ბიგბენგის სათავე და ახალი სამყაროს წარმოშობა ხდებოდა სულ განშტოებები, ესეთი ბეიბი უნივერსები, პარდონ? არაფრისგან ანაღაც წარმოშობილი იყო რაღაც. არაფრისგან შეიძლება ბევრი რაღაც წარმოიშვა. მათ შორის სამყარო. არა, არა, ეგ ძალიან კარგი კითხვა, ანუ რას ნიშნავს? ანუ არაფერი რას ნიშნავს თავისთავად? არაფერი ნიშნავს, რომ არსებობდა რაღაცა кванტური მდგომარეობა, რომელსაც ჩვენ უძახით არაფერს, იმიტომ რომ ის ხო, იმიტომ რომ მას არ ქონდა ის მახასიათებლები, რაცაც ჩვენ ნორმალურად ვაზროვნებთ. მაგალითად, არ არსებობდა დრო. ხო? ანუ როგორ მაგალითად მე როცა ვიზახე რაღაცას დასაწყისი აქვს. თქვა რაღაცა ფილმი დაიწყო, ხო? ფილმს აქვს დასაწყისი, დაიწყო დღეს, მაგრამ ეს დასაწყისი ყოველთვის გულისხმობს მანამდე რაღაცა იყო. ხო? ეხლა სამყარო არაფრიდან ნიშნავს არის ძალიან უცნაური რაღაცა, რომელიც იწყება ისე, რომ მანამდე დროც არ იყო. ანუ ერთდროულად უნდა შექმნათ თქვენ განამარტო სამ რაღაც ობიექტი, არამედ მთელი სივრცის და დროის კონცეფცია. ამიტომ არის ეს ძალიან საინტერესო ამ სამყაროს წარმოშობა, ანუ მანამდე დროც არ არის. ანუ არის რაღაცა გადასვლა, რაღაცა მდგომარეობიდან, რომელსაც ჩვენ ვძახით არაფერს, რაღაცა გარკვეული წარმოდგენა გვაქვს როგორ დავთვალოთ,
იმაზე, რასაც მე უძახი ჩვენ უკვე სამყაროს რომელთანაც მანიპულირება შეგვიძლია. არა, არაფერს არ შეიძლება მასა კონდეს. ანუ ენერგია და ესეთ მახასიათებლები არ კონდა, იმიტომ რომ ვერც დაახასიათებ. დიახ. აქეთ კონდათ კითხვები და იკითხეთ თქვენ. მაქსიმ. ხო. მაინტერესებს აქვს თუ არა საბატონო ნაწილაკებს შვარცშილდის რადიუსი და ან დაუშვათ თუ შეგვიძლია ატომისგან მივიღოთ სინგულარობა. ატომს აქვს თუ არა შვარცშილდის რადიუსი? კი, როგორ რა თქმა უნდა აქვს ატომს აქვს. ნუ ეხლა ანუ პლანკის სიგრძეზე პატარა რომ დაიყოს ხო მაშინ თუ როგორ? ხო, ესე იგი ატომის შვარცშილდის რადიუსი უნდა იყოს ძალიან პატარა. საერთოდ ნუ ატომის მასა არის დაახლოებით, ნუ წყაბადის ატომი რო იყოს, თქვა ატომის მასა არის დაახლოებით 1 გიგა ელექტრონ ვოლტი. დაახლოებით ეს. შავი ხვრელი რომ გავაკეთო ამ ობიექტისგან ვერასდროს ვერ გავაკეთებ. შვარცშილდის რადიუსი მას გააჩნია ფორმალურად, მაგრამ ატომისგან შავ ხვრელს ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ იმისათვის რომ შავი ხვრელი გავაკეთო უმცირესი ზომის, ხო? ნუ ობიექტს უნდა კონდეს მასა ექსპერიმენტალურად, თუ დაუშვებთ რომ დამატებითი განზომილებები არსებობს და ასე შემდეგ, ხო? ნუ დაახლოებით 10 ტევი მაინც უნდა იყოს. ანუ დაახლოებით 10000 ჯერ უფრო მძიმე ვიდრე ატომი. ესე იგი, თუ გინდათ რომ პირველი შავი ხვრელი ჰიპოთეტურად მაინც გააკეთოთ, ატომზე უნდა იყოს დაახლოებით 10000 ჯერ მძიმე. ეს არის ზუსტად LHC-ის ენერგიები ცენტრში. ამიტომ არის რომ ცენტრში გარკვეული ტიპის თეორიებში ჩვენ ველოდებით რომ შავ მიკრო შავი ხვრელების გაკეთება შეიძლება. შემეკითხო. მოგესალმებით. მე მაინტერესებს ბნელი ენერგიის შესახებ. ანუ თუ კი მას არ მოძის გაუხშოვება, ესე იგი ეს არ არის კვანტური, ანუ ვისგან შედგება ბნელი ენერგია? ფანტასტიური კითხვა არის. ფანტასტიური კითხვა არის. თუ გაუხშოვება არ მოძის, ესე იგი არ არის კვანტური და არ არის ნაწილაკებზე არ შედგება, ანუ ხო ასეა? ზუსტად ეგ არის. და მეორე კითხვაც თუ შეიძლება ბარენ. დია. მეორე კითხვა მაინტერესებს, როგორ ხდება შავი ხვრელების აორთქლება. თქვენ ერთ-ერთ ლექციაში თქვით, რომ ანუ ყოველთვის არსებობს ურთიერთქმედება ნაწილაკებს შორის, რის ხარჯზე შეიძლება ნაწილაკი მიიღოს საკმარისზე მეტი ენერგია და დატოვოს შავი ხვრელი. როგორ ხდება ეს, თუ კი შავი ხვრელს აქვს უზარმაზარი გრავიტაცია? ანუ როგორ ხდება ნაწილაკის ამოტყორცნა შავი ხვრელიდან? მადლობა. კი, ორივე არის შესანიშნავი კითხვა, განსაკუთრებით პირველი. კითხვა მდგომარეობს შემდეგში. კითხვა არის, რომ როგორ შეიძლება ენერგია იყოს მუდმივი, კოსმოლოგიური კონსტანტა? კვანტურ მექანიკას თუ გვაქვს კვანტურ მექანიკა, ანუ რისგან შედგება? მე ვფიქრობ ზუსტად მასზე. მე ვფიქრობ, რომ კოსმოლოგიური კონსტანტა მარტო მე არა, ჩემი თანაავტორები და მე ვფიქრობთ, რომ კოსმოლოგიური კონსტანტა არ შეიძლება იყოს მუდმივი. კვანტურ სამყაროში შეუძლებელია არსებობდეს მუდმივი ენერგიის წყარო. შეუძლებელია. შესაბამისად კოსმოლოგიური მუდმივა რაღაცა უნდა მოძდიოდეს რაღაცა გარკვეული ძალიან დიდი ხნის დროის შემდეგ. ანუ პასუხი თქვენ კითხვაზე არის, რომ ჩემი აზრით არ შეიძლება არსებობდეს. მაგრამ დრო არის ძალიან დიდი. გაცილებით უფრო დიდი ვიდრე სამყაროს არსებობის დრო. ესე იგი უხეშად რო ვთქვა, ეს არის დაახლოებით შრედინგერის კატის დრო არის ოღონდ კოსმოლოგიური მუდმივასთვის. და აი ამ დროის მერე კოსმოლოგიური მუდმივა უნდა გახდეს ობიექტი, რომელიც მთლიანად კვანტურ რეაქციას ექვემდებარება მარტო. არანაირი მუდმივი ენერგიაზე ეგ ლაპარაკი არ შეიძლება იყოს. რა ძალიან კარგია თავისთავად. ამიტომ ასე რომ აბსოლუტურად გეთახმებით მაგაში, მე მაგას ვფიქრობ ზუსტად. პუბლიკაციებიც გვაქვს ჩვენ მაგაზე. მეორე ის არის, რომ მეორე კითხვა იყო, რომ როგორ ორთქლება შავი ხვრელი, თუ მას ესეთი ძლიერი გრავიტაცია აქვს. შავი ხვრელი ორთქლება იმის გამო ზუსტად, რომ კვანტური მექანიკა, კვანტური ფლუქტუაცია არ ცნობს კლასიკური მექანიკის ავტორიტეტს. ანუ კვანტური ფლუქტუაციები უფრო ფუნდამენტურ კანონებს ემორჩილება, ვიდრე ის გულუბრყვილო წარმოდგენა ნიუტონისეული და ეინშტეინისეული გრავიტაციიდან შავი ხვრელზე, რომ შავი ხვრელი ეს არის მაქსიმალურად გრავიტირებადი ობიექტი. ანუ კვანტური მექანიკა გეუბნება, რომ შავი ხვრელი ეს არ არის რაღაცა მონოლითი. მას მართალია ძალიან პატარა, მაგრამ ფლუქტუაციები გააჩნია. გასაგებია, ხო? ანუ უხეშად რო თქვა, ესე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ შავი ხვრელის ჰორიზონტი ეს არ არის იდეალური სფერო, არამედ ფლუქტუირებს. როგორც კი თქვენ რაღაცას მისცემთ უფლებას, რომ იმან იფლუქტუიროს, ყოველთვის არსებობს ალბათობა, რომ იქიდან რაღაცამ გამოახციოს.
ეს არის ჰოკინგის აორთქლება. Танუ ეს რას ნიშნავს, რომ ის ნაწილაკი სინათლეზე უფრო მეტ სიჩქარეს შეიძენს? Არა, кванტურ მექანიკურად მატერიალიზდება, როგორც შენინგერის კატა. აი ეს დაახლოებით ეს შეგიძლიათ წარმოგიდგენთ. ანუ როგორ არის? Кванტურ მექანიკა ხო რას გეუნება თქვენ? რომ გეუნებათ ეს დრამეს, რომ თქვენ შეიძლება იყოს რაღაცა ბოქსში, მაგალითად. ნაწილაკი შეიძლება ბოქსში ჩავსვა. ხო? ეხლა კლასიკური ნაწილაკი ამ ბოქსიდან ვერასდროს ვერ გამოახცევს. იმიტომ რომ ნუ კედელს დაეჯახება. მაგრამ кванტურ მექანიკურად არსებობს ალბათობა, რომ ნაწილაკა ფლუქტუაცია განისათოს და აქ მატერიალიზდეს. ეს არის кванტური მექანიკის თვითონ ფუნდამენტი, რომ кванტური მექანიკა ტუნელირება მოხდეს კვა. ბატონო, ტუნელირება აბსოლუტურად. ტუნელირება, ამ პროცესს ქვია ტუნელირება. ეს ნაწილაკები შავი ხვრელიდან ესე შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რომ შავი ხვრელიდან ხდება кванტური ტუნელირება. кванტური მექანიკა გაცილებით უფრო მძლავრია, ვიდრე ყველა შეზღუდვა. кванტური მექანიკა გეუბნება, რომ თუ რაღაცა დასაშვები ის აუცილებლად მოხდება. და ზუსტად მაგით ორთქლება შავი ხვრელი. ის არ არის შავი ხვრელი, არ არის კლასიკური ობიექტი. რა თქმა უნდა, ეს აორთქლების დრო ძალიან დიდია. ძალიან უმნიშვნელოა, თუ შავი ხვრელი დიდი აორთქლება იქიდან უმნიშვნელოა, მაგალითად, შავი ხვრელი ჩვენი გალაქტიკის ცენტრში იმდენად სუსტად ასხივებს, რომ იმის დეტექტირება პრაქტიკულად შეუძლებელია. მაგრამ მიკროშავი ხვრელი, რომელიც შეიძლება ელექსიზე დაიბადოს, აფეთქდება. იქ მეორე პრობლემა, ისე სწრაფად აფეთქდება, რომ ეგ არის პრობლემა, რომ დავიჭიროთ, რომ შეიქმნა. მე მაქვს ერთ შეკითხვა, სამყაროში არსებული ხილული და უხილავი მატერიების ჯამი რამდენად შეძლებს იმას, რომ ეს გაფართოების პროცესი შეანელოს და შემდეგ მოხდეს დიდი უკუქცევა და ანუ დიდი შეტაკება ერთმანეთთან. ძალიან კარგი, ძალიან კარგი კითხვა, ძალიან კარგი. აი ეს ვაჩვენე მე აქ, ხო? აი ეს გრაფიკი რო დავხატე. აი აქ. ეს ზუსტად აი ეს მაგ ბალანსი ენერგიების. ანუ ესეთნაირად შეგიძლიათ თქვენი კითხვის ფორმულირება. მაქს რაღაცა სხვადასხვა ენერგიების კომპონენტები და ეს ენერგიების ჯამი, ამ ენერგიების სიმკვრივების ჯამი რაღაცა კრიტიკულზე მაღალი უნდა იყოს იმისათვის, რომ მათ შეძლონ უკან მოზვიდვა ამ სამყაროს. ამას კრიტიკულს უძახით ჩვენ. დღესდღეობით გაზომები აჩვენებენ, რომ ეს ჯა ბალანსი ზუსტად აი წკიპზეა. ხო, აი ზუსტად ეგრეა. დაახლოებით 1 პერმილი, ანუ ესე იგი 1/1000-ის სიზუსტით. 1/1000-ის სიზუსტით აი ეს ენერგიების სიმკვრივების ჯამი ისეთია, რომ აი არ ვიცით, იმის მეტი უნდა ვიცოდეთ, რომ გავიგოთ, მოერევა და უკან დააბრუნებს სამყაროს თუ არა. ასე რომ, შემდეგი გაზომები უფრო დაზუსტება და მე გვეცოდინება. როდისღაც გვეცოდინება რა მოგველის. მოგესალმებით, მე მაქვს ასეთ შეკითხვა, ანუ ჩვენ სამყაროში არსებობს კანონები, ერთ-ერთია ენერგიის მუდმივობის კანონი. შესაძლებელია თუ არა, რომ არსებობდეს სხვა სამყაროები, სადაც არის განსხვავებული ფიზიკის კანონები, მაგალითად იქ არ იყოს ენერგია მუდმივი, ან შეხდებოდეს არ იყოს გრავიტაცია, სხვადასხვანაირი კანონები იყოს და თუ სავარაუდოდ დიდი აფეთქების დროს ხომ არ მოხდა სხვა სამყაროდან ენერგიის გადმოგზავნა და ამით ხო არ არის ამით ხო არ შეიძლება იმის ახსნა რომ ჩვენ სამყაროში ენერგია მოხდა ანუ ჩვენ გაძლიერებით. კი, შესანიშნავი კითხვა. საერთოდ ძალიან კაი კითხვებს ვაენეს ახალგაზრდები. მე ეხლა გეტყვით მაგაზე პასუხს. 1-3 სადღაც გქონდა მე ეს ის. თქვა ისა, ავიღოთ მაგალითად იგივე ბრანების მაგალითი, ხო? აი ჩვენ შეგვიძლია დავსვათ ესეთი კითხვა. მაგალითად ჩვენ ბრანაზე თქვა, რაიმე ურთიერთქმედების კანონი მატერიას შორის შეიძლება იყოს ერთი და პარალელურ ბრანაზე შეიძლება იყოს მეორე. ეს შეიძლება, ანუ ლოკალური კანონები შეიძლება შეიცვალოს. მაგალითად, დაუშვათ სიძლიერე რაღაცა გარკვეული ტიპის ურთიერთქმედებების სიძლიერე ჩვენ ბრანაზე და მეზობელ ბრანაზე შეიძლება სხვადასხვა იყოს. ეს სრულიად დასაშვებია. ეხლა ენერგიის მუდმივობის კანონი როი რუკაოდეს, ეს შეუძლებელია დღევანდელი გაგების ფარგლებში. რა თქმა უნდა, არის ხალხი, ვინც ცდილობს რომ დაარღვიოს ენერგიის მუდმივობის კანონი და ასეთ რაღაცეები. გასაგებია, მაგრამ ნუ ამ დღევანდელი გაგებით ვერავინ ვერ მოახერხა რაღაცა ჭკვიანურის დაწერა მაგ მიმართულებით, რომ ესე იგი თვით შეთანხმებული ყოფილიყო. ამიტომ პასუხი მაგაზე არის, რომ ენერგიის მუდმივობის არსებობს რაღაცა გარკვეული ფუნდამენტური კანონები, როგორიც არის მაგალითად CPT ინვარიანტობა კიდე ერთი, აი დაუშვათ არსებობს ესეთ ფუნდამენტური სიმეტრია სამყაროში, რომ დავიძინოთ ჩვენ ღამე, როგორც გვიწეღან და წარმოიდგენთ, რომ ვიღაცამ ესეთი რაღაც გააკეთა. ყველა ნაწილაკი შეცვალა ანტინაწილაკით. სარკე არეში აგურეკლა, ანუ მარჯვენა მარცხენათი და დრო არეკლა.
საათი წინ, საათი უკან. Ამ სიმეტრიას გვქვია CPT. ეს CPT სიმეტრია. CPT სიმეტრია არის ფუნდამენტური სიმეტრია, რომელიც იმ ფარგლებში დღევანდელი გაგების, რაც ჩვენ გვაქვს სამყაროზე, არც კი ვიცით როგორ დავარღვიოთ. Ანუ, მაგალითად, ისიც არ ვიცით როგორ დავწეროთ თეორია, რომელიც CPT არ ინახება და იმ თეორიაზე რაღაც აზრი აქვს. გასაგებია, ხო? Ანუ, თეორიულადაც კი ვერ ვწერთ. ესე იგი, რაც არ უნდა ფანტაზია გავაღვიოთ, თეორიულად თვითშეთანხმებული თეორიის დაწერა, რომელსაც CPT ირღვევა, შეუძლებელია. Და ნუ აზრი გქონდეს, ანუ ამიტომ მაგალითად არსებობს რაღაც განონი, რაც ჩვენ თვლით, რომ აი ეს მიკრო, აი ესეთი სხვადასხვა ბეიბი სამყაროებში და პარალელურ სამყაროებში ციგივე უნდა იყოს. მაგრამ რაღაცა ლოკალური კანონები შეიძლება სხვადასხვა იყოს. ეს არ არის პრობლემა. შეიძლება რაღაცა ბეიბი სამყარო შეიქმნას, მაგალითად ჩვილი სამყარო, რომელშიც დაუშვათ ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედების მუდმივა, შეიძლება ცოტა სხვა მნიშვნელობა ქონდეს. ეს არაფერ ფუნდამენტურს არ ეწინააღმდეგება. თუ შეიძლება მარცხენა მხარეს მხოლოდ ერთი კითხვა დასვით და შემდეგ მარჯვენაზე გადავალთ. როგორ უყურებთ ფიზიკოსები? ბატონო? გჯერავთ ფიზიკოსებს აზრის გადაცემა ტექნიკის გარეშე, მობილურის გარეშე? არსებობს თუ ფანტაზია? ტელეპათიურად? ტელეპათიურად გურჯიევი მყავს ხელოვნებაში. ვინა? გურჯიევი. არა, მაგის არ გურჯიევი, მე არ მჯერა. გასაგები. არც მე მგონი არც არავის, არც ეს ფიზიკოს არ ჯერა. კაცრავთ დასვით კონკრეტულად. მოგესალმებით, ოთარ დავითაძე, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი. ბატონო გია, მაინტერესებს თქვენი შეხედულება იმ შემთხვევაში, თუ შორეულ მომავალში. უკაცრავად სიჩუმე თუ შეიძლება არის მის კითხვა დაგვაშ. იმ შემთხვევაში, თუ კი შორეულ მომავალში შესაძლებელი იქნება ტახიონების როგორც ისეთ ნაწილაკებს, რომელიც საერთოდ არ ურთიერთქმედებენ ან ფერმიონებთან, ან ბოზონებთან, შესაძლებელია თუ არა აი აღნიშნულმა ტახიონებმა ახსნა სწორედ ბნელი მატერიის ასეთ ბულუსი და მეორე რაც შეეხება ცოტა ახლო მომავალს, იმ შემთხვევაში თუ ჩვენ აღმოვაჩენთ გრავიტონს, შესაძლებელია თუ არა აღნიშნული CPT სიმეტრიით გრავიტინოს არსებობამ ახსნას ბნელი ენერგიის აღნიშნული კითხვით ნიშნები, რომელიც ჩვენ გვაქვს. მადლობა. კარგი, დასწრები უბასო, მაგრამ ფაშოს მაგდახიონმა წინა შეკითხვა გამახსენა. ანუ წინა შეკითხვა იყო, რომ აზრის გადაცემა შეიძლება თუ არა ტელეპათიურად თუ ხა იქ მივადგეთ იგივე საკითხს მივადგეთ მაგაზე სხვა შორის კიდე ვიტყვი იმას რომ იმიტომ რომ აი ეს არის ტიპიური მაგალითი არამეცნიერული მტკიცებულების ანუ ისეთ მე მაგალითად შემიძლია თქვენ გითხრათ რაღაცა ხო მაგალითად მე შემიძლია გითხრათ რომ მე თქვენს აზრებს გითხულობ ეხლა ეს შეიძლება მართალია შეიძლება არ არის მართალი შეიძლება მე მეჩვენება რომ გითხულობ ანუ უამრავი პასუხი არსებობს აქ შესაძლოა, ხო? ერთი არის რომ მართლა ვკითხულობ, მეორე ეს არის რომ მე მეჩვენება რომ ვკითხულობ, მესამე არ უბრალოდ ვიტყუები და შარლატანი ვარ და მინდა რომ ფული გამოგძალოთ ან რაღაც ეგეთი. Ну მეოთხე არის საერთოდ შეიძლება საერთოდ ვერა ვარ და ასე შემდეგ, ხო? ეხლა პრობლემა იმაშია რომ ასეთი კითხვების მეცნიერული იმიდან გადის. ეს არ არის მეცნიერული მტკიცებულება. შესაბამისად, ასეთ მტკიცებულებას მეცნიერულად ლაპარაკს აზრი არ აქვს არანაირი, იმიტომ რომ ის არანაირ შემოწმებას არ ექვემდებარება. ეხლა არის ექსპერიმენტები, რომელიც ესეთ ხალხს, რომლებიც იძახიან, რომ ისინი აზრებს კითხულობენ, შეგიძლიათ გამოავლინოთ, რომ ის არის შარლატანი. პრობლემა არ არის. ჩაატარებთ რამდენიმე გაზომვას, გამორიცხავთ ყველა ფაქტორს და მიხვდებით, რომ ის ყუის უბრალოდ ადამიანი. ვერანაირ აზრებს ვერ კითხულობს. უბრალოდ იქ რაღაც მაკინაციებია, გაიგო ვიღაცისგან თქვენ შესახებ, მე რეგ რაღაცა გააკეთა და ასე შემდეგ. ეს მეცნიერულად ამის გამორიცხვა ძალიან მარტივია. თუ ის ობიექტი დაგთანხმდათ ექსპერიმენტზე. რა თქმა უნდა, პრობლემა არის, რომ ის ხალხი არ თანხმდება ექსპერიმენტზე. ეს არის. ამიტომ ესეთი რაღაცეები მეცნიერული ზუსტად ეს არის მაგალითი არამეცნიერული მტკიცებულებების, რომელიც მეცნიერული აზრის სფეროდან გადის, იმიტომ რომ, ნუ, ესე იგი, ეს არის უბრალოდ მტკიცებულება, რომელიც მე ადამიანს აღარ უნდა რომ შემოწმდეს. იდეათა ვერ. ბატონო სამჯერად იდეათა ვერი არსებობს იდეათა ვერი ისიც რა ეხლა ცოტა ისეთი მასივი რომ ეხლა მაგაში გააჩნია თქვენ როცა რაღაცას იძახით ხო სახელს იქ რაღაცა უნდა დავაზუსტოთ კონკრეტულად რას ნიშნავს ანუ ნუ ეგ ძალიან რბა კონცეფცია მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს რომ აზრები დაფრინავენ ეს არის გადატანითი მნიშვნელობით კონცეფცია რა თქმა უნდა მაგრამ ესა დაუბრუნდები ეხლა შემდეგ კითხვას ეს კითხვა იყო ტაქიონებზე
ტაქიონები ეს არის ძალიან საინტერესო, მაგრამ სამწუხაროდ არ არსებული ნაწილაკები. ჰიპოთეტური დავარქვათ მოდით ამ მომენტში. ტაქიონები ეს არის ნაწილაკები, რომლებიც მოძრაობს სინათლის სიჩქარეზე სწრაფად. ეხლა სპეციალური ფარდობიტობის თეორია, ეინშტეინის სპეციალური ფარდობის თეორიიდან, სხვათა შორის მათ არსებობას არ გძალავს. ესე იგი, მარტო სპეციალური ფარდობიტობის თეორიით რო ვისარგებლოთ, ტაქიონები შეიძლება არსებობდნენ უბრალოდ, ესე იგი, გაყოფილია, ანუ თუ არსებობს ნაწილაკები, რომლებიც ნორმალურია და მათი ზღვრული სიჩქარე არის სინათლის სიჩქარე, და არსებობს ნაწილაკები ტაქიონები, რომლებიც არანორმალურია, ასე ვთქვათ, და მათი ქვედა ზღვარია სინათლის სიჩქარე. ანუ ისინი მათ არ შეუძლიათ შენელდნენ სინათლის სიჩქარეზე ქვემოთ. შეუძლიათ რაგინ სწრაფად იმოძრაონ, მაგრამ სინათლის სიჩქარეზე ქვემოთ ვერ იმოძრაებენ. ეხლა ესეთი ნაწილაკები კვანტურ მექანიკას როდესაც დაუკავშირებთ, უკვე აზრს კარგავენ. ანუ კვანტური მექანიკა გვეუბნება, რომ ესეთი ტიპის ნაწილაკების არსებობა ძალიან სათუოა. უამრავი პარადოქსი მოდის მაგ ნაწილაკებიდან. მაგალითად, თუ ჩვენ რო შეგვეძლოს, რომ არსებობს ესეთი ნაწილაკი, რომელსაც სიგნალი, აი მაგალითად, მე რომ მქონდეს ფანარი, რომელსაც შემიძლია გავანათო და სინათლის სიჩქარეზე სწრაფად გაგზავნოს სიგნალი, მაშინ შევძლებ წარსულში მოგზაურობას. ანუ შევძლებ გავლენა მოახდინო ჩემ წარსულზე. მაგრამ, ნუ ლოგიკა, მეცნიერული ლოგიკა მეუბნება, რომ ჩემ წარსულზე გავლენა მე არ უნდა შემეძლოს მოახდინო. მაშინ უაზრობა გამოდის, რას ნიშნავს, რომ მე ჩემ წარსულზე მოახდინე გავლენა, ხო? შესაბამისად, ფიზიკურმა, ჯანსაღმა ფიზიკურმა თეორიამ ესეთი პროცესები უნდა აკრძალოს. და ტაქიონების არსებობის შემთხვევაში ესეთი პროცესები შეგიძლიათ გააკეთოთ. ამიტომ არის, რომ ნუ სერიოზულად ეს ტაქიონები არ განიხილება, მაგრამ ტაქიონის სიტყვა ძალიან ხშირად შეგხვდება თქვენ ლიტერატურაში. მაგალითად, ხიქსის კონდენსატი, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ, აი ხიქსის გადასვლა როდესაც მოხდა. ეს ტაქიონური კონდენსატი, ანუ ტაქიონი, თქვა, აი წარმოიდგინეთ, დაწერეთ თქვენ თეორია რაღაცა. ხო? აი დაწერეთ თეორია. და ამ თეორიაში მიიღეთ, რომ არსებობს ნაწილაკი, რომელიც სინათლის სიჩქარეს სწრაფად მოძრაობს. ხო? მაშინ თუ ამ თეორიას აზრი აქვს ზოგადად, რომ გლობალურად როგორც თეორია, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ უბრალოდ ეს ნაწილაკი მიიღეთ იმის გამო, რომ თქვენი თეორია დაწერეთ არასტაბილური ვაკუუმის მეზობლობაში. ანუ ტაქიონი ყოველთვის ნიშნავს არასტაბილურობას. ესე იგი, თუ ტაქიონი სადაც გამოჩნდა, ეს ნიშნავს, იმ თეორიაზე აზრი არ აქვს, ის უნდა დესტაბილიზაცია მოხდეს და მე რაღაცა შეიძლება გადავიდეს. ეს არის ტაქიონის აზრი. ეხლა, რაც შეეხება CPT-ს და გრავიტონის არსებობას, CPT აუცილებლობა არის, მას არც განიხილავს, არ განიხილება მაგის ისა ამ შემთხვევაში. გრავიტონი შეიძლება თუ არა აიხსნას ბნელი ენერგია. აიხსნას არ ვიცი, მაგრამ გრავიტონი, აი წინა კითხვას ეს კითხვასთან არის კავშირში. გრავიტონის არსებობა, როდესაც თქვენ გრავიტონის არსებობას და კოსმოლოგიური მუდმივის, ანუ ბნელი ენერგიის შეაჯამებთ, ხო? აი ზუსტად იქიდან გამოდის ის დასკვნა, რომ ეს ბნელი ენერგია არ შეიძლება იყოს მუდმივი. აქედან გამომდინარე ზუსტად. ანუ როგორ არის ისიც? ბნელი ენერგია, აი კოსმოლოგიური მუდმივა. რატო არის ძალიან საინტერესო? იმიტომ რომ ბნელი ენერგია ეს არის ერთადერთი თეორიული და პრაქტიკულად ცნობილი, ხო? წყარო, რომელიც არის უბრალოდ მუდმივი. მუდმივი, ანუ ესე იგი, ობიექტია, რომელსაც არანაირი დინამიკა არ გააჩნია. ეხლა რა ხდება? კვანტური მექანიკა და ჩვენი სამყარო გვეუბნება, რომ არ არსებობს ობიექტი, რომელსაც დინამიკა არ გააჩნია. რატომ? იმიტომ, ყოველთვის უნდა იყოს კვანტური ფლუქტუაციები. ხო? ესე იგი, კვანტურ მექანიკაში როგორც ასეთი, რომ უცვლელი რაღაცა ის, ხო, ეს ურთიერთქმედება თეორიაში, როგორც ესე არ არსებობს, ანუ რაღაც ფლუქტუაციები არის. შესაბამისად, წინააღმდეგობაში მოდის, იმიტომ, როგორ შეიძლება ერთი მხრივ მქონდეს ეს გრავიტონის კვანტური ფლუქტუაციები და მეორე მხრივ მქონდეს ეს კვტარი მუდმივი ბნელი ენერგია. აქედან მოდის ეს წინააღმდეგობა. მაგრამ კიდევ ვიძახი, ეს დღეს არის ძალიან ცხარე დებატის საგანი, ასე რომ, ნუ მისარე აქვია. მაგ ჩელსი უნდა განვიხილოთ. ბატონო გია, შეგეძლო მაგერტი. თუ ტერმინი არ მეშება, რელიქტური გამოსვლა ხომ თქვენ ადრე გაქვთ უნივერსიტეტ ლექციაში? რელიქტური? რელიქტური, დიახ. ანუ ჩვენამდე მოღწეული რელიქტური გამოსვლა ყველა უბნიდან არის ერთა იგივე ენერგია საოცრად, როგორც თქვენ წაეთეთ. ხო, ერთა იგივე. ანუ გამოდის, რომ ის აი ეს გამოსვლა, რომელიც დღეს მოდის ჩვენამდე, სამყაროს არსებობის ისტორიის ერთი და იგივე ეტაპზეა წარმოშობილი. სწორია ეს დასკვნა? ხო, გეტყვით რა შეიძლება მათ საქმე. ანუ არა, ეს დასკვნა თუა სწორია, შეგითვალე რა დამისვა?
Sorry, არ არის, მაგრამ აქვს ნე. აა, გასაგებია. ანუ, მაგრამ კითხვა საინტერესოა, იხსნება, კიდე. არა, კითხვა საინტერესოა, იმიტომ რომ დავაზუსტებ უფრო სწორად, იმიტომ რომ კითხვა არის შემდეგი, დღეს არ მილაპარაკია მაგაზე, იმიტომ რომ ცოტა სხვა ის არის, რა ქვია. მაგრამ კითხვა არის შემდეგი, რომ აი ეს დღეს ჩვენ ყველა მხრიდან მოგდის ეგრეთ წოდებული რელიქტური გამოსხივება. ანუ რელიქტური გამოსხივება, რომელიც ადრეულ სამყაროში იყო და დღესაც არის. ამას დეტექტირებას ვაკეთებ. ეხლა რა ხდება? ეს რელიქტური გამოსხივება მოდის ყველა უბნიდან. და ალისა ზომავს ამას. და ამ რელიქტურ გამოსხივებას აქვს ტემპერატურა. გარკვეული ტემპერატურა. ეხლა ну талღები სიგზე აქვს დაახლოებით ესა მიკროვეივია რა ის სახში რაც გაქვთ რო აცხელებთ იმას მიკროტალღებია ესე იგი მიკროტალღოვანი ტემპერატურა აქვს ამ გამოსხივებას მაგრამ ტემპერატურა გამოსხივების რომელიც მოსულია ერთი მხრიდან და რომელიც მოსულია მეორე მხრიდან საოცარი სიზუსტით ერთხება ერთმანეთს დაახლოებით 1/100-ით ესე იგი 1 გაყოფილი 100-ით დაახლოებით ეს რელიქტური გამოსხივების ტემპერატურა ორი სუ სხვადასხვა უბნიდან მოსული ემთხვევა ერთმანეთს. ეს ახლა რა თქმა უნდა ბადებდა კითხვას ყოველთვის როგორ მოხდა რომ თუ ეს უბნები დაკავშირებული არ იყო მიზეზშედეგობრივად ერთმანეთთან როგორ მოხდა რომ ეს ორი გამოსხივება ესეთი თანხვდენით ხდება ერთმანეთს ხო? ეს იგივე დაახლოებით რომ ორი ადამიანი რომელსაც ერთმანეთთან არანაირი კავშირი არ ქონია კი არა ორი კი არა ბევრი ერთი და იგივე სიზმარი ნახონ 1/100-ით სიზუსტით, ხო? ნუ ესე იგი დავისვამთ მისტიკა. ამისი ახსნა დღეს მეცნიერული ჩვენ ვიცით და ეს არის ტრიუმფი მეცნიერების მეორე, რომელზეც მე არ მქონდა დრო ლაპარაკის, ეს არის ინფლაციური თეორია. ანუ ჩვენ ვიცით რომ სამყაროს ჰქონდა პრეეტაპი და ამ პრეეტაპის განმავლობაში ეს ყველა უბნები ერთი პატარა უბნიდან წარმოიშვნენ. ანუ სამყარო ექსპონენციალურად გაფართოვდა ჯერ, მერე დაიწყო ეს გაფართოება დღევანდელი ტემპით. ანუ ეს რელიქტური გამოსხივება ერთ ეტაპზე წარმოიშვა და დამთავრდა. ხო, რასაცაა ნახავდებული. ხო, ეგ არის ზუსტად. ანუ შემდეგ წარმოშობა ეგეთი ესეთნა არ ყოფილა. არა, შემდეგ მოდიფიცირ, ანუ რაღაც ეტაპზე წარმოიშვა, რომ ესა სამყარო გადაცხელდა. ან გასაგები. იმის მერე, ესე იგი, ეს ექსპონენციური გაფართოების მერე სამყაროს გადაცხელება მოუვიდა. ანუ მათი წარმოშობა არის ერთჯერადი. ბოდონო? ერთჯერადია წარმოშობა მეტი. ხო, ნუ ერთჯერადი რაღაცა როის ინტერვალის განმავლობაში გაივსო სამყარო ტემპერატურა და იმის მერე გაცხელება ხდებოდა. ეხლა იქ შეიძლება თანდათანობით რაღაცა ფაზური გადასვლები იყო. შიგადაში ხდებოდა ფაზური გადასვლები. ნუ მაგალითად აი ბოლო ფაზური გადასვლა მოხდა, ნუ ბოლო არა, მაგრამ ნუ აი თქვა ერთ-ერთი მოხდა აი ხიქსის ნაწილაკის ენერგიებზე და ასე შემდეგ, ხო? ის ფაზური გადასვლები რა თქმა უნდა უმატებდა გარკვეული ტიპის ენტროპიას ქნიდა და ასე შემდეგ, მაგრამ რელიქტური გამოსხივების სათავე არის აი ეს ყველა სპექტრის სათავე არის იქიდან. პირველი გადაცხელებიდან. უკეთრო ძალიან კარგად გვესმის ყოველს რომ ყოველს გინდათ კითხვის დასმა, მაგრამ დროში ვიწურებით და თუ შეიძლება ბოლო შეკითხვა და მადლობა გია დვალს. კარგი, დასვით და ბოლო იქნება ეს შეკითხვა. დრო რამდენი გვაქვს? აა დრო რამდენი გვაქვს? სვამთ კითხვას? კი, დავსვა. როგორ? არა, მე ვასწრე ფრენ არა მაგ ჯერ. მოგესალმებით. არა, რაღაცა, ნუ ცოტა ხანი კიდე ვაცალოთ, იმიტომ რომ ხა შეიძლება კითხვა დავს. ამდენი ენთუზიაზმი რახან არის ახალგაზრდებისგან, ისა. და რაღაცა დავთქვა, არ ვიცი, შენ ერთი ამის შენ. ვითქვა თუ? დაახლოებით ნახევარი საათი, რომელი საათი ახლა? არა, რომელი საათი ახლა? ფარლაპარაკოს. ნუ ნახევარი საათი შეიძლება კიდე ვთქვა, 20 წუთი შეიძლება ვთქვა ისა. მოგესალმებით. ანუ რა მაინტერესებს? თქვენ თქვით რომ თქვათ არსებობს ეს პარალელური სოფლიოები რაღაც ფურცლებით ჩალაგებული. მაინტერესებს თქვათ რა არის აი ამ ფურცლებს შორის და ასევე თუ შეიძლება კარგად განმარტოთ აი ამ ფურცლებს შორის თუ არის კავშირი ალისას კოსმოსური სიმებით. ანუ რა არის ეს ალისას კოსმოსური სიმები რეალურად? ალისას კოსმოსურ სიმებს მაგ ფურცლებს შორის პირდაპირი კავშირი არ აქვს. ალისას კოსმოსური სიმები შეიძლება იყოს მაგ ფურცლებს შორის, შეიძლება არ იყოს. ანუ ეს ცალკე კონცეფციაა. მაგ ფურცლებს შორის არის დამატებითი განზომილება. Ну ზუსტად ისევე როგორც ციგნის ფურცლები ხო არის გაყოფილი ჩვეულებრივი განზომილებით. უბრალოდ წარმოიდგინეთ კიდე ერთი დამატებითი განზომილება, კიდევ ერთი და ის ფურცლები არიან განცალკევებული აი ამ განზომილებაში, ხო? ეხლა რაც შეეხება ალისას კოსმოსურ სიმებს, ალისას კოსმოსური სიმები ეს არის
ცალკე წარმონაქმნი, ძალიან საინტერესო, ჰიპოთეტური წარმონაქმნი. ეს არის ну, ადრეულ სამყაროში ფაზური გარდაქმნის შედეგი და ну, მათ ძალიან საინტერესო თვისება აქვს, რომ მაგალითად ალისას კოსმოსურ სიმს შეიძლება ვასკულმა შემოუაროს და გაქრეს. ანუ გადაიყვანოს ხილული მატერია, ანტიმატერია, ისა ხილული მატერია ბნელ მატერიაში. აი მაგას გულისხმობდი თქვენ კითხვას? ანუ ეს ფურცლები, რაც თქვენ თქვი, თქვა, ეს უკვე არის სხვა განზომილება? თუ შუაში არის განზომილება? Ну, განზომილება არის ყველაფერი. როგორც ფურცლები, აი ხო არის ჩოლები ფურცლები 1 2 3 4, ხო? განზომილება არის ეს მიმართულება. მიმართულებას ქვია განზომილება, ხო? ფურცლები ესეა. ალისას კოსმოსური სხივები, ეს არის კოსმოსური სიმები, ეს არის საინტერესო ობიექტი, ну, ძალიან ეგზოტიკური, ჰიპოთეტური. მაგრამ მაგალითად ერთ-ერთი ცვისება მას გააჩნიათ, რომ შეუულია ვასკულამა შემოუაროს და მეორე ბრანაზე გადავიდეს. ანუ ხიდი. ანუ ჩაგვიაროს მაგალითად ეგეთმა ობიექტმა, მზეს და ჩვენ შორის, რომ ჩაიაროს. მაგალითად შეუულია მზე გახადოს უხილავ, გადაიყვანოს ბნელ ვასკულავში. ეგეთი რამე შეუულია. Ну, იმედია არ მოხდება, მაგრამ მოგესალმებით, ჯავახიშვილის უნივერსიტეტი მე-3 კურსი ფიზიკა. უნიფიკაციის თეორიას შეეხება ჩემი კითხვა. ანუ როგორც ვიცით, 4 ენერგია არის ძალა არის სამყაროში და რაღაც ენერგიებზე ხდება მათი გაერთიანება. Ну შეიძლება რომ ისინი გაერთიანდნენ. ხო, ეს არის ჰიპოთეზა. თავიდან ერთიანდება სუსტი და ელექტრომაგნიტური, შემდეგ ძლიერი თუ სწორად მახსოვს და ბოლოს გრავიტაციული. და ანუ გრავიტაციულ და ძლიერ ძალას შორის არის ძალიან დიდი ენერგეტიკული ნახტომი. და თქვენ თუ ანუ თეორია არის ასეთი, რომ ნიუტონის გრავიტაციაში შემოაქვს დამატებითი განზომილებები, ანუ r კვადრატს პლუს რაღაცა n. და საიდან მოდის რეალურად ეს ენერგია, რომ შეიძლება იმის ჩამოწევა ქვევით, ანუ ამ threshold-ის? ხო, ისა, კითხვა არის შემდეგი. ანუ არსებობს ეგრეთ წოდებული დიდი გაერთიანების ჰიპოთეზა. დიდი გაერთიანების ჰიპოთეზა ნიშნავს, რომ ის მრავალფეროვნება, რაც არსებობს ჩვენ სამყაროში, საერთოდ ეს იდეა ადამიანს ჰქონდა უხსოვარი დროიდან. ანუ ადამიანი სულ ეძებს პირველ საწყის. ანუ ჩვენ სულ ვეძებთ იმას, რომ ეს მრავალფეროვნება, რომელიც არსებობს სამყაროში, დავიყვანოთ რაღაცა ფუნდამენტურ რამდენიმე იმანდე, რა ქვია, კონცეფციამდე თუ მატერიამდე თუ ასე შემდეგ, ხო? Ну, მაგალითად იყო ის ანტიკურ ხანაში ცეცხლი, მიწა, წყალი და ასე შემდეგ, ხო? ჟორჟ შემადგენელი ნაწილი. ანუ ეს ადამიანს სულ აქვს ეს მიდრეკილება, რომ პირველ საწყისზე დაიყვანოს ყველაფერი. როგორც მრავალფეროვნება დაიყვანოს რაღაც როგორც რაღაც ფუნდამენტური კანონის გამოვლენაზე. ეხლა ეს პრინციპი მეცნიერებაში მუშაობს და წარმატებული იყო ყოველთვის. მაგალითად ელექტრომაგნიტური თეორია, ეს არის ორი თეორიის, ელექტრობის და მაგნეტიზმის გაერთიანება. ასე შემდეგ. ეხლა აქ ლაპარაკი იყო შემდეგზე, რომ ესე იგი, არსებობს 4 ურთიერთქმედება, ეს არის ძლიერი, სუსტი, ელექტრომაგნიტური და გრავიტაციული და ეს ჰიპოთეზა არის, რომ ესენი ერთიანდებიან. ეხლა თქვენ რომ გაუკეთოთ ექსტრაპოლაცია, ანუ თეორიულად რომ დავითვალო მე, ეს გამოთვლადია, ხალხმა გააკეთა ეს, გამოთვლადია. ნახავთ, რომ ეს ურთიერთქმედებები იქცევიან მაღალ ენერგიებზე, მოკლე მანძილებზე სულ უფრო ერთნაირად. და სადღაც ერთიანდებიან. ეხლა ეს არავინ არის ის, ეს შემთხვევითია, თუ მართლა რაღაცა აქ ფიზიკა არსებობს ამ გაერთიანების. მაგრამ გრავიტაცია იმ უბანზე არ ერთიანდება. ეხლა ეს იმ შემთხვევაში თუ დამატებითი განზომილება არ არსებობს. თუ დამატებითი განზომილებები არსებობს, მაშინ გრავიტაციას მოზდის ზუსტად ეგრო, ის აღწევს თავის გაცილების სწრაფად იცვლება ისიც. და შესაბამისად ეს გაერთიანება შეიძლება მოხდეს. ანუ დამატებითი განზომილებები გრავიტაციას იმის უნარს ძენს, რომ სწრაფად შეიცვალოს. რატო? იმიტომ რომ, ну, დამატების განზომილება რა არის? იგივეა, რომ მაგალითად აი ნაკადი იყოს წყლის და ну, ერთია თუ მილში გადის და მეორე თუ ეს მილი დაუჩხლიტე, ну, გაიფანტება, ხო? ასევე მოსდის გრავიტაციას, იფანტება დამატების განზომილებებში. შესაბამისად უფრო სწრაფად ევოლუციებს. გამარჯობათ. უკაცრავოთ. უკაცრავოთ. წინა კითხვასთან ახლოს არის ჩემი კითხვა და თუ შეიძლება დავსვა. დიახ. ანუ წინა კითხვასთან ასე. კი, დავსვით. ანუ მე მაინტერესებს ასეთი რაღაცა. Ну, გასაგებია ჩვენთვის თუ ასე ვთქვათ, ბნელი მატერია რატომ შემოვიღეთ, იმიტომ რომ ვთქვათ ვარსკვლავი
galaktikis centan, varskulebi galaktikis centan gravitaciul urtivetkvedebas ar axten. Sheizleba tu ara tkveni azri maintereseps amastan dakavshirebit rom sakve kondes sva sakhis urtiertobastan, anu sva sakhis urtiertobastan arsebovda. Tkven ramosazreba gaqt amastan dakavshirebit. Ara ki hipotetorat ekseti arsebovs da rogorc esi ais gaertianebebis teoriebi romlebits aris, kho? Ასევე წინასწარმეტყველებს რომ სხვა ურთიერთქმედებიც უნდა შემოვიდეს სცენაზე. Ანუ შეუძლებელია მარტო ამ ოთხის გაერთიანება ისე, რომ დამატებითი ურთიერთქმედება არ დაგჭირდეს. და ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ დამატებითი ურთიერთქმედებას თავის წინასწარმეტყველება აქვს. აი მაგალითად, დიდი გაერთიანების თეორიის ეს ერთ-ერთი წინასწარმეტყველება ეს არის, რომ პროტონი უნდა დაიშალოს. ხა პროტონი არის ის ჩვენი ისა რა ქვია, შემადგენელი ელემენტარული ნაწილაკი, ხო? ჩვენ ვარსებობთ, იმიტომ რომ პროტონი არის პროტონის სიცოცხლის ხანგრძლივობა არის ან უსასრულო, ან ძალიან დიდი. და მაგალითად ეს დამატებითი ეს გაერთიანების თეორიები წინასწარმეტყველებენ, რომ პროტონი უნდა დაიშალოს. და ეს ამ დაშლის ექსპერიმენტულად შესწავლა შეიძლება. ანუ მაგალითად არის ექსპერიმენტი, რომელიც ამ მიმართულებით არის. ახლა დღესდღეობით ჩვენ ვიცით, რომ პროტონის სიცოცხლის ხანგრძლივობა არის დაახლოებით 10 ხარისხად 34 წელი. ანუ 34 წელი ცხოვრობს პროტონი. მინიმუმ. შეიძლება უფრო დიდი ხანი. და ეს ექსპერიმენტულად შესწავლადია. ანუ ეს არის ექსპერიმენტი, მაგალითად იყო ესეთი, ნუ ეს მოდის სუპერ ეგეთი ექსპერიმენტია. სუპერ კამიონკანდა იაპონური. სადაც დიდი წყლის ტანკები აქვს და უყურებენ დაშლის პროდუქტებს ამ პროტონის. ძალიან საინტერესო ის არის თავისთავად. გამარჯობათ ნიკა ციცკიშვილი, თსო მათემატიკოს. ანუ ესეთი ორი კითხვა მქონდა, მაგრამ სწრაფად გითხავთ. პირველი იყო წინა ლექციაზე ბები უნივერსიტეტი საუბრეთ, რომელიც შეგვიძლია ჩვენ შეშფოთებით, ნაწილაკთა შეშფოთებით წარმოქმნათ და შეგვიძლია ესეც წარმოქმნათ, რომ ჩვენ სამყაროს გამოვიპას, ასე ვთქვათ. შეიძლება თუ არა შეშფოთების საპირისპირო ქმედებით გავაქროთ ეს სამყარო. ეს არის პირველი კითხვა. სამყარო გავაქროთ? ხო. და მეორე კითხვა ხა არ ვიცი რამდენად ფიზიკურ ანუ ესეთი რაღაც შეიძლება იყოს რომ დასაწყისში როცა არსებობდა რაღაც ყველა მატერია შეკრული გრავიტაციისგან შეიძლება თუ არა რომ მაშინ არ არსებობდა ანტიგრავიტაცია და რომელიღაც შავი ხვრელიდან შემოღწეული ანტიგრავიტაციის გამო მოხდა აფეთქება ასე ვთქვათ ანუ არ ვიცი რამდენად აი მეორე კითხვა ცოტა უფრო ისეთია, რა ქვია. პირველი კითხვა საინტერესოა, ხო, კითხვა არის შემდეგი, რომ მე თუ გეუბნებით, რომ სამყარო შეიძლება წარმოშობილიყო რაღაცა წერტილიდან და მივიღეთ ეს სამყარო, ხო შეიძლება რომ არის თუ არა იმისა და კვანტური ფლუქტუაციის ხარჯზე, ანუ არაფრისგან წარმოიშვა სამყარო, შეიძლება თუ არა რომ დღევანდელი სამყარო ისევ არაფერში გადავიდეს. შეიძლება პასუხი არის თუ სამყარო მართლაც არის არაფრისგან წარმოშობილი თუ ეს სწორია ეს ჰიპოთეზა რომ კვანტური გადასვლა მოხდა არაფრიდან საწყის სამყაროში და მე ეს სამყარო გაფართოვდა მაშინ არსებობს ის ალბათობა არანულოვანი რომ სამყარო ისევ გადავიდეს არაფერში მაგრამ ეს ალბათობა ძალიან პატარაა აი მაგალითს მოვიყვან მაგალითად წარმოვიდგინოთ, რომ სამყარო გაიზარდა, რატო? იმიტომ რომ სამყარო მაკროსკოპულია და მაკროსკოპული ობიექტისთვის კვანტური ფლუქტუაცია ძალიან პატარა უმნიშვნელოა. აი, წარმოვიდგინოთ ესეთი რამე, რომ ჰიპოთეტურად წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენი სამყარო წარმოიშვა არაფრისგან, გაფართოვდა და აი ზუსტად ის არის, რასაც დღეს ვხედავთ, რა, იმის იგი დააფერ არ არის. ანუ დახურული სამყარო დაახლოებით მაგზომის, ხო? რა ალბათობა იქნება იმისი, რომ ეს სამყარო დღეს გაქრეს? ეს ალბათობა იქნება მინიმუმ დათრგუნული შემდეგი ფაქტორით 10 ხარისხად მინუს 120 ანუ 10 ხარისხად მინუს 120 არის მინიმუმის დათრგუნვა რითიც ეს ალბათობა არის დათრგუნული კიდე დამატებითი ფაქტორები იქნება იქ ძალიან პატარა ალბათობაა შესაბამისად დღევანდელი სამყაროს გაქრობის უფრო მნიშვნელოვანი პრობლემები გვაქვს ვიდრე დღევანდელი სამყაროს გაქრობა გამარჯობა თამთალაჩაშვილი შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტი თქვენ ახსენეთ რომ შავი ბნელი მატერია როდესაც ფართოვდება სამყარო ისიც ფართოვდება მაგრამ ამავდროულად თქვით რომ ის არის კონსტანტი ანუ მუდმივი არ ბნელი ენერგია ენერგია და ეს როგორ შეიძლება თუ ის მუდმივია და ფართოვდება არა მისი სიმკვრივეა მუდმივი ანუ ის სიმკვრივე სრული ენერგია კი არ არის მუდმივი სრული ენერგია იზრდება მაგრამ სიმკვრივეა მუდმივი
და კიდევ ამასთან არის დაკავშირებული, რომ თუ მას ვეძახით ვაკუუმის ენერგიას, ჩვენ შეგვიძლია შევქნათ ვაკუუმი, არის ჩვეულებრივ მოლეკულებისგან, ანუ მატერიისგან გაიშვიათებული სივრცე. Და თუ ჩვენ ვქმნით ამ ვაკუუმს, რამდენად შესაძლებელია, რომ დავუშვათ თუნდაც იმ ფურცლებიდან იყოს შავი მატერია ვაკუუმში და ბნელი მატერია ვაკუუმში, ან ბნელი ენერგია. ხო, ვაკუუმურ ენერგიას რატო ეძახი მაგიმას? ხო, საინტერესო, ანუ კითხვა რა არის, რომ ვაკუუმი ხო შემიძლია მე შევქნა თითქოს ვაკუუმის ნორმალურად გულისხმობთ, რომ გავაუხშავებ, ხო? გამოვტუმბავ თქვა საიდანღაც ჰაერს და ასე შემდეგ. ეხლა დედამიწის პირობებში ვაკუუმის მიღება შეუძლებელია. რატომ? იმიტომ რომ რაც არ უნდა გამოვტუმბო ჰაერი, ვაკუუმი მარტო ჰაერი არ არის, იქ იქნება სხვა ნაწილაკები კოსმოსური სხივი. გამოსხივება და ასე შემდეგ, ხო? ვაკუუმი არის, შეგვიძლია შევქნათ? პრინციპში შეგვიძლია, ხო? წარმოიდგინე, ხო? პრინციპში დაახლოებით შეგვიძლია შევქნათ, იმიტომ რომ სამყაროში არაფერი არ არის შეგვიძლია. რა თქმა უნდა, აი ესე იგი, ესე შევხედოთ რა. წარმოიდგინეთ, რომ გვაქვს საკმაოდ ძლიერი ექსპერიმენტული მოწყობილობა, გავედით ისა ინტერგალაქტიკურ სივრცეში, რომელიც ძალიან გაუხშოებულია და გავქეკეთ ასე ვთქვათ, აკეთიკით და შევქმენით ცარიელი სივრცე, რასაც ჩვენ ვიტყოდით, რომ არის ცარიელი სივრცე. აი ზუსტად იმ ცარიელ სივრცეს ეკნება ეგ ენერგიის სიმკვრივე. და ეს ენერგია იმას ვეღარ გავქეკავთ. და ეს ენერგია უბრალოდ ფართოვდება, რაც იყო დარჩენილი. ხო, იმიტომ ის ფართოვდება სივრცესთან ერთად. ანუ ახალი არანაირად წარმოიქმნება. ანუ ახალს ვერ წარმოქმნით. ირჩება ზუსტად იმდენი, რამდენიც არის. მაგრამ თუ ეს ფართოვდება, თუ მუდმივა, თუ კონსტანტა, თუ კონსტანტა, ხო. და ასევე შეიძლება თუ კონსტანტა არ არის, ეს ენერგია თავისთავად აფა, ანუ უფრო ამატებს. თუ კონსტანტა არ არის, მაშინ შეიძლება იცვლებოდეს. კი, ანუ თავისი თავიდან წარმოიქმნება. ანუ მცირდებოდეს შეიძლება, ვერ გაიზრდება, მაგრამ შეიძლება მცირდებოდეს, მაგალითად გადადიოდეს ენერგიის სხვა ფორმაში. კი. აი ხო იყო ეგ კითხვა და დაახლოებით იგივეა. კი, ზუსტად ეგრეა. მოჯობა. ჩვენ ვაინტერესებს ბრტყელი, არა, არის მის? ბრტყელი ბრანების პარამეტრები მაინტერესებს. სისქე, სიგრძე, ბრტყელი ბრანები რო ბზანებთ, რა. ბრანების პარამეტრები? ო, აი სისქე, სიგრძე, ბრანები. კი. სა ესე იგი, სისქე რამდენი აქვს? ხო. კითხვა არის ესეთი, ეს ბრანა ხო არის? აი სისქეს გაუგეთებ ამ ბრანა. ანუ კითხვა არის შემდეგი. რა სისქის არის ბრანა თუ? თუ ჩვენ ვცხოვრობთ ბრანაზე, რა სისქის არის ეს ბრანა? ბრანის სისქეზე აბსოლუტური პასუხი არ ვიცით, მაგრამ ვიცით ექსპერიმენტული შემოსაზღვრა. ანუ ჩვენი ბრანის სისქე, რომელზეც ჩვენ ვცხოვრობთ, და ეს ასევე ძალიან საინტერესოა, რომ მეცნიერებას შეუძლია ამის შემოწმება. LHC-ის ექსპერიმენტი შეუძლია ჩვენი ბრანის სისქე შეამოწმოს. ჩვენი ბრანის სისქე უნდა იყოს უფრო პატარა, ვიდრე ეს სისქე რო ავიღოთ, აი ეს როგორ დავხატო ახლა სისქე, არ ვიცი, ეს სისქე, ხო? აი ეს სისქე უნდა იყოს უფრო პატარა ვიდრე ელი დავარქვათ მონი. უფრო პატარა ვიდრე 10 ხარისხად მინუს 17 სანტიმეტრი. ეს არის ექსპერიმენტული შემოსაზღვრა. სი ატომზე? აო, გაცილებით, გაცილებით პატარა. გაცილებით პატარა. ანუ ბრანის სისქე, ის იმ ბრანის სისქე, რომელზეც ჩვენ ვცხოვრობთ, უნდა იყოს მინიმუმ 10 ხარისხად მინუს 17 სანტიმეტრი. ანუ უფრო ვიწრო. ეხლა რამდენი ბრანა პარალელური ბრანა შეიძლება არსებობდეს? მაგაზეც აქვს შემოსაზღვრა. ესე იგი, გულუბრყვილ ადამიანს მოიფიქრებდა, რომ აუ ეს ფიზიკოსები იმის მიდი რაღაცებს იძახიან, რომ შეიძლება უსასრულო რაოდენობა იყოს ეს ბრანები. არა. არის აბსოლუტური ზღვარი და ესეთი ბრანების რიცხვი, ანუ ფურცლების რიცხვი, რაც შეგვიძლია თქვენ ჩაალაგოთ დამატებით განზომილებაში, მაქსიმუმი არის ძალიან დიდი რიცხვია, მაგრამ სასრული. მაქსიმუმი არის 10 ხარისხად 32. ანუ მილიარდჯერ, მაგრამ მაგდენი შეიძლება, ნუ ეს არის აბსოლუტური ზღვარი. ეს 10 ხარისხად მინუს 17 ხარ არ მახსოვს. ეს ელექტრომაგნიტური ტალღის მეტია თუ ნაკლები არ მახსოვს. ტალღის სიგრძეს გააჩნია? ო, აი გამოვიდა, ეგან თქვი თუ გამოვიდა, ალისაზგან წავიდა ტალღა და გადავიდა იქით. მეორე ბრანაში. ა, ბრანიდან ბრანაზე თუ გადავიდა? არა, ბრანიდან ბრანაზე ელექტრომაგნიტურ ტალღას მარტო შეუძლია გადავიდეს, თუ ეს ბრანები ამ მანძილით არის დაშორებული. მარტო მაშინ. თუ უფრო შორს არის, მაშინ ელექტრომაგნიტური გამოსხივებით ვერ გადავა. მაშინ გრავიტაციული გჭირდებათ. თუ ტალღის სიგრძე ამაზე მეტია, ვერ გამოვა ესე იგი. ა? თუ ტალღის სიგრძე ამაზე სისქეზე მეტია, ვერ გამოვა მაშინ გარეთ. შეზღუდვა ტალღის სიგრძეს. არა, ელექტრომაგნიტური გამოსხივება, ელექტრომაგნიტური მუხტი არის ლოკალიზებული ჩვენ ბრანაზე. საიდან ვიცით ჩვენ? კულონის კანონიდან. დიო. ხო. კულონის კანონი რახან არსებობს ჩვენ სამყაროში?
ჩვენ ვიცით, რომ ელექტრომაგნიტური ველი, თლიანად ფოტონი, თლიანად არის ლოკალიზებული ჩვენ ბრანაზე. ანუ ფოტონი დამატებით განზომილებაში ვერ გადავა. დამოუკიდებლად, თუ რაღაცა სახით გადავა, მაგრამ როგორც ფოტონი ვერ გადავა. შესაბამისად, კომუნიკაცია თუ გინდა ჩვენ, თუ გინდა დაამყაროთ სხვა ბრანასთან, ხო? ფოტონს ვერ გამოიყენებთ სუფთა სახით. უნდა გამოიყენოთ ან გრავიტონი, ან რაღაცა სხვა ახალი ეგზოტიკური ნაწილაკი. გრავიტონით კი? გრავიტაციული ურთიერთქმედებით შეგიძლიათ კომუნიკაცია. ისე შეზღუდო აქ ტალღის სიგრძე იმ სისქეში ვერ ჩაეტევა. კიდევ მეორე. ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედება მთლიანად ლოკალიზებულია ამ ბრანაზე. ფლუქტუაციის სისქე არის 10 ხარისხად მინუს 17 სანტიმეტრი. იმაზე იქით ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედება ვერ გადავა. ეს არის პასუხი. აი, სხვასაც. მოგესალმებით, ესე უფრო პროფესორი თემურ ნადარეშვილი. ეს ალტერნირებას ვაკეთებ და ხო, უკაცრავად. აი. აი, გამარჯობა. ია, მაინტერესებს მეცნიერებაში, ისეთ ფუნდამენტურ მეცნიერებაში, როგორც არის ფიზიკა, რას ვარქმევ ცოდნას? ანუ პირობითად რაიმე კითხვების თუ არსებობს, რაზე პასუხის შედეგადაც მე შემიძლია ვთქვა, რომ ესა თუ ის საკითხი ვიცი. და აქედან გამომდინარე ამ ეგრეთ წოდებული ცოდნის სკალაზე, უხეშად რო ვთქვათ, რა პროცენტული ცოდნა გვაქვს ბნელი მატერიის შესახებ ჩვენ? და რა კითხვები არის ისეთი დღეს ბნელი მატერიის შესახებ, რაზე პასუხის გაცემის შედეგადაც ჩვენ შეგვეძლება ვიზუალიზაცია მოვახდინოთ, თუ როგორი იქნებოდა სამყარო, მასში ბნელი მატერიის კონცენტრაცია რომ შეცვლილიყო. გასაგებია. კითხვა არის, ესე იგი, სკალაზე, ну, არ ვიცი რა სკალაზე, მაგრამ რაღაც გარკვეულ სკალაზე როგორია ჩვენი ცოდნა ну, სამყაროს შესახებ, ხო? ბნელი მატერიის შესახებ. ბნელი მატერიის შესახებ. საერთოდ როცა ვიზახით ჩვენ ცოდნაზე, ხო, ესე იგი, ცოდნის აბსოლუტური შეფასება ძალიან რთულია, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, კითხვების რაოდენობა, რომელზეც ჩვენ პასუხი არ აგვაქვს, და არა მარტო პასუხი არ აგვაქვს, კითხვები ჯერ არც ვიცით. ხო? იმიტომ რომ კითხვას პასუხი რო გასცეს, ჯერ ის კითხვა უნდა დასვა. კითხვის დასმასაც სწავლა უნდა. ანუ კაცობრიობა ნელ-ნელა სწავლობს კითხვების დასმას. ანუ არსებობს რაღაცები, რაზეც ჩვენ კითხვები არც კი დაგვისწვია. ეხლა ესეთი უბანი ცოდნის, რა თქმა უნდა, ალბათ გაცილებით უფრო დიდია, ვიდრე ჩვენ ვიცით. შეიძლება უსასრულოდ დიდიც. ალბათ ცოდნა არის ამოუწურავი. სამყაროზე და სულ უფრო და უფრო რაღაცას ახალს ვისწავლით. ასე რომ მაგის შეფასება ძალიან ძნელია. ჩვენი ცოდნა რო იზრდება, ეს ძალიან კარგია, ძალიან სწრაფად იზრდება, ესეც ძალიან კარგია, ეს ვიცით, მაგრამ ზღვარი ჯერჯერობით არ ჩანს, იმიტომ რომ ეს კითხვების რაოდენობა, რაც უფრო მეტი ვიცით, უფრო იზრდება. უფრო საინტერესო ხდება. ეხლა რაც შეეხება ბნელი მატერია, ბნელ მატერიაზე, ესე იგი, როგორ არის? ჩვენ ბუნებას ვსწავლობთ, მაგრამ ჩვენ ბუნებას ვერ უბრძანებთ რა უნდა იყოს. ანუ ექსპერიმენტს გამართლება ჭირდება. შეიძლება ჩვენ გავგვიმართლოს და ხვალ აღმოვაჩინოთ ბნელი მატერია და მისი თვისებები კარგად შევისწავლოთ, მაშინ გვეცოდინება ის, რაც თქვენ თქვით. და შეიძლება ხვალ ვერ აღმოაჩინოთ ბნელი მატერია და დარჩეს ეს კითხვა კიდე მრავალი წლის განმავლობაში. ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, ვინ არის ეს ბნელი მატერია. რა ნაწილაკია, მაგაზია დამოკიდებული. ჩვენ სამყაროს ისეთად, როგორიც ის არის, ხდის მასში ბნელი მატერიის ეს კონცენტრაცია კონკრეტული, რაც ახლა არის. რა თქმა უნდა, არის, კი, ეგ პარამეტრი, ხო. და შესაბამისად, გვაქვს თუ არა ის ცოდნა, რომ მოვახდინოთ თეორიული ვიზუალიზაცია, როგორი იქნებოდა სამყარო, რომ სხვანაირი კონცენტრაცია, ანუ რამდენად მართებულია ეგრეთ წოდებული მულტივერსის თეორია, ანუ არა, რა თქმა უნდა, არის, რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ დასწრეთ ესეთი კითხვა, რომ მაგალითად სამყაროში თუ არის სხვადასხვა უბნები, შეიძლება იმ უბნებში სხვადასხვა სხვადასხვა რაოდენობით არის ბნელი მატერია, სხვადასხვა რაოდენობით მოხდა გადაცხელება და ასე შემდეგ, ხო? შესაბამისად, ის სამყაროს ის უბნები სხვადასხვანაირად გამოიყურება. მაგალითად, იმისათვის, რომ წარმოიქმნას გალაქტიკები, თქვენ გჭირდებათ რაღაცა ფლუქტუაციები, გჭირდებათ რაღაც არაერთგვაროვნება და ასე შემდეგ, ხო? ეხლა, მაგალითად, ეს ბნელი ენერგია უფრო დიდი რო ყოფილიყო გაცილებით. სამყაროს არ ექნებოდა დრო და ყველა დანარჩენი პარამეტრი იგივე. სამყაროს არ ექნებოდა დრო, რომ გალაქტიკები შეექმნა. უბრალოდ გრავიტაციულად გაიფანტებოდა მანამდე, სანამ გალაქტიკებში. ასე შემდეგ, ამიტომ ახლა მაგალითად არის ეგრეთ წოდებული ანთროპული არგუმენტებია, რომელიც იძახის, რომ ნუ ჩვენ ახლა ეს არ უნდა ავხსნათ, ეს ბნელი ენერგიის თავისთავად იხსნება იმითი, რომ არსებობს მულტივერსი, ამ მულტივერსში არსებობს სხვადასხვა ტიპის კანონები და ერთხელაც მოხდით ჩვენ იქ, სადაც ჩვენ შეგვეძლო არსებობა, ხო? და ეს არის ჩვენი სამყარო.
მე არ ვიზიარებ ამ მიდგომას, იმიტომ რომ ესეთი მულტივერსის ტიპის მიდგომები რა ყოველთვის არის დაფუძნებული რაღაცა დაშვებაზე, რომელიც მე კარგად რო გაქეკავ ხვდები რომ რაღაცა არ არის ის ისე. ეხლა თავისთავად მულტივერსი რა, თავისთავად მულტივერსი რაღაცა გაგებით ცხადია რო, ნუ რა გასაგებია რომ შეიძლება არსებობს ბევრი უბნები სამყაროში და ეს ბუნებრივია, ამაში კონტროვერსია არ არსებობს. ხა ყველა ეთანხმება რომ სამყაროს აქ უამრავი უბანი, სადაც სხვადასხვა რაღაცები ხდება. საქმე მაგაში არ არის, საქმე არის რამდენად არის ეგ პასუხი იმ ფუნდამენტურ კითხვებზე, რასაც ჩვენ ვსვავთ და მე ვთვლი რომ ეგ პასუხი არ არის. და ნუ ეხა ხალხი არის, ხალხი ვინც ხარ არის თვლის. გამარჯობა. ესე ალტერნატივა გავაკეთოთ, ხო? ერთი აკეთეთ, ერთი იქით. ისა, ბატონო, ეხა ისეთი საღამოა რომ უამრავი კითხვა წარმოიშვა, 8 კითხვა მქონა, მაგრამ ორამდე დავიყვან. ესა, იმას ვქნა, ცოტა რომ რაღაცა ხო, ორამდე დავიყვან, ხო. ძალიან დიდი დრო არა გვაქვს. კი, კი, ისა, არ დითხას ვიყავი და ვიყავი, ხო. ისა, ანტიგრავიტაციაზე ყო აქ ლაპარაკეთ და მე გამახსენდა კაპიცას ცნობილი 100 ამოცანა როა. და იქ აქვს ესეთი ამოცანა, შეიძლება თუ არა გრავიტაციული ვერის ეკრანირება, თუ შეიძლება რა უშლის ხელს. ილაპარაკე. არა, ხო და თუ იცი, აი თუ კაპიცა რას გულისხმობდა, მაში ხომ არ იყო ეს თეორიები განვითარებული. არა, კაპიცა არის რას გულისხმობდა, ეხლა ზუსტად დაგის კითხვა ის ადამიანმა ის ისა. მაგრამ იმ პერიოდში არ იყო მაზე ლაპარაკი, ხო, მაგრამ რატო დასვა კაპიცა მაშინ აი ეს კითხვა? დიდი. არა, იმიტომ რომ ეხლა მეტი 50 წლის უკანა ეს კითხვა დასმული. არა, გავიგე, მაგრამ ეხლა უფრო მეტი ვიცით. არა, მაშინ რა კი, აი რა პასუხი შეიძლება და იმ ცოდნით გაცნობ. მაშინ ადამიანები ფიქრობ, მაგალითად, გრავიტაციაში მუშაობდნენ ადამიანები, ფიქრობდნენ ანტიგრავიტაციაზე. ოღონ მექანიზმი არესმოდათ, ხო? არა, არა, რატო გასულ, შენ შეგიძლია დასვა ეს კითხვა, არა, აი რამ შეიძლება შექმნას ანტიგრავიტაცია. ხო. ასე შემდეგ, მე ეხლა რა თქმა უნდა, ეს თავისთავად შეგიძლია კირაბად რა პრობლემა არის, შემოვიყვან, შემოვიყვან ჰიპოთეტურ პლანეტას, რომელსაც აქ უარყოფითი მასა, ხო? კი ბატონო. არა, რა კი ბატონო, შემოვიყვან. ხო, ვიტყვი, რომ არსებობს ესეთი ჰიპოთეტური პლანეტა, რომელსაც უარყოფითი მასა აქვს. ხო, მაგრამ საკითხი მანდ არის, ეგ რა თქმა უნდა ადამიანს ხალხს ესმოდა რომ იმისთვის რომ შექმნა ანტიგრავიტაცია, ვინაიდან რატო არის გრავიტაცია მიზი ყოველთვის მიზიდვა და არა განზიდვა? რატო? იმიტომ რომ გრავიტაციისთვის წყარო არის ენერგია და ენერგია უარყოფითი არ არსებობს. ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედება შეიძლება იყოს როგორც მიზიდვა, ისე განზიდვა, ხო? ანტიელექტრობა არსებობს, არანაირი პრობლემა. ორი ერთნაირი მუხტი ერთმანეთს განიზიდავს. მაგრამ რატო? იმიტომ რომ მუხტი შეიძლება იყოს დადებით და უარყოფითი, მაგრამ გრავიტაციული წყარო, ანუ ენერგია უარყოფითი არ შეიძლება იყოს. იმიტომ რომ ენერგია, უარყოფითი ენერგიის მატარებელი ობიექტი რო არსებობდეს, ხო, თვით შეთანხმებულ თეორიას ვერ მივიღებთ. რატო? აი წარმოიდგინე რომ შენ მოიგონე რაღაცა წყარო, რომელსაც აქვს უარყოფითი მასა. ჭიქა მაგალითად, გააკეთე ჭიქა ან ნაწილაკი. მაშინ ნიუტონის მეორე კანონი რას იზამს, ესე იგი? ნიუტონის მეორე კანონამდე გვექნება პრობლემები. პრობლემები, ხო. ხო. თუ ესეთი ობიექტი რო არსებობდეს, მაშინ ესე კვანტურ მექანიკურად ესეთი ობიექტი მე ყოველთვის შემიძლია დავბადო არაფრისგან. როგორ? დაუბადებ ესე კვანტურ მექანიკურად უარყოფით ენერგიის ჭიქას და ჩვეულებრივ ჭიქას. ხო? ესეთი პროცესის ალბათობა არის უსასრულობა. რომ დაითვალოთ ესე რა, გამო რომ უსასრულობა. ანუ თეორიას, რომელსაც შეუძლია ქონდეს უარყოფით ენერგიის მატარებელი ნაწილაკები, აზრი არ აქვს კვანტურ მექანიკურად. იმიტომ რომ გაძლევს უსასრულო ალბათობას დაშლის. ანუ ესეთი სამყარო. არა, თან კიდე ქვედა დონე ექნება მინუს უსასრულობა, ხო? ჩა. ხო, ნულოვან დროში დაიშლება. ესეთი სამყარო ნულოვან დროში დაიშლება. ანუ არ არსებობს. არ არსებობს, ხო. არ არსებობს, ხო. ხო. ეხლა არ ვიცი კაპიცი რას გულისხმობს, ზუსტად არ ვიცი, გადავხედავ თუ კიდე ახლა არ მახსოვს, მაგრამ. და მეორე. აი, ან ბნელ მატერიაზე იმაზე იყო ლაპარაკი, ხო? აი, თუ ესეთი რამის თქმა შეიძლება, როდესაც მოხდა დიდი აფეთქება, ყო ყველაფერი იყო ამ პატარა მოცულობაში, ხო? მატერია და ეს ბნელი მატერია და ერთად იყო ეს ყველაფერი და მერე მოხდა გაყოფა აფეთქების მერე? არა, დიდი გააჩნია დიდი აფეთქებას რას უძახით, ხო? ეს ეგ თქვი ზუსტად მე. დიდი აფეთქება ეს არის, ეს განმარტება დიდი აფეთქების მომენტი, სულ უფრო და უფრო უკანიცებს. დიდი აფეთქება ეს არის ის მომენტი, რომლიდანაც ჩვენ გვესმის რა ხდებოდა. ანუ დიდი აფეთქება ეს არის დროის ის მომენტი, კოსმოსური დროის. ათვლა დაიწყო. ხო, რომლიდან ჩვენ ათვლა დაიწყეთ? კი. და გვესმის რა ხდება? იმაკამდე არ გვესმის რა ხდება? არ გვესმის, ხო. ეგლა ეს მომენტი ამ მომენტმა გადაიწია ინფლაციურ ეპოქამდე. აჰა. ინფლაციურ ეპოქაში არც მატერია არ ინფლაციურ ეპოქაში არც მატერია არსებობდა და არც ბნელი მატერია. ეს ყველაფერი წარმოიშვა ინფლაციურ ეპოქის შემდეგ.
Ну, стандартул сценарში. Ესე იგი, ეს მატერია და ჩუ ერთად იყო იმ მომენტში, აი საერთოდ არ იყო. ის წარმოიშვა მე ინფლაციური ეპოქის დროს იყო მხოლოდ რა? ბნელი მატერიის ტიპის ენერგია, მაგრამ გაცილებით დიდი. უფრო ბნელი ენერგიის ტიპის ენერგია, აბათიეთ, ბნელი მატერია არა. გაცილებით დიდი. იმან გამოიწვია აჩქარებული გაფართოება და მე ის თვითონ აფეთქდა. ის აფეთქდა, იმან მე ყველაფერი დანარჩენი დაბადა. აჰა, გასაგებია, ხო? არის, მადლობთ. გამარჯობა. მარჯვნივ თუ შეიძლება. მე ესეთი კითხვა, რომ მქონდეს ანტიგრავიტაციული მატერია და მის შიგნით ხო და გავაკეთოთ მისგან რაიმე კოსტუმი. მის შიგნით გავაკეთოთ ვაკუუმი და მოვაქციოთ რაიმე მასა მატერია. ჩაოლებრივი გრავიტაციული მატერია. არა, არის კითხვაზე პასუხია, რომ ანტიგრავიტაციული ისა ძალიან დიდ პრობლემებთან არის დაკავშირებული. ამიტომ ეს რაც აუხსენი, არ ხო, ვერ შევქნით მაგას თეორიულად, ხო? თეორიულადაც კი ვერ შევქნით. პრობლემა ეგ არის. მოდით, ბოლო 2-3 კითხვა და დავამთავრებთ. ორ კითხვას დავსვათ თუ შეიძლება. ორ კითხვას დავსვათ თუ შეიძლება. აი, მიკროფონი მოითხოვთ. ძალიან უკაცრავად თქვენ დავსვით თუ შეიძლება ერთი კითხვა და კარგი. ესე იგი, დავუშვათ, რომ მოცემულ მომენტში თქვენ გაქვთ სამყაროსთან დაკავშირებული ყველანაირი ინფორმაცია, რა. ყველა ინფორმაცია, ყველა ატომის ნაწილაკის ძებარება ყველაფერი. ხო. და იცით ამ ინფორმაციის გაცვლა როგორ ხდება. ანუ ამაზეც ყველანაირი ინფორმაცია. გასაგებია. გეცოდინებათ თუ არა თქვენ მომავალ მომენტში როგორი იქნება, ანუ რა იქნება ინფორმაცია? ხო, ძალიან კარგი. ანუ ნიშნავს თუ არა ეს, ანუ თუ კი გეცოდინებათ, ნიშნავს თუ არა, რომ არ არსებობს თავისუფალი ნება მაგალითად. ხო, გასაგებია. აი, ისა რაღვი. პასუხი მაგ კითხვაზე არის, რომ არ გეცოდინება, იმიტომ რომ кванტური მექანიკა არსებობს. და кванტური მექანიკა ვერასდროს ვერ გეუბნება ზუსტად, ის ყოველთვის ალბათურია. ანუ რაღაც ალბათობით გეუბნება, როგორ ხდება განვითარება. შესაბამისად, ზუსტად არ არსებობს. ზუსტად არსებობს მარტო 100%-ით არ განსაზღვრავს ეს მომენტი მომავალს. ზუსტად ეგ არის. ანუ მაგას რაც თქვენ თქვის, ქვია ეგრეთ წოდებული ლაპლასის დეტერმინიზმის პრინციპი. აა ლაპლასს ჰქონდა ეს იდეა, რომ აი სამყაროშიო ყველაფერს თუ ვიციო, აი რომ მე რო წარმოიდგინოთ, რომ მე ვიყო ძალიან ძლიერი გონი, რომელსაც ყველა ინფორმაცია, თლილი ინფორმაცია აქვს, ხო? მაშინ ჩემთვის არ იარსებებდაო, არც წარსული, არც მომავალი, ანუ ყველაფერი ვიცი, ხო? აა ანუ დეტერმინიზმია სრული და მაშინ გამოდის, რომ თავისუფალი ნება არ არსებობს. აა кванტური მექანიკა, ხო, кванტური მექანიკაში ეგ არ ხდება. кванტური მექანიკა ვერასდროს ვერ გეუბნება ზუსტად, ყოველთვის ალბათურად გეუბნება. საერთოდ თავისუფალი ნების საკითხი და кванტური მექანიკა ძალკე თემაა და ძალიან საინტერესოა. შეიძლება მეორე კითხოს. ისიც რა, სხვას მივცეთ, იმიტომ რომ ბოლო ორი კითხვაა და მე რა ვთქვი. გამარჯობა. ჩვენ გვაინტერესებს დროის თქვენეული განმარტება და გრავიტაცია რა გავლენას ახდენს ამ დროზე, ან ურთიერთობა როგორია გრავიტაციასა და დროს შორის. ალბათ ხო, დრო, ესე იგი, ნუ დრო რა, დრო ფიზიკოსისთვის არის გარკვეული მოწესრიგების პარამეტრი. ანუ რაღაცა რაც შეიძლება გაზომოს ხელსაწყომ, საათმა ან ასე შემდეგ. ანუ რაღაცნაირად ჩვენ თვლით, რომ ჩვენ ესე იგი, ანუ არსებობს ობიექტური რეალობა. ეს ობიექტური რეალობა შედგება რაღაცა ხტომილებებისგან და ეს ხტომილებები ჩვენ შეგვიძლია რაღაცნაირად გავუკეთო, იარლიკები დავაწებოთ რა, ლეიბლები. ანუ მოაწესრიგოთ. ერთ-ერთი მოწესრიგების პარამეტრი არის დრო. ანუ დრო არის რაღაც პარამეტრი, მაგრამ ძალიან განსხვავებულია დანარჩენი სამისგან. ნუ ეს და ეს იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული სიგნატურა ამ ჩვენ სივრცე დროს აქვს სპეციალური. ანუ დროში იმიტომ არის დროში უკან ვერ მივდივართ, მარტო წინ და ასე შემდეგ. და გრავიტაცია რა თქმა უნდა დროსთან არის გადაჯაჭული. ზუსტად ეგ არის რომ დრო ფარდობითია. ანუ მთელი ეს ამბავი რომ შეიძლება სხვადასხვა დამკვირვებლისთვის საათმა სხვადასხვანაირად იმოძრაოს და ასე შემდეგ, ზუსტად გრავიტაციასთან არის დაკავშირებული. მაგალითად, აი ეს ინტერსტელარში ხო არის, რომ შავხვრელთან რო თქვენ ახლოს მიხვიდეთ, თქვენი ბიოლოგიური საათი შენელდება. ჩემ საათთან შედარებით. ანუ გრავიტაცია პირდაპირ გავლენას ახდენს დროზე. როგორ გავლენას ახდენს ეგ ბატონო? რა ხდება? რანაირი ურთიერთობა არის? როგორ? ანუ რანაირი ურთიერთობა არის ამ გრავიტაციასა და დროს შორის ზუსტად ვერ მესმის. გრავიტაცია თვითონ გრავიტაცია ცვლის სივრცე დროის სტრუქტურას. მეტრიკას და შესაბამისად ცვლის საათს. ანუ დრო იმას თუ როგორ მიდის დრო, იმას თვითონ იმას არეგულირებს. Ну, მაგ დეტალებზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ. კარგი, ბოლო კითხვა. კითხვა დარჩა აქეთ, აი თქვენ თუ შეიძლება დასვით მიკროფონ თავის გახართ და ამის. ესე იგი, მე მაინტერესებს პარალელურ სამყაროებთან დაკავშირებით. არის ესეთი მოსაზრება, რომ ჩვენ ვერ შევალთ პარალელურ სამყაროებში, იმიტომ რომ ჩვენ მათ ერთად არ ვებრირებთ.
დროში და თუ შეიძლება რომ ფიზიკოსებმა ეს პრობლემა აღმოქვრან, რომ ჩვენ და პარალელურ სამყარო ერთი და იგივე იმასე რა ქვია, ფრიკვენციზე ვიბრირებდეთ. ერთი, ანუ კითხვა ვერ გავიგე, ესე იგი, ჩვენ და პარალელურ სამყაროს კონდეს რა, პარალელურ ბრანას. ანუ პარალელურ სამყაროში ვერ შევალთო, იმიტომ რომ ერთნაირად არ ვიბრირებ ჩვენ, ერთ სიხშირეზე არ ვიბრირებთ. თუ შეიძლება რომ ესე მოხდეს. არა, აქ ლაპარაკი იყო სხვა რამეზე, აქ ლაპარაკი იყო რომ კომუნიკაცია ამ პარალელურ ბრანასთან ან ბნელ მატერიასთან შეგვიძლია თუ არა ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედების საშუალებით, ეს იყო კითხვა. ხო? არა, სხვა რაღაცა მაინტერესებს. აბა მაშინ სხვა რა არის? მოდა ვართ ჩვენ და არის პარალელური სამყაროები, ხო კიდე? პარალელური ხო, სოფლიოები დავარქვა, სამყარო ერთია. დიახ, პარალელური სოფლიოები. თუ შეიძლება რომ მათთან მივიდეთ, ანუ ამბობენ რომ ვერ მივალთ, იმიტომ რომ ერთ სიხშირეზე არ ვიბრირებთ ჩვენ და ის პარალელური სამყარო. არა, ეგეთი რამე არ მითქვია მე პირიქით. არა, თქვენზე არ ვიძახი. არ ვიცი რას გულისხმობენ. მე პირიქით თქვით შემდეგი რომ ყოველთვის არის ალბათობა ინფორმაცია გაცვალოთ და სიგნალი გაგზავნოთ. თუ არსებობენ ესენი. ზუსტად ეგ არის. თუ არსებობენ ისინი, მეტაფიზიკა ვერ იქნება. ესე იგი, გრავიტაციული ურთიერთქმედების ხარჯზე ყოველთვის შეგვიძლია მათთან კომუნიკაცია. ეხლა საკითხია, რამდენად ადვილია ეს კომუნიკაცია. ეს ამაზე კითხვა მარტო ექსპერიმენტაში მან შეუძლია გაგცეთ. ხო? შეიძლება იყოს ძალიან რთული, შეიძლება იყოს ელექტრიზე მიღწევადი და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ აი ეს არის ექსპერიმენტული კითხვა. და ეს ვიბრაციას რას ნიშნავს, არ ვიცი. უკაცრავად ძალიან დიდი მადლობა ინტერესისთვის.